თილამშიდობისა, შუა დღემშიდობისა და აღამომშიდობის. ვინც ადრო მეც საათოს არწილშია, ყველას მოესალმეთ. არაბები ზემიტები არიან ბიბლის ტანახმა და კუკურთხევა აქვს სოთაშორის მანგას. კურთხევა ხო იცით ღმერთის ნების გამხორციელებელიც საშუალება არის კურთხევა, ვინც მაგასთან არის. არაბები, სემიტური მოთგმა არის და სემი სემიტელების ამიდან გამოდა აブラამის,oretic მაგათ ესე იგი ისმაელიანი ტერმინი არის ან ეგენ დაპირდა აブラამს ღმერთს რომ ამიდანაც გამოვა უამრავი ძალიან ისეთი წარმატებული ხალხი და ეს როლდევია მე ესეც უბრალოდაც აღゲგონო სხვა რამე და ბუნებრივიც არის სხვა შეიძლება მაროკო არ არის ეს მე თქვა ეს 1970 წლიდან მონაწილეობს მაროკო ჩრდილო აფრიკის ეს ქვეყანა ოფლიო ჩემპიონატში ახლა კი არ გამოსულა ახლა ხუმეტიდან მართლა ხუმური ცხოვრება აქვს მაგრამ ნელ-ნელა ხდება 글로발리자시스 인테그리레바네 내라 다츠퀘불야 아이 아마 70-იან წლებ უკვე საბჭოთა კავშირი ლიბერალიზმით ხასიათდება და რაღაც 80-იან წლებ უკვე დისიდენტური მოძრაობას აღება საბჭო. მარוקო 71-დან 70 წელს მოღთა, ამა მექსიკის ჩემპიონები, იქიდან მე-6-სეთე მონაწილეობს იმაში. რავი, როიჩორეთ ეს სილვა, بيرმა ყურა ღება არ მეაქცია და არ გამოირჩეოდა ახლა თელი ლიგი რაღაცეები თქვათ არ اكცებ და ყურადებს تماشობდნენ რა ისე და ეხლა უკვე ამ ჩემპიონატზე وراтреб მიქცია, იმიტომ რომ ეს არ არის შემთხვევით გასული თამაშობდნენ, რა, თამაშობს ხალხი, ჩადეს ფული, რა, უბრალოდ აი ამ საშვალებებით ინტეგრაცია შემოიvarphiანოს და ის მიდგომა რელიგიური მიდგომა რო ყველაფერის ატანური ეს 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 არ არის მიღებული ხო. აი მართლმადლებში უფრო არის კიდე, ყრუმმმლებში რო ფეგბურტის ატანურია, მუსიკას ატანურია ეს ეუნებიან თავთავიათი მრევლის წარმადგენლებს რომ მერე ვიდან ვიცი მე ეს რამოდენიმე მერე მე ლაპარაკარ ვაი აღმურთი სატანურია და ბერობა და ესეთი რაღაცა ხა მუსულმანებს ბერობა არა აქვთ როიცოს მუსულმან სამყარო შე აწყეში გაყრილი ხალხი და რაღაცა ლოცულობენ და რასაკეთმე კაცმა არიცეს ჩვენ რა თქმა უნდა სავალალო მდგომარეობაში ვართ მიგვათრევენ ყურით ესე მაგრამ ამას ეცენ აღდეგება ხო გარკვეული რომი გოფი ადამიანებიცაც დაერში გახლეჩილობა არის ამ ახლეჩილობა არის და სადაც გახლეჩილობა დაპირისპირება და მე თუ ეს და დაძაბულ იმას მეახცებს, საერთელს მე ერთმენს დაეთაკებიან. ესეც ახსულს დასავლეთს ვინც არ შემოვა გაჭყვით, მაშინ და გაჭყდება. ნუ ეს გარდაუვალი პროცესი ახლა ამ დროს ის არის ეროვნულობა, ამის რაღაცა. ახლა მიდის როგორ დადუღება არის გლობალიზაცია ინტეგრაცია დუღდება რა და კაფი რომელიც დაუღდული პროცესი შემო იმას მოი მოიხდება და გადაიყრება. მივხდებით ამ მეტაფორას. ხო და ახლა სპორტიც ეს არის ერთ-ერთი სახეობა არის გლობალური ყველაზე სპორტის ერთ-ერთი სახეობა რომელიც ძალიან გლობალური არის პირველ ადგილზეა გლობალიზაციის თვალსაზრისით. სულ ყველა ჩაითრია ამ ზომთელი ისინი რა თქვი ესეი ყურუ ქვეყნებიც კი რომლებიც სულ ჩაკეტილები იყვნენ თვალყურს ადევნებდნენ ინტერნეტის მეშვეობით თუნდაც იმიტომ რომ ეროვნული ნიშნით მაროკოს მუსულანები სულ მანდ და წავდნენ და სულ დაлезავენ ყველა ფერში 4 მეოთხე ფინალში მერვე ფინალში რო გავიდნენ, მაშინ დაлезეს ყველაფერი. ა საფრანგეთეს ერთ-ერთ პროვინციაში ბევრი მარუკელები არიან და საფრანგეთမှာ რო მოიგო 1-2 ქალი ნასვამი ისიც ფრალე რაღაცას ულოცავდა ერთmanetsu და არაფერი არ შეიმჩნევდაო. მაგრამ მაროკო რო მოიგო, მოკლედ მე გარეთ აღარ გამოვდიოდი. ალყაში ვიყავი თორე აიგ ახარებულები, ბავშვიან, კალიან, კაციან, დედაწულიანაც ძალიან ბევრი მარუკელები არიან. ნამდвреვიც არ ეხლა მარუკო ეს ეს აფრიკის ეს კონტინენტი და ეს კონტინენტზე განთავსებული ეს ქვეყნები იცით რომ კოლონიარული ქვეყნები იყო აფრიკის, ბრიტანეთის, პორტუგალიის და სხვა. მოხდა დეკოლონიზაცია, ბუნებრივია, აიყარა ხალხი და ვინ ვისი колоნია იყო და თავის ძрозს, ისე შეიძლება ეტენათი колоნია. ასე მოხდა საბჭოთა კავშირში მილიონზე თითქმის 800 000 მილიონი ქართველები მოსკოვში რო ჩავარდა, მიუხედავად იმისა, რომ 50 წელს უკან დედასაგინებდნენ რუსებს. ეს ჩაობლებრივი ამბავია, როცა ხდება რაღაც colaps იმპერიისა. ჩვენში შემოვალი ქვეყნები განთავისუფლებს, მე გაურბიან თავიანთ ქვეყნების და მოუკიდებლობას ბრჭყალებს, სადაც იქ სათავეში თავისი ხალხი მოვიდა და სასტიკად უსწორდება აფრიკის ქვეყნებშიც აფრიკელები რო ჩაუდგენ სათავეში ეგრეთ წოდებული ვითომ დამოუკიდებლობა სიქასაძრებინ მოსახლეობას, იქიდან გამორبيან ევროპისკენ ხალხი და ნაიციან ფრანგული როგორც ქართველებმა რუსული და რუსეთს მეაშურეს ნელიტალურ მაცრეებმა. აა სხვა ამიზა ეს ბუნებრივი ამბავია და აი ესეც ერთერთი ნიშანია გლობალიზა უკვე ჭიტლაყი და აბა გაიქეცი კიდე და ის ქვეყნები ძველი კოლონი კოლონიური ქვეყნები და კოლონიზატორული ქვეყნები ავრცელებენ გლობალიზაციას და არყრიანიკიდან ხალხს აიქ მოგზელავ, საჩემთან შემოხალდა მოგზელო და მოიძინები. ეს რა თქმა უნდა ეს ჯერ კარგად გამოკვეთილი არ არის, მაგრამ ეს უკვე ჭაყრილი არის ამის საფუძვლები მასმერე როცა უკვე ეს დაპირისპირება დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის და მოიხსნა აი ხლა ღირებულებები, დემოკრატია, სპორტი, აი ამეთ ეროვნული ნიშნები და შემოხდა მე რე მოიძილებ, ხლა ეჭვი geparebat და მუსულმანები მოედნენ, ხო? ევროპულ ქვეყნებს, ამერიკას, კანდას, საფრანგეთს. ხო, თურქეთი არ შეიძლება, ხო, პროა ესეთი მუსულმან ხალხი ისტორიკ ხოყანა, ისე რომ თურქეთის წარმატება ესე არ აღუქვიათ მუსულმან ხალხს. შეიძლება ისინი არ თვლიან თურქეთს მუსულმან ხალხს მოღალატედ თვლიან. ა თუ კეთემ პრო ნატოს წევრია და აიცის თუ რა თით უნდა მიხედა თემცერობითო რაღაცა მუსულმანებს მაგრამ არ შეიძლება ეს არაბები უფრო ესენი არიან ეს ორი ფრთია ფარო არის სუნიტები შიიტები მაგგანთანაც არის მთელი რიგი რაღაცეები ხო დაპირისპირებები ამიტომ რელიგიის იმაში ელემენტარული არა, საკითხებს ჩახედული ადამიანისთვის გარკვეულია ეს რა როგორია, მაგრამ უტევენ აი ამ რადიკალურ ისლამს, რადიკალურ ქრისტიანობას, ამ პოლიტიზებულ ქრისტიანობას, ამასაც უტევენ და ფაქტურად ევროპაში ეს მიღწეულია. ევროპაში რადიკალური არ არის ქრისტიანობა. არაფერს არ წარმოადგენს კათოლიციზმი аписар წარმოადგენს ағმოსავლეთში ბრავასლავიე აписар წარმოადგენს ხესისია სიმბოლურად რუმინეთში ბულგარეთში ბელორუსიაში უკრაინაში სანახეროთ ახლა გააუქმებს და ნახეთ გაუქმდა მოითხოვა ესე ნახოთ მოხდება რატიფიცირება თუ არა ზელინსკემ არის რუსეთში და რუსეთში მაინც უფრო დაქუმდებარებული აიმა დიქტატორული რეჟიმის პიროვნების რაღაც მართლობის ფორმა როარი პუტინი ძამისე ძმაკაცები აი ეს დიქტატორული მართვა არის საქართველოსი ბიზნადა მისი რეზმი ეს ნამდვილად ესეა. მან და არ არის მართვა, რა ცათი ევროდონესზე სადაც კანონით იმართება და ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა და პარლამენტში შეიძლება მოხდეს მუსულმანის ეს ის ეს ესეთ რამე არ არის. თუნდაც ისეთ ortodoxalურ კონფაგანაში ისრაელი როა ან ისეთ ესハშე არაბებით ხო სხვადასხვა წარმადგენლებით აი ეს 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 ნელელა ნელ თავიდანვე თوامს ეჭიჭინებოდენ ნელელა ამას შეგუება მოყვება და აუცილებლად ის გეგმა უნდა განახორციელდეს საერთო საახლად გამოცხადდეს დედამიწა და ეს არის ერთგვარი მიბაძვა იმ ძალისა რო უპირისპირდება ღმერთს ანტიქრისტეს სატანისა და დააჯეროს მოსახლეობა, რომ აბატონო, მესიანიストური იდეები, ხო აქ ყველა ქვეყნის რელიგიის წარმოადგენлец. ხო და დაპირებული მესია მოვა და მიიღებენ ანტიქრისტეს როგორც ქრისტეს. და ისეთ ქრისტეს სახელს კი აღხსენებენ. ყველა ხويلოდება მუსულმანის სამყაროს, ხო, ეხლა ასე თუ ისე რაღაცა განშტოებები არის, ხო? და მოვა ეს, რომელიც აი კომუნიზმს დაამყარებს დედამიწაზე. და კომუნიზმი სამწლინახევრიანი კომუნიზმი ჩაწერილია მარტო ბიბლიაში სხვაგან არ არის. აპოკალიფში. აი, აი ეს ამის ფესვებია და როგორც arrasdros ეხლა არის და სიახლოვესთან ეს. ვიდრე მაგალითად 1000 წელიწად უკან და პირველ საუკუნეში რომის იმპერიაში. აი, როგორც arrasdros ეს გაოცნებოდა ეხლა პირველი საუკუნის ქრისტიანები რომ ვაყენოთ ეხლა გაოცება დედამიწა როგორია. აი და აი ძალიანაც ძალიან დაパტარავებული არის ხო ბჭალებში დაパტარავთა გადადიან გამდოდიან მოგზაურებენ არაფერ ამნიშვნელობა არ აქვს ადი ცხოვრებ როგორი ცხოვრდა ელემენტები კი არის ვიცო ნაცისტური იმისა თავიანთ ქვეყნებში და იქიდანაც იქნება დაპირისპირება ისეთ ქვეყნებში უმანუ ქვეყნებია როგორც საქართველოს სერბიის ქვეყნაში უპირისპირდებიან ანტიდასალურიები არიან ანტიდასალურები არიან და მე სამეფთა ნაციონალურს ხადაგებს მეორე პრორუსულს ხადაგებს ხო და არც ისე არის ეს პრორუსულობა ხოეშია სამ ნაწილად არის გაחლეჩილი. უმცირესობაში რა თქმა უნდა არიან უlfloor ხალხი, რომལებს ნეიტრალიტეტს და ქართულ ერონულ რაღაცად დროშით გამოდიან და ამას არ უწერია ხანძლი სიცოცხლე კი არი ჩანასახში ჯერ არის, ჯერ არ არის ძალები მოსული. ერონული ძალები არ არის მოსული საქართველოსში და მე ინტერესებს ერონული პროგრამით როგორ უნდა იცხოვროს გლობალიზაციაში ამ ქვეყანამ, რომལიც გლობალიზაცია ნიშნავს ერთმანეთზე ვარდ გადაგაკიდებული. წაგვარდს დამოუკიდებლობა ეკონომიკაში ყველა, ყველაფერში, czymze უნდა იყო დამოუკიდებელი. მე შენზე ერთმანეთზე დამოკიდებულებაა გლობალიზაციაში. ერთმანეთზე დამოკიდებულება და მართლაც ნახეთ ერთმანეთზე დამოკიდებული ქვეყნები როარიან სანქცირება რას აკეთებს? ბანკი რას აკეთებს? ასე რომ გარკვეული გაგებით შეჭერებას მიიღებს პიროვნება რომელიც აბსოლუტური დიქტატორობისკენ მიდის თვითონ და უნდა ქვეყანა და იქ. არაფერი არ გამოუვა. ახერო ეს ახლა თუ ადამიანმა რამე არი ფიქრა და რაღაცნაირად აზროვნებ აქ ამისケ არ იმართა, ჱერომეს ვერ გაიგეს. ახლა ეს ეს მოდი ვქვათ ეს არაფერი არ არის. ახლა ფეغبურთი ეს ეს არ არის არაფერი, ეს არაფერს არქმნის, ეს არის იდეოლოგია. სპორტი საერთოდ იდეოლოგია არის. ვიწრო გაგები სპორტი, სადაც tStartება ნაციონალური სპორტი, ეს არის იდეოლოგია ნაციონალური ფასაზრისი. რომ ესენი გააერთიანოს და უფრო მეтат ეროვნული ნიშნით იყოს ქართულ შეშის ფეგმური ეროვნული ნიშნით იყო აერთიანებდა ქართველებს. სხვას არა. აბსოლუტურად ესენი ქართველებს აერთიანებდა, როცა ქართველები მოიგებდა. ამიტომ ეს რო გაერყვა და ახლა უკვე ინტეგრაციაში მოხდა ქართველი ფეგმუტელები ევროპაში. რაღაცა ნენელა ნენელა ამას დაეკარგება ეროვნული ნიშანი და სახე. ხედავთ? ამიტომ სპორტიც არის იდეოლოგია გونيათ სხვა რამე არი. იდეა და გამავლენა არის, ძილნაყარია და ჩათრეულია ხალხი და რადიკალური იმეებით ახლა რა თქმა უნდა როცა ესე შეეხვალ და მუსულმანებს კარკული გაგებით რაღაცა სიმპათია რაღაცა დათმობაზე წახვალ ხო ესე უნდა იყოს ხო ეს გაერთიანება რასაკეთებს გაერო მთელი რიგის რაღაცა საზოგადოებრივი ევროპული დაერთიანება ფიფა ეს ცოფლების саппер по федерация цэврац რო შეიყвана ყველა რო рамენერაც ავახალისოთ კონტინენტებზეც გადავიტანოთ ეს ადრო რო იყო რაღაცა თითქოს იზოლირებული მანდამენც იყო გარკვეული ჯგუფის წარმომადგენლები 16 გუნი და აი ეს ეს მართაც იყო ერონული ნიშნით ხასიათებოდა მაშინ. ეხლა ეს აერetva. უბრალოდ თუ ას აღრმა სიხალუს გამოხატავენ ისე ისე ერონული ნიშნით ბევრი ვინც არის. აი აი მაროקום გამოიმარჯოს და აი თელი მუსულმანის სამყარო ფეხზე დგას. ქართლმა თუ გამოიმარჯოს, უгадаერევიან, თუ ერთი კაცი تამაშობს რა ამბავია, ყვარაცხელია გამიგდა. სხვაგან ეს არ შეიძლება არ შეიძლება ინგლის შეი გარ შეიძლება ისე და რომ გამოიმარჯოს, არ შეიძლება ხალხი. ბევრი ცხობრობს უპერბრიტანეცი სხვა ძმების წარმადგენლები, იმიტომ რომ ესეც დეკოლონიზაციის შემდეგ აიყარა ხალხი და ლონდონის შეესია და ინგლის ვერ გააკეთეთ მაგას როგორც რუსებმა მოისხა კოლაფსის მე გაფანტული რესპუბლიკებიდან ხალხი თით ერთ რესპუბლიკა აზერბაიჯანი თურქმენეთი სომხეთი ქართული საქართულო აზერბაიჯანი სავსეა მოსკოვი და ნერვიულები ეშლებათ ფევрус როიცოთ მაგრამ არაფერი არ გამოუვათ ხო ეს მოთხოვნა არის سوفიო გლობალიზაციის ის რომლის წევრები დაუსრულებლად დასრულდა თითმის ყველა ქვეყნის წარმოდგენლები არიან გაეროდან არავინ არ გასულა ხლა პირ იქით פרוგაიძდება გაეროს დაუდენობა სახელმწიფოებისად 192 13 ქვეყანა კიდე გაიძდება მას მეორე როცა რაღაც ეგრეთ წოდებული ფსევდო დამოუკიდებლობас რომელ რაღაცა მე მეიღებს როცა იყო თქვათ აი იუგოსლავიის პაჩიკოს гарმონივით დაიშალა და დაანაცვრებული სახით გაი გლობალიზაციასკენ შეენია და იქ შეხვდებიან ერთმანეთს იუგოსლავიაში გაერთიანებულ ხალხს ეს მოუწევს ყოფილი სსრეს ხალხსაც სსრეს რესპუბლიკელები იქ შეხვდებიან ერთმანეთს ხელში ჩამორთმენ და ახლა მიკრო გლობალიზაციისა და ინტეგრაციის წარმოადგენელი საფუძვთან რუსეთი აი მაგად ახლა რომ მიელთვის ისა საქართველოს და ნოსტალგიები როაკთ ეგ მაგაზ რომარცმა ვარი თქო რუსეთს ამ ეტაპზე არ აქვს არ შანსი ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არ ჩანს რომ ის იყოს გლობალიზაციის ლიდერი პირიქით მაგას უპირისპირდებიან سوفიო გაერთიანება ევრო გაერთიანება ამერიკის ხემყვანელობი და არის იზოლაციაში ამხრივი. ხო, არ удგებიან ხარშე ამას. უბრალოდ შიის გამოარი რაღაც დათმობები და ბომბი არ გავარდეს და ამას ჯერჯერობით არ აქვს ესეთი ღირებულებების მატარებელი რუსეთის ამჟამინდელი მთავრობა არ ედინაია რუსია თვითონ პარტია. ეს არ არის ეს წori პარტია, თვითონ სახელწოდებაც არ არის წori ედინაია რუსია. ქართული ოცნება, ესეც არ არის წori. ეს ანტი글ობალური და ანტიინტეგრერებელი სახელწოდება არის ქართული ოცნება. უფრო ნაციონალური მოძრაობაც კი ესეც სადაო სახელწოდება არის, რომელი ជាតិ არისო, რომელი ნაციონალური მოძრაობა. არ არის ერჩშეური სწორი სახელები პარტიული ამებში, პრიზისის მარით არის გამოწეული. რა ედინა ერასია, მარტო რუსია როგორ ეხლა ედინა რუსეთში ცხოვრობს უამრავი ხალხი და ისეთი პარტია უნდა შექმნან რომ მეც მოვეзяდერობდე მანდ. აი როგორც ამერიკაში დემოკრატები რესპუბლიკელები. მად, აი ნახეთ როგორ უკრა რაკარალი ხალისერჩეული, არ ვიცი ვინაკეთებს ამას, ხო? აი რატო არის რა, ედენაი ამერიკა, ერთიანი ამერიკა, ამერიკის რაღაცა ამერიკელი ერის ოცნება. არის დემოკრატები, რესპუბლიკელები. სადაც ორივეში გაერთიანებული, სხვადასხვა ეთნოსის წარმომადგენლები, სხვადასხვა ქვეყნები, სხვადასხვა ფერის და კანის ადამიანები, ეს იქნება ლატინო, აფრიკელი, თუნდაც ქართველი და რაღაც ხომ ქართველებიც ხoareიან და არჩევნები შე მონაწილეობას მიღებენ ან რეპუბლიკას აძლევს ან დემოკრატს აბატონო აი ამერიკის მაგალითზე ხომ ხედავთ ადა საქართველოს რა ქართული ოცნება ეს პარტია არის ელისამსახველია და მე ამის საპირისპირო კიდე ეროვნული მოძრაობა. ეროვნული მოძრაობა გამსახურდია პარტიის მრგვალი მაგილისა და რაღაცა ქართული ეროვნული პარტიის გარკვეული რაღაცა დამახინჯებული გაგზელება იყო და ვერ მოიგედა ფეხი. აი და პირველ ეტაპზე ეგონათ, მაგრამ ნახეთ, ისევ დაპირისპირება ქართულს პოლიტიკური ასაზრდ საქართველოსი დაპირისპირება და ამიტომavar გაუბედურებული ეს მაინც მოხდება ამ შეჯახებებში ეს უბრალოდ დაzaraldeba ქართული მოსახლეობა და zaraldeba კიდეოც. Zaraldeba ყველანაირად არაფერ არ ხდება შეჭერებული ხალხი გარბის. და გაქცევა იგივე ინტეგრაციისკენ გაქცევა არის. ესეც უნდა განვიხილოთ სიმბოლოდ. მოსახლეობა გარბის და თითქოს ჩანს სამშაუძე გარბის? ეს ესე ხედავ თვალით ხო სამშაუძე მაგრამ ეს ინტეგრაციაში გეგმაში შემოვალი პროცესები არ არის და გლობალიზაცია 2030 წლამდე როხარ ეხლა ინტეგრირებული ხარ ყველე გლობალიზაციის ვალუტა არ აქვს უკვე ინტეგრაცია ევრო და დოლარი აბა ნაციონალური ვალუტა რას წარმოადგენს ან თურქული ან ხართული ან რუსული რამე წარმოადგენს არა ხო ევრო და დოლარი ეს ეს არის ხო მაგალდონეზე და ვითომ ბრიტანეთიც რო გავიდა მანდედან, ეხლა აუ რა გავიდა თორე იმის დადაოდერა დაუბრუნდა 17 საუკუნის ბრიტანულ რაღაცა ეთიკას და morals-ს. არა კაცო გასვრილე თავიდან მონონდე ლონდონის ქალაქი არ არის ბაბილონის გოდოლია რა. რა ხდება? რა ხდება هولنداში? დააკვირდით هولنداც როგორია. ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი მოსულა მანდა გარყულიმე. ეს აი ესეთი ეთიკა და მორალი არის გლობალურ იმაში ჩართული. გლობალური მორალი და ეთიკა ამარტლებს იმასთან, უგაგიკვირდებათ LGBT რაღაცებს და რაღაცა ქიუს და რაღაცას აი ტრანსგენდერობა. ეს ხო ყველაマイტაცა და არავინ არ გამოსულა. ამას დააპირისპირებოდა ვთქვათ, ხამოტი. აი როგორ უნდა დააპირისპირდე სოფლიოში აღიარებულ ამ LGBT რაღაც რაღაცაა, სისულელეს და თვით სპორტული მასი და თვით ყატარმაც კი დართონება რაც კი და თვითონ იმა კი არაგზალა ეგ. უბრალოდ თვითონ იმა იმარ გაუშოს ფიფამ და რაღაცები, რაღაცა რო იყო, რაღაც კამათები რო იყო გერმანელები აპირებდნენ მაგ ემბლემით გამოსვლას და თელერეგი რაღაცეები მოხდა ხო, შევიწროება. მე რეიქითეული ფაგბურთელები რო ამის წარმოდგენები არიან, მაგრამ კაცრად განაცხადა მე შეიმ და პორტუ ბრაზილიელმა წარმადგენლებாய் ჩვენთან ხალი და კაცი ეს არის ერთიანობა. მათ ეს განაცხადეს. მოეწონებოდა თხლა აგერ სენატორმა ილა პარაკარო, აგერ იწონებს მაგას და ბედნიერი იქნება თავიშვილი-შვილი რომ ისეთი მასში დაიბადება, სადაც დედების ქორწინება ნახავს ესა. ამერიკის სენატორის განცხადება იყო ვიზუალურად განმო პარმული იყო რამე. მაგ სენატორმა ინგლისურენაზე თქვა ეს ხო და მართლა წესია რა რომ იწონებენ ხო ამ საკითხებს და თავისი ოჯახის წარმომადგენლები აგერ ელონ მასკის შვილიც ომოსექსუალისტია და ვითომ ეს გაებუტა გამ. ეს თავიდან ესებ ხაყურობენ, მაგრამ ეს ეს დაენერგება. პროს ახალი მორალია, ახა ევგენიკა არის, ახალი ადამიანური ურთიერთობები არის ამ თვალსაზრისით. ვინ უყურებს ახა ჩამორჩენილობაა ბიბლიაში რა წერია. ვინ უყურებს ბიბლიიდან ღმერთს რომ ის მართლა ღმერთია და მეკითხავ dataSource ძალიან კერძო და თვალსაზრისით. თვითონ თქვენთან ახალი დარწმუნებული ხართ რომ იესო ქრისტე ხალისაშოთან გამოვიდა ღმერთი მერე ააა დედამისმა ძუძუ აწო და ეს ღმერთი უნდა იყოს და მეატოა ქვეყანა? თქვენ დარწმუნებული ხართ რომ თქვენი ისწმენა ამასთან გამტლეანებელია და ლოგიკურად შეიძლება ეს მიიღოთ გარკვეულ დონეზე, სადაც გაწვდება და ეს ავტორიტეტს ჩათვალოთ. ღმერთი შეიძლება ხალისაშოდან შემოვიდეს? ეს ყველა რელიგიიდან მიუღებელია. არ არის ხომ თითი რელიგიებში ხალის როგორც ბიწერების განსახიერება ისია, უბიწოს განსახიერება არის. ეს თვით იუდაიზმში არის ასეთი. ასე რომ იუდაიზმი გარკვეული წიგნები რომლებიც აი ჩვენამდე მოღწეული არის იესო ქრისტეს დედას უბრალოდ არ განიხილავს იგი შეცთა ჯარისკაცთან და არავითარი ქალწული მარიამი არ არის და გამორჩულია იგი არის mama კაცის მერ კათაკონტაქტის შესული მამაკაცის მე დაჩენილი ნაკოფი არის ეს რომელიც რაღაც ახალ მოძრაობას უდებს საფუძველს როგორც არის ახალი მორალი, მოყასი სიყვარული, მტრის სიყვარული და ჩაუჯდნენ ამას და ინტერნაციონალური მორალი და სიყვარული დაინახეს ქრისტიანობაში და აი ერის აი ესეთი რაღაცები დაამუშავეს 글로벌리ზაციისთვის მისაღები თეორიები ბიბლიაში ბევრი არის რომ იწოდეთ მორალისტვასაც და ეს ამოიღეს და მიიღეს და მუსულმანებსაც გააგებინოს რომ ეს ესე არ არის ახლა შეიძლება რადიკალიზმს აწვები ხო და ნელელა ნელელა დაითმო პოზიცია ისო ქრისტე ჩაითवला გათანაბდა მუჰამედთან გათანაბდა ბუდასთან და რო გათანაბრდა ახლა აქინა რომელია უფრო პრაქტიკულად მისაღები მორალი და რომელია უფრო კოსმოპოლიტური და ინტერნაციონალი ის დავტოვოთ ა ბატონო ან კიდე არ ვიჩხუბოთ შენც იყოს მაგრამ მორალი ნელელა ნელელა ეხლა ცდილობენ რაღაცა მოუძებნონ ამართლება ახალ morals <muchas> რა თუ ქრისტეს ეგარ უთქვი აბა მოუძებნოთ ადგილები სადაც იქრებ ეს არის მისაღები და გავამართლოთ ჩვენი ჰომოსექსუალისტური თქვა ახალი morals რომელიც ეს მტრულად არ უნდა აღგოთ რა გონიათ ვერ მოძებნიან ბიბლიაში და მაგას ვერ დაამახინჯებიან მაგრამ ასაკეთებს ინტერპრეტატორები. ინტერპრეტატორები რა და გამარტებელი, როგორ აიღებს ტექსტს და როგორ მოარგებს შენ ჩნობიერებას და შენ რაღაცა პოლიტიკას. და ამიტომ ნახეთ, ბიბლია კი არ დაიმო ადერე რო იგმობოდა ბიბლი საკითხი, ეს არ მოიწონა, ხო? არ მოიწონა სატანამ და ესე როგორ შეიძლება ხა დააგმო და გადააგდო ბიბლი აი კრძალოს კომუნისტურ ქვეყნებში, კომუნისტურ ქვეყნებში. ნელელა გაიხსნა კარები და ბიბლი ძალიან დიდი დოზი შევიდა ყველგან. ხო და ამ იმლიაში როგორც 사тана არის, ასე უბროდ ძირითადი პორტრეტი ღმერთის არის. ამიტომ წამოწეს უპირობო ღმერთი. 사тана 가크რა, წარის შედარება არის უბროდ პროზაული მეტაფორა დაတော့ ეს და არა რეალური წარსება 사тана. და ნელელა რადიკალური ისლამიც აიმაებს საეთენდება და მაგანაც შეაჩერა რადიკალური გამოსვლა, იმიტომ რომ, როდესაც პიროვნება პიროვნებას აღიარებს, თქვა, მუჰამედი პიროვნება წარამდგენი მუჰამედს აღიარებენ, როგორც რა ვთის რაღაცა წინასწარმეტყველი და შენ ამას უპირისპირდები ღმერთს, როგორც ესო ქრისტე, ეს და იწევს დაპირისპირებას. ამიტომ აეზო ომები რელიგიურ ნიადაგზე უკვე ახლა აღარ არის, აღარ არის რელიგიურ ნიადაგზე. რელიგიურ ნიადაგზე არ არის ომი. პირიქით უცნაური ის არის ორი მართმადიდებელი ქვეყანა რატო ებრძვის ერთმანეთს ასეც ამტკიცებთ იმიტომ რომ ეს მართმადიდებლობა ხომ არ არის ახლა ქრისტიანობა ბიბლიური გაგებით ეს არის უფრო პოლიტიზირებული და იდეოლოგიზირებული რაობა კულტურული ნაირსახეობა არის და მეერა რომ ჩვენ ერთეული მართმადიდებლები ვართ ამ საკითხში კი არ ველומები თერთმანად თეოლოგიურ საკითხებში ჩვენ ველומებით მოწყობის საკითხში ცხოვრების მოწყობის საკითხი თეოლოგიურად რა თქმა უნდა ძმები ვართ ხო იტყვის უკრაინელი და რუსი ქართველი და რუსი ქართველი და რუს ამ საკითხში ხوار დააობენ. რელიგიური ომი კი არ აქვს ქართველებს და რუსებს. გადანაწილების რაღაც პოლიტიკური, სოციალური რაღაც უთანხმოება აქვს, მოდი თქვათ, მაგრამ რელიგიური ნიშნით არ გამოსულა ქართელი რომ გაემიჯნოს, არ მინდა რუსული მართმადებლობა, მე მინდა აი ქართული მართმადებლობა. ამის აზის არის ძახს ამას. ასე რომ რა ცხდება ახლა ეს ერთად გარადი კარგი გასაანალიზებელი რაღაცები ხდება და გარკვეული ცხოვრების ყოფერების, ფორმა გამოვლენება, სპორტის ნებისმიერი სახეობა და ანუ თქვათ იგივე შემოქმედება სხვადასხვა ფორმით ეს მუსიკალური იქნება თუ რაღაცა. ამის გლობალიზაცია უნდა მოხდეს და მუსიკაშიც თუ დააკვირდებით, მოხდა სინთეზირება ჩერცმული არის ეროვნულისა და ინტერნაციონალურის, აი ანსაცმელებით. აი თუ დააკვირდებით თურქეთში, საქართველოში, ესეთი ჯგუფები გაჩნდა, რომელსაც თავიდან რა მას ყიყინეთ, მოდგებოდნენ. ეხლა შეეჩვიან, სოხიშველების ის სამთლიანად, საბჭოთა პერიოდში რო ნაციონალური ცეკვის წარმოდგენელი იყო ოფლიოში სულერთ ის მოახდინა რაღაც ინტეგრერაცია, რაღაც შეზავება არის, თანამედროვე რაღაც ვერგაიგებს ადრა არის, როგორ არის, ჯინსებით, ცეკვამენი, ბოტასებით. არ იერხიათ ეკა? ასია ყველგან. ასევე ის ბანი რო არის რაღაც ანსამბლი, თაზა ყაბალახი, დაბლა ჯინსები, მეરે, გიტარა ელექტროიქ რაღაცა, ინსტრუმენტები, რაღაც უივე საყირის ის არის რაღაცა ნაერ სახეობა ამავე დროს ხალხური. ნაციონალური და არანაციონალური შეერთება, სინთეზირება მუსიკაში დააკვირდით. ნე ლელა იწრება თავიდან აღშფოთებით იყო ადამიანები და მე მეეწონა ჩაჭიდან მუსიკის მწოდნეები და რაგაცები massacre-ს დააჯერეს ადამიანები ეს ყველაფერი ხო ნაციონალური იმის გამოვლენის წინააღმდეგ ბრძოლა არის და რაცაა ნეჭიჭინოს ადამიანებმა რა ვერაფერზე გააკეთებს იმიტომ რომ ბიზნესი ნაციონალური ნიშნად არ არის ხო აა ეკონომიკას ნაციონალობა არ ახასიათებს მით უმეტეს ახლა ხო საეკონომიკო თუ ნაციონალურში ჩაჭდა შენ საქმე შავათარი თუ რამეს אכתებ მitho medas არສະად არ გაიყიდება არაფერი. აგერ ხოкетаვ სანქციების დადება გამოწეულია აივით რომ ეროვნული პოლიტიკიას რო აწვევი შენ და ეროვნული პოლიტიკის დიქტატორია რუსიაა მანდამაიც. გადავკეტავ ყველა რაღაცებს ხო შეზღუდვები წავა ხო და ჩაგაფიქრებ, აგიღატაკებ ხალხს. ხო, მეredis ხალხიც მეレ რაღაცა აგიჯაყდება. ეს არის ჩადებული და როგორ გამართლებს ეს ძროხი ჩვენებს ამას ხო? ასე რომ დრეჟვარt ერთიანი არის ეკონომიკა, ერთიანი არის მთლიანად ადამიანების სახლიდან უკვე ვირტუალური სივრცის მეშვეობით არიანოო სოციო პროცესებისა. მაგრამ მთელი მსოფლიოს სხვა სხვა კონტინენტზე გაფანტული ხალხი ინტერნეტის მეშვეობით თვალყურს ადევნებს სპორტის ამ სახეობას და ეს გარყული ძეგვლა საერთენ ადამიანებს. ესეი ყველაფერი ეს უნდა მოვიაზროთ პროექტში, აი ღმერთის პროექტში და ღმერთის პროექტში გლობალიზაცია თუ არის ეს. თუ ეს არაბიბლიურია? და ვინარი ამის თქვათ ფსეუડો ავტორი ხო? ამიტომ ნამდვილი ავტორი ღმერთია ყველაფრის. 사тана. ამას რო კარგად კითხულობს ადამიანები და გაიაზრებს ამ პროცესებს. აღარ უқуურებს ემოციურად და გულგახეთქილი არ არის. ამას წმენინეულით უқуურებს და დისტანცირებას ახთენს და არც აღშფოთებული იქნება, ტაბურეთკეთ არ გამოიკიდება homosexualis და არც რაღაცა პროტესტებს მოაწყობს ქუჩაში, პროტესტიც ხოც არაფერი არ შექმნებო. პროტესტებს ვერაფერები გადაწყვეტეს კოვიდთან მიმართებაში. ხო იყო პროტესტები თარი სოფლვისი. გადაწყვეტეს ესეა, როგორც კი დრო გავიდა, ამში თავად ვინ შემოაგდო ეს, იმან თქვა, ეხლა აღარ არის საჭირო. ამ დროს არ არის გრიპები, არ არის კოვიდები, ადამიანები არავადდება ეხლა. აღარ იცხიერენ მაგას. ხედავთ რა, ხო? საវិញ შემოაგდო ესა ცოტახმით უყურა უყურა ამას აკრძალვები გააკეთა ფავი გააძრო ვიღაცებს ჩინელები ახლაც ძალიან ზაზღრათეკცევენ ჩაკეტილია ხალხი და რაღაც საშინელება არის იმ ქალაქში რადგანაც ეს არის ჩაკეტილი და თითქოს ევროპა იმაში ნელ-ნელა ნელა ისე მეშვება ვინც ეს შემოაგდო ის არის საინტერესო რა ხონდა გეგმა შე ამას ხო და გარკვეულ ექსპერიმენტები საქმე აქვს ადგილი ხო, მე ამას დაამუშავებ, მე შეიკريبებიან ერთად 20 جيს წარმოამდგენლები და ჯერ 7 იყო, მე 8, მე 20 და რაღაცებს იმუშავებიან. ასე რომ, ეს შეთქმულების თეორიაა და საერთოდ არ მიყვარს ესეთი გაუაზრებელი სიტყვების ხმარება. მე ჯერ ერთი არსებობს თეორია და შეთქმულებაც არსებობს. არ არსებობს შეთქმულებები. ასე რომ, რაღაცა ყვადაღებული როი დახეა შეთქმულებ თეორიების არმჯერა. ჯერ თუიცი რა არის შეთქმულება და თეორია არ არის? თეორიის გარშე არაფერი არ არსებობს. და მე ეს აბსტრაქტული ცნება, რის ძინააღმდეგ შეთქმულება, რა თქმა უნდა, ცოცხალი ღმერთის ძინააღმდეგ შეთქმულება არის და ამის თეორიაც არის, რომლის ავტორი ანტიქრისტე არის და რატომ არ გჯერათ შეთქმულების თეორიის მე ვერ გავიგე. რა არის დაუჯერებელი? ვისაც ბიბლიის არ ჯერა, როგორც პროექტი ღმერთისა, რა თქმა უნდა, იმის ეს არ დაიჯერებს და მე შეთქმულებები არ არის ახლა 20 ქვეყნის წარმოადგენელი შეიძლება, გვეოვნებიან, რაზე ლაპარაკობენ. აი, გვახედებენ პირდაპირ ტრანსიაციები ამით ის მაგის. დაამოვლენ, მე და თავიანთ ჟურნალისტებს ზღაპრებს უყვებიან. ჩვენამდე რომ მოიტანონ ზღაპრები, დაგوامშიტონ. რაზია ლაპარაკი თქვენი ცითი, ქა ტელეფონებზე როილაპარაკებიან პრეზიდენტები. ახლა პუტინის ტელეფონი რა, ისა გადაჭრილია? მაგას ბაიდენი არ ელაპარაკება. მაკრონი არ ელაპარაკება. ვიცით, რაზე ლაპარაკობენ. ახლა თქვენი არ ვიცი მაგრამ სიტყვა შეთქმულებაც არსებობს და სიტყვა არ არის हायरში გამოკიდებული და არის თეორიაც ამიტომ განხილული უნდა იყოს ის თეორია რომელიც ატარებს შეთქმულებას და ვის მიმართ არის შეთქმულება შეთქმულება ბიბლიური ტერმინია შეთქმულების თეორიის ავტორი არის ატანა აბა რა არის სხვა აროცარ ჯერ ადამიანს ეгада ჰუმანიზმის ჯერა და ადამიან ჩვენ ბედნერები მასში შევდივართ ეპოქაში ყველა ერთნაირები ვართ სიყვარულობა სიამტკილობა განსხვავება არ არის sketch show-იზა რაც კიდე არ არის სექსუალური მასchatID რაც რა მნიშვნელობა აქვს არასრულწლოვანთან იქნება თუ სრულწლოვანთან პედოფილიაცაცები ხო იცით რომ მოوادრო რომ ამასაც დააკანონებენ ეჭვი მე მე პირადად ეჭვი არ მეპარება რაღაცა განსაცდელი იქნება აყვაშღუარი დააკები ახლა ვიღაცას ხო ვედოფილის რაღაცა რაღაც სა სა თუ მაგალითად ეხლა რაღაცა ზღარია დადებული და 18-20 წელი, ეს ჩამოა 12 წელამდე, ხო? საიდანაც იწება უკვე ეს მთელი ამბავი ისე ისე იმაში შესვლა, ხო, ჰორმონების ის რაღაცა აფეთქებარო არის. რაღაცა ხალში 10-12 წელიწად. რა გონია ეს არ იქნება? ხო, ყველა ფერმერები საყიბია ჩემო cargo, როცა სამყარო ღმერთს აშორდება და მე მეერე, შენ გონია, მისი წარმომადგენელი დედამიწა და შენ ადამიანი ესეი სიამაყით რომ აი ჩვენ გარდავკვნით ყველა ფერსა. ხო ევგენიკა, ეს თეორია ევგენიკა არ არის. ევგენიკა რომელიც ჯერ მარქსისტებმა შემოაგდეს ეს ტერმინი. აგერ სახეზე არ არის ევგენიკა. აბა რა არის ახლა? ხალი იყო და ახლა კაცია. ევგენიკა ეცარ არის? ახალის ქესი მივიღეთ. კაცი იყო ხალი მივიღეთ. აბა რა არის ევგენიკა? ხო, მატერია შეეხო ეს ტერმინი, მაგრამ ახლა ეხლა ის შვინველი ფსიქოლოგია, აი რა ქვია სულს ეს არ ეხება. სუნს ვერ გადააგეტებ, ვერ გამორიცხული ეგ. ამის ამას ვერ ამ ხელის ვერ შეახებს. ამის ავტორი ღმერთია. ამიტომ არის ქრისტიანობაში, აი უდიდესი რაღაც ამოაცალეს ადამიანს, რომ სასიცოცხლო ორგანო ამოაცლი. აი ესე ამოაცალეს ბიბლიაში ქრისტიანობას გამოსყიდვის ავტორი, ქრისტე ღმერთი, ეს ამოიღეს და დაწეს რეფორმატორი ახალი მორალისა, ახალი რელიგიისა კაცთ მოყვარულობისა და მიმტევებლობისა და რაც იმუნდა მიუტევო, აგერ ჰომოსექსუალის არ მიუტევე. მერე მოწალე უნდა იყო კაცი გამოვიდა და დააკანონდეს. ხო, დიახ, კი. კი, არავითარი ჯოხი არ ისროলো. აგერ მიმტევებლობა აიღეს, მიმტევებლობა. საერთო წელი არი მიმტევ, ყველაფერში მიუტევე ადამიანს რა. ხო, აი ამას იცხის ისო ქრისტი, რომ ყველაფერს მიუტევო და ტაში დაუკრათ და ესე, ეს თქვა ისო ქრისტი. ხო, რა თქმა უნდა ისო ქრისტი ღმერთთ иEsocles arutkua. Magram tudatoevs ro es adamianma tku shen amas gadaaketeb sheni epokhis darat da ase shevida dasalur mtel rigi meebshi kristianur gaerthenebshi armine sitqavi khmaro katsa ragas humanur gaerthenebshi homoseksualistip pastorebi. Da aseve aralegalurat homoseksualistip samvdeloba aris rusetshi martok sakartveloshi ki arari katsa da aseve katolitsebshi. და ახლა ამ ეს კანონიზირება რო ხდება, უკვე აღარ დამალავენ მღდელებიც ეს და კანონდება რო ეს რწმენასთან არაფერ წინააღმდეგობა შე არ მომის, მე რა არ წმენის კაცი ხარ, ვისაც რა უნდა ისაკეთოს, თუ არ უნდა ის არ გააკეთებს, ეს არ უნდა აიკრძალოს და არ უნდა დაიკმოს. რა არ არის ესა ადრე როის რაღაცა კატასტროფულად იყო აქ მული ეხლა ხო ნელელა ნელელა ამის აფიში რება ხება შეგუებავთება გამოიტანეს გააგეს შოკი რო არ მოგროდა ხალხსა კრებსები დაადეს ეხლა ნელელა შეგუება დაიწყო აი ეხლა ქართული საზოგადოება ეგუება იმას რომ მიუღელოთ იმის რომ საქართველოსში ძალიან ბევრი მწველი ჰომოსექსუალისტია ეხლაც კი ხო მაინც მიდის და კურთხევას იღებს ეს შეგუებაა მაგრამ ეს ცერენაცილე გატეხილი შედა წამოსულია. თუ მორალური თვალსაზრისით არის გატეხილი და არა ქრისტიანული მსოფხედველობით, იმიტომ რომ მე ვიზახი რომ მორალ რელიგია, მორალური რელიგია, ჩემთვის არის მიუღებელი. არა, ყავშირი ჩემი ნამდვილი არის ცოცხალი ღმერთი. პირველ ადგილზე ეს არის. ჯერ ღმერთთან ურთიერთობა. ღმერთთან ურთიერთობის ამ წმენის შედა გატ პრაქტიკა უნდა გამוליდეს. კრისტიანული ნამდვილი ღმერთის წმენის პრაქტიკა. ეს კიდე კრძალავს აი ჰომოსექსუალიზმს. კი არ კრძალავს, შენ თვითონ არ მოგიგინდება ეგა. だતો ნამდვილად რო ღმერთიდან იღებ. მითითებებს, თვითონ ღმერთი გეუბნება რომ ხალი ხალთან კი არ არის, აგერ კაცი, ხალთან არის, ადამი და ევა. და ეს ღმერთის მითებაა. დავით ამიტომ ჯერჯერობით დასავლეთი ხო შეაგუეს ვინმე ახსფოთებულია მაგალითად 30 50 წლის უკან როგაიგეთ რომ მე კათოლიკური მასში რაღაცა ის მოხდა მამათ მავალი პედოფილი ატყდებოდა განგაში მსგავს რამე აღარ არის დამთავრდა იქ მე ჩაიბარცხნა მთელი რიგი რაღაცები და მეღებული ინქნეს ეს არის შეგუება შეგუებისთვის საჭიროა ჯერ შემოაგდო და აბა როგორ შეხდება ადამიანები ამას იყაყანები ნიყაყანები თუმცა საერთოდში არც უყაყანიათ და კრებსები ხო დაიო მე რენ მე მრა ეხლა ატეხეს თელი ამბავი უმრავლესობა ისე ვარ დადის ამ აკუთებულ უწულებთან პირადად ჩემი აზრით შემახლული მაინც არო მართლმადიდებლობა ჩემთვის ქრისტიანობა არ არის კათოლიციზმი ქრისტიანობა არ არის მოიცავს ქრისტიანულ ელემენტებს ეპოქის შესატყვისი და ეპოქა რა არის ეპოქა ანტიქრისტიანულია ამიტომ ციგნი დატოებულია ორგანიზაციაზე დატოებულია და ეს გადაკეთებულია, გადმოკეთებულია, როგორც მაგალითად, რაღაცა ხალხური მუსიკაში შევიდა ელემენტები ჯაზის, ინსტრუმენტების სახით, რაღაცა აყვირი, რაღაცები შევიდა, მარტო დოლი და გარმონიკი აღარ არის. ა semisimple-ი არის, იარ გადააგდეს ჩონგური და ფანდური, რითი ჩონგური, ელექტროჩონგურად მონათლეს. სულ სხვა ჟღერადობა არის. მერე და ამას გარკვეული სცენური და თანამედროვე პოსტმოდერნისტული წარმოდგენებით ახლავს. თვითონ მსახიობი მომღერალსაც თავისებური შეიძლებაული ფორმა აქვს. ნელელა ნელელე ახლამას თუ იყო ყაბალახი თავიდანვე ჩოხა, მერე ესეც გაიხადა ნელა შევაგუე. თავიდან ჩოხით გამოვედი იმით. მე რა ეხლა ნახევარი ჩოხა დავიტოვე და ყაბალახი მოვიხადე. მე რა ყაბალახი დავიტოვე, ჩოხა გავიხადე. მე ესულ გავიხადე და რაღაც აი ჯინსებით და მე ესეც გავიხადე ტიტველი გამოვედი, როგორც ეს acid-ით არის წリットველი და რა ვიცი ყველა არა ტიტველია და სულ мали სუგა ტიტულებიან. ხო ტიტულებიც არის, პირდაპირი გაგებით. ასე რომ ნელელახთებს შეგვევა. შენ ნელელახ, უცხო დაეტაკო ეგრეთ წარი. ხას აემაზე უცხო ვარავინ არ ეტაკება. ნელელა შორიდან ჯერ დამოკითხები, მე რააცნობა, რაქვია, ესქვია. მე რაღაცა იცი, რა მე ეს მიყვარს, შენ ის გიყვარს. ნელელა შეგვე, შეგვე, მიუჩოჩდები, უჩოჩდები. მე რომ მიუჩეჩდი, ახლა კინოში წავედი, კინოში რომ მიუჩეჩდი, ახლა ხელი ცოტა დაადე. ცოტა ზემოდან დაიწავ, კლავს, ხელზე დაადე, ხელი ხელზე. ახლა ცოტა იქამდე მიგეჩი, ცოტა ზემოთ აწიე. ცოტა იქით ახლა იქითა ფეხზე ჩაინაცვლე, ფეხიდან ქვეში შეუყავი. აი ნელელა খালি გაუჩჩებულია გაუჩჩულ მეერე აქედან სახში წახველი ეგრევე რო ეტაკები მეძავი ხარი ქვაზგესორის გამოიყენოთ ეს ილუსტრაცია რაღაცა ისეთი რომ შემოს იდეოლოგიის სახით რომ მიუღებელია რა ესა შოკი ვარ ნელელა ჩენელელა ჩემ ბატონო ნე ნე ლაში apari ადამიანს. აი ეს გამოვიყენე, ახლა იგივე გლობალიზაცია. ბევრი რამე გლობალიზაციაში ხომ მიუღებელია კლასიკური, ortodoxalური, კონსერვატორული ხეოვნებისათვის. ბევრი მიუღებელია. თავიდან მოკლეკ, אבל მიუღებელი იყო ქართულ ციხეში, ხო? ხო გასულ 60-იან წლებში. აუ რა ამბავი აწყდა, ხო? ჩობლებსში მარტო, ოჯახებში. გძელი თემები მიუღებელი იყო. დაუნახავდნენ ახალგაზრდებს და აძდებდნენ მაკრატლებს. აი სკოლიდან იდებნებოდა. აჩუგე პარე ვატეგა 60-იან წლებში ვისაც ახსოვს, ხuari ხალხი აქ ჩვენთან ახლა, რომლებმაც ესენი იყიან, მაგრამ არის რა 20 წელს, 22 წელს ახალგაზრდები, რომლებსაც ახლა ზღაპარივით ესმით. ხოდა იმალ შეურაცხყოფას კი არ ვაგინე ახალგაზრდას. აი მე ეს რეალობა იმ რეალობიდან მომდივართ ჩვენთან თქვენი თანამედროვეების გა გებულობთ თქვენ თანამედროვეობას, მაგრამ მე გეუბნები, цар سوشი რა სიসুলელები იყო და ახალი რო араფელი არ არის თქვენ თანამიჩანასახები ჯერ ჩვენ დროს იყო. თვით ისეთ დახურულ ქვეყანაში ეს ანაცხები იყო ჩაითესლა ეგა ეგრეთ წოდებულ კომუნისტურ სივრცეში ხო რა დღეში ხვდებოდნენ бурჟუაზულ танსაცმელს ბოტასი და ჯინსი როგორ იყო აქმული სკოლაში ჯინსი თვენ მიხვიდოტი ხო თმები გზალით თმები ასოცირდებოდა რაღაც მოკლეკა ბაგაცო რა ას ლაფარა გო არადა გოგონებს დიდ რეკილება ქონდათ თავისი ლამაზის შეეული უნდათ რომ მოაწერონ რაღაც სამში არფელი არა ეხლა რუიანივით ფეხები როგაქ ეხლა მოკლე კაბა კი არა საერთოდ რო ის რაღაცაა ისეთი ჩაიწვია საავკუნეების რომ რაღაცნაირად გასაღდედა როც ეხლა ლამაზი ტანი gak ხო ქალის მოთხოვნილება ეგ არ არის კაცო თავისი თავის აკონე რა შეასაღოს პიროვნებას მოხიბლული იყოს თუ ნარცისტი არ არის და ამაში არაფერი არ არის მიუღებელი და ახლა იმის გამო რომ მე არ ამახურucho და მე არ დაგეტაკო და ეს ხო ჩემს სიველურეზე მოქმედებს ახლა მოგლე აბა იმტომ არ უნდა ჩაიცვა რომ მე მაგიზიანებ აა მე რატო ვერ აკონტროლებ შენ იმებს რატო ადამიდანაა ტიტულები დაბუდენი დემიზ ბაღში მაგრამ აღურშებული ყ ადამიანი ხო ხო არ მოგადავიბადებოდით ამ დაწቀም ქვეყანაში ეს ცოტა იუმორიც გაურიეთ ჩვენ საუბარს ჯობია ხო აი დიდოები და არ მომენდა ებეჯო სექსი არ ქონდა ი გაჩენილი ყვლა რა ვიღაცები რა და მე მეერე ხოლმე ყვე მე ყლა შეცდენა ხო ძნელი ეხლა ყლა ხო არ გაიზიარებდა ეხლა იმ მე სატანის აზრს აი ორი იყო და რომელი იყო პირველი ხალმა ახლა კაცი როგორ დაჩემოდა ისე და თავისი გაგები და მე იყო რა საყვარელი ხალს დაუჯერესა და დაშორდნენ ხოლმე ერთს და ახლა შვილები ჩაი მაღალ შეგერე არ არის თუ 10 სული ικნებოდა 20 ესეთ ერთცულობა ცოტა ძნელი არის ისევე როგორც ახლა 사ტანა ერთცულობებს ვერ ამშრავნებს ხო არის ან პლანეტაზე ხალხი რომ არ არიან სატანის მომხრეები მოყოლებული აგე რამდენმე 2000 წელი ხო ან განუდგნენ ბევრი და სწორედ დროში გაწელილი მიტომ არის ეს და აგვიანებს მეორეთ მოსვლას ისო ქრისტე რომ უკანასკნელი ადამიანმა უნდა მეიღოს აი საგზური როგორც 1000 სული და ასევე ოჯახის წევრათ უნდა გამოაცხადოს თავი როგორც ჩვენ გველოდებოდა გარკვეულ ადამიანებს ამ საუკუნეში. თო რო დასრულებულიყო ეს პირველი საუკუნეში მე ხომ არ გავჩდებოდი. დამთავრდა ხო, აქ შეწდებოდა ისინი. და ესე იგი, მის გეგმაში რო ვიყავი, მეც დამელოდა. და თო მის გეგმაში არ არის ადამიანი რომელიმე, ის არც მოვა. გამორიცხეთ ეგა. არის მატერიის განვითარება და არის ინკანაციები, გახურება არის. ამიტომ ეს დროში გაწელილობა, ბერზე ჩენება სადარი დაპირებული ისა, შენ იყიგერთი როგორ მუშაობს. გაჩერდი რა. дрода симецში შენში როარი ის ეკონდებარება მას ამიტომ შენთვის გაწელილი დრო იმისთვის ერთი წამი არის თვალის ახამხამება ანუ რომ დაველოდოთ მეგობრებო ამას წვენი და იმედი და ყველაფერი ის რაც ამ ერთმა ჩაწერა ეს 100% ანი მახდება ხო და შეთქმულების თეორია როგორც ეს გაცვლებული არის და მე არავარ ამის თქოს კაირამეს იცხეან თუ აი ეს ორი სიტყვა განმემარტე რასნიშნავს მე ხომ გითხარი თადერო სა ძალიან ბევრი სიტყვებს ხმარობს და მისი განმარტებას არ გაძლევს და პროგრამალაპარაკოს და აიტაცებენ არა ვარ ჩეთკმელების მომხრემი და დაバタバタ ამ დროს ჩეთკმელებაზე ლაპარაკობს არა ხარ შეთქმულების თეორიის მომხრეა საუბარში ჩანდა რომ შეთქმულების თეორიის მომხრე კი არა პირდაპირ მონაწილე ხარ ბევრისთვის მომისმენია და იქიდან გამომდინარე აი პოლიტიკოსები გულისხრება რა ამ ხელმძღვანელობა შეგენი მყავს და მე რე მაგეების ადეპტები არიან მსმენელები რო უსმენენ და კიდეა კიდეა ხუის ლექსიკონს ისე იმეორებ რო არც დაფიქრებული ხარ რო ეს შენი არ არის სადღაც იბადება რომელიღაც ადამიანში ტერმინები სიტყვები და ის ვრცელდება ხო ან სიტყვის მოდერნიზაცია რო ხდება და ახალიში რა არც მე ამას აიტაცებენ როგორც ვთქვათ ახალი ლექსიკონი იქნება რაღაც کوردულ წრეში სლენგები და აი აი რაღაც გარკვეული სამეტყвело ურთიერთობა აქვს ამ პიროვნებს და ენით გამოიშროპ ტიპთან რამდენად იგი ვთქვათ შავი სამპაროს წარმოადგენელია და თუ არისსავლე ამ ლექსიკონს ვერ შეხვალით აგენტად ხო უნდა ისავლო მის ლექსიკონს მის ფსიქოლოგია თორე ისინი და периფერდებიან მაგრამ გამხელები მე შენ ფრაერი ხარ ხო шен арахал блатной. und da ichote esa. ასევე ჩემო კარგებო ხალხო, ათუნდა მაგას ლაპარაკი რომ შეთქმოლების თეორია იმთავითვე არის, შეიძლება ადამი და ევა მოილაპარაკეს ესეთემენ და დაშორდნენ ერთმანეთს. ეინერნესკი მაგრა და აი მონანიებისა და დალოდების პერიოდი გაიწელა ვიდრე სისტემდე. და წინ მონანიებითა და დალოდებით იმ რიტუალებით ელოდებოდნენ ახსნალს ყველა გარდაცვალების დროს ხმერტანი ჩვენ კი აღარა ვართ მაგ ეპოქაში ეს შესრულდა ახლა ჩვენთან პირდაპირი გაგები გვეਉਣება მე მიღეთ მე თქვენთანა ვარ სულიწმიდა მუშაობს და მოხდება ნამდვილი ქრისტიანული ევგენიკა ნამდვილი დაბადება ესაცო ბიბლიდან არის მოპარული და ახლა მატერიალური ევგენიკას ვადგენთ ცვალოს ყველაფერი გადაშა განგანა ახლეს ყველა ფერი ბრჭყალებს შეცვალეს ადამიანები რა ვერ განარჩევს კაცი ვინარი ქალი ვინარი აბსოლუტურად ახალი მორალი გრიალებს ახალ მორალს აუცილებლად ახალი რელიგია ჭირდება საიდან ავიღოთ და აი სინკრეტიზმი ყველა რელიგიიდან შეურჩყათ ერთად მოუძებნოთ თანხwebdriver ბუდიზმში ქრისტიანობაში ისლამში და მოიზეбна არაც სიტყვები ამოიღე კონფუცი რასაც ეძახის ქრისტესთანაც არის ის აზრი ამოიღეს აღაცა ინტერპრეტატორებმა აი და აგვეხнули ახლა ერთია ყველაფერი ესე იგი ყველა ღმერთზე ლაპარაკობს ეს ღმერთი არ არის მხსნელი იმ გაგებით რომ მეწოდვილი ვიპატები და ადამიანები წოდულები არიბადებიან ხომ და რელიგიური გაგებით ადამიანები წოდულები არიბატება ეს პოეტური მეტაფორა მალე ბევრი იმidan ხმარებიდან ამოვიდა და რაស្ქვია წოდვა წოდვა რაისა ხო, შესაბამისად ცოდვა თუ არ მაქვს, მაქსიმალის აღარ არის საჭირო. მაგრამ რელიგია, კულტურა რაღაცა მჭირდება მე ეს გამიგე, კულტურა არის. ხო და გარკვეული გაგებით აგერ ბატონო, აგერ მოხდა ახალი ერაში ახალი რელიგიური გლობალური გაერთიანება და შენი რადიკალიზმი ახლა შენ ახარ სწორი და მაგარი მუჰამედია, მაგარი იგი დიესო ქრისტიანინ თავარი და ყველას ესე სად არის? ესი არ არის. აბიტო პიპლი არ მაინს თავისასაკეთებს ყველა ენაზე გავიდა და ახლა ბიბლია რო ვერ მოიშორეს ბიბლიაში მოძებნიან ადგილს, ისეთ ადგილს გაწმინდავენ და ბიბლიური გაგებით ლიბერალიზმი თეოლოგიური ტერმინიც თუ ይხმარ ეხლა მე ლიბერალიზმი არი ბიბლიური ციგნის წარგებლობა და ამოღება ისეთი ადგილებისა, სადაც შეურაცხყოფას აყენებს სხვა რელიგიის წარმადგენელს. ამას ქვია განთავისუფლება იმ თავරි წარმოადგენებისგან რომელიც თითქოს ერთი არის რომელიღაცა ერისთვის. აწმინდა არის ან და მაიც ქრისტიანი და აწმინდა არის ქრისტის, ვინც მიიღებს ის გაიწმინდება. ხო, რომი იყო ამისთვის არის რაღაცა ესმო რა. აა ეს ეს შეურაცხופას მაყენებს იმ მეცამაკა ისტორია იტყვის მუსულმანი. ხედავთ, ახალმა საუკუნემ ხო ჯანასახში უკვე დაიწყო 70-იან წლებენ და ნელ-ნელა აქ მეცნერებმაც დიდი როლი ითამაშა და ნერ გაერთიანდნენ. ა ერთი ამაზე შემუშავებული სახე მეიღეს. ეხლა რადიკალურად ქრისტიანებს მუსულმანები ճოლოკებით არ დაზდევენ. არ დაზდევენ ხო? აი მე აღარ გამიგია, რომ წმენის გოლისთვის მუსულმანულ ქვეყანაში ქრისტიანურ წმენის გოლისთვის უმინებს თუ ჩამოახრჩვეს. ესეთი ინფორმაცია მე ჯერ არ მაქვს. ადრე იყო. აი აი ამ ეტაპზე გეუბნები, აი ამ წუთში აი ეხლა აი ამ უახლოეს 1-2 წლის განმავლობაში თუ ვინმე ქრისტიანი აწამეს წმენის გულისთვის. აი, ქრისტიანი ნამდვილი ქრისტიანი ბიბლიას როიღებს ქრისტეს როიღებს და ამას ავცელებდა. დაიჭირეს რომელიღაც ქვეყანაში და ის ჩამოკიდა სამშვიდეს. თქვენ თუ იყით ასე თვითონ. წმენ, მე ლაპარაკი არ პავლესებური გაგებით ქრისტიანი. და არა ეგ მორალი და რაღაცებს რო კრძალავს, და დაიგმოს homoseksualizmi და რაღაცა. აი, ესეთ რამეს არ ავცელებს პავლე არ აღმობს homoseksualismის ქადაგებს ქრისტეს. იმიტომ რომ რომი არის კლასიკური რაღაცა მაგალითი ამისა კლასიკური ქვეყანარი homoseksualizმის. მან რო იყო ანტიკურ სამყაროში ეს ეს გამაგレებულიყო თელთერიმებით. ის არც არ გმობს ამას თავის გამოცხადებაში. არ გმობს აი პირდაპირ. ის ქრისტეზე ხადაგებს რა აი ქრისტე, ვინ არის ქრისტე? რომ ეს არის ღმერთი პირველი რიგიში. თქვენ აგერ ღმერთების მოყარული ხარწ და უცხო უცხნوبي ღმერთის აძარიც აგიგია. ხო და აემაზე ვილაპარაგებ, და მოუსმინეს მართლა და აღდგომაზე რომივიდა და აი მაშინ მეატოვეს. ხო რაღაც გარყო. მას არ დაუგმეა თქვენ გათხsirებულებო თქვენ აი შეიძლება ჯოჯოხეთში წახვალ. პავლე არავის არემუქრებოდა ევანგელიზაციის პროცესში ჯოჯოხეთით ადამიანებს. იმიტომ რომ სულ ყველა იქ ჰომოსექსუალიც იყო, ყველა თითქმის ყველა იმპერატორი. თითქმის ყველა რა ზოგი დასთან იყო, ზოგი დედასთან იყო. ეს რომელიანბავია, შეტონივს ისიც იგნი არა, როგორც საკითხული, ან შეეთ და ნახეთ ხო. 14-დან 13 თუ 12 ჰომოსექსუალისტი იყო, ყველანაირი გაგებით. ეს არ ახალია, ძველია. და არ უხილებია მაგას ეგა. მაგრამ აიღლა ამის მხილებას, აღარ არის ხო? შენ იქადაგე თუ გადააგე? და თუ ამის მხილებას ეგენება ადგილი რომელი missioneris მე რა თქმა უნდა მაგას გადაؤولიან ვიღაცები. შეესმەمსად? ქრისტესთან ხადაგებელი დღეს არის? რომელიღაცა missionerები არის ან რაღაცა საძმაკაცოც თან რომ მიდიხარ, იქ რო არის კერა ქრისტიანო იქა ჩადიხარ. ეგ არის ერთგვარი გასტროლებსზე წასვლა. არის ქვეყანა, სადაც ქრისტეზე არავის არაფერი არ გაუგია და მაშინ უნდა წავიდეს missionerი იქა და იქა დაგოს ქრისტე, მაგრამ ვინ იქა დაgekებს? თანამედროვე ქრისტიანობა homoseksუალურ მიჯერცვლა ის ვიქადაგოთ იმასთან? ანუ თზიგინი გავცელდა. ყველა სანა თვითონ ადამიანმა ინდივიდუალურად თვითონ გადაჭરસ რამდენად ქრისტიანი. მე ამის მოხროვა. მე უკვე გაერთიანებულ ეკლესიას არ ვენტობი. აი აი რა ხდება ოფიციალურად სწვიცხი. აკა ოფიციალური სახელმწიფო რეგისტრირებული და იქ დიპლომიანი პასტორები რო განწესებული ახლა. სემინარიიდან რო გამოდიხარ და იმidan სემინარიაში განათლების სამინისტრო აკონტროლებს ამას და შენ ახლა შენ შეიძლება უბერო ეგრე საタリー. ამიტომ როცა ლიценზია გაგქშენ და ამ ლიცენზი უკვე პასტორი ხარ, გასაგებია რომ შენ ეპოქის ესთეტიკურ, მორალურ იმიებს რადიკულად არემიჭნები. და აი ეს უკვე মাতულობს ასეთი ეკლესიები. კი არ გაუკმდა. ხო და ეს არის ანტი ანტიქრისტე. ანტი საწინააღმდეგო იმისა და ტერმინატორია ქრისტე. ანტიქრისტე. ხედავთ ეს დათოვებულია ეს ტერმინი. ხო და ამ დათოვებული ანტი ხოდა ბერმა ხوارის ის რო ანტია ქრისტეა ჩვენ ვიცით ბიბლიიდან რომ ანტია და ბერი ანტიქრისტეა ნიშნავენ პირველ საუკუნეშიც რომელიც ეძახდნენ მე ვარ ქრისტე ან რასაც ლაპარაკობ ეს არის ქრისტიანობა აი როცა ადამიანი ლაპარაკობს იმას რაც ნილადად ეציნაغمდგება ბიბლიას ის არ იძახის რომ მე ვქადაგებ ანტიქრისტეანობას მე ვქადაგებ ქრისტიანობას იტყვის ადამიანი და როცა ბიბლიას გავეცნობი მე და მაგას მოუსმენ, მეხვდები რომ ეს ანტიქრისტეია. აუ ესე არა თქვა ბიბლიგეს. ღმად აცხადეთ ანტიქრისტეები, იარეთ ადგილობრივ ეკლესიებში და მოუსმენთ კარგად. არ გადაციარული, ინტერნეტში ჩატ ჩართეთ და მოслу. მაგრამ ამისთვის საჭიროა თქვენ ბიბლია უნდა იცოდეთ. და თუ ბიბლია იცით ანტიქრისტეს მასაევლის მოწოდებით, თქვენ ესე მოუსმენთ მას. ამიტომ მე გკვებობ ეს საკითხი ყველაზე ინტიმურია. მას ერთაც ვიგონებდი და თქვენს აგანდულ. აი მაგალითი არის თქვენი, მაგრამ პირადად პირადად მე ჩემზე რო ვილაპარაკო. იმ სივრცეში დავებადე, რომელიც სივრცეც ჩვენთვის ცნობილი იყო და ეხლა ვითომ დაنگრულია, რა არ დაنگრული არავინ არის ეს. აი ქრისტიანობა, czym თავს დაუსვეთ ხვა. საიდან მე ვიღე მეა ქრისტეა. დავზადე გონება, გადავხედე, ხომ არ არის ვინმე, ვინმე სწრული ხوارაკი, ცოცხალ ადამიანს იმ სივრცეში საფჭოთა ყвшиრო. არავინ. ქრისტეზე czymთვის ცნობ არავის არ მოუციო. აბსოლუტურად შემეძლია ეს აი დავიფიცო. არც დედისგან, არც მამისგან, არც მეზობლებისგან, არც ნათესავებისგან, კაციშვილისგან არაფერი, არათუ ქრისტე თვით წიგნი ბიბლია, რომ არსებობდა. მე არავისგან არ მომისმენია. როდის მოხდა ამაზე რაღაც გარკვეული ინფორმაცია სტუდენტობის პერიოდში იმ და აკოფილიბაზე, სადაც ისტორიის, თითქმის ყველა ფორმები და ესენი ისავლებოდა და ხელოვნების ისტორია, ვერ გადაახდები ბიბლიას. აი, ვაშინგტონი, ეს ციგნი. ბიბლიოთეკა ქრისტიარა. ციგნი. ციგნების მოყარული ვარ. ბიბლიოთეკა მაგ საკუთარი, კითხულობ ფილოსოფია, ფსიქო, რაც მე მიმიწდება, ჩემი ინტელექტი გაწვდება, ყველაფერცხოვერ გაწვდება და რაღაცა ჩემი, რაღაცა წარმოდგენების ბიბლიოთეკა მაქვს ჩემ და თანადა თან ფართოვდება ეს, ხო? იდეი წერა ქართული რომანებით, პოეზიით, მერენელელა მეცნერებარ ამ სამნებს მეცნული ლიტერატურა, მერენელელა გროკაფდა ესე შემოვიდა ახლა. ხო და ეგერცოდები რთული ციგნების და დავე პუტინე ეგერცოდებული რთული ციგნებს ხო ცრთულად გასაგები ფილოსოფიაში და ხედავ რო იქაც ღმერთებზე ლაპარაკობენ ამხრივ მე რა თქმა უნდა დაბადებიდან რელიგიური ვარ თყેલા და მე ვერ განვაცხადებ რომ ათეისტი ვარ მეშიニア საკუთარ თავთან რო ეთქვა თეისტი ხარ აი მე ღმერთს ვეწებ და ფილოსოფიური ღმერთის ძიებაში ვარ და იმიტომ რომ ყველა ფილოსოფიური ლიტერატურა ღმერთზე ღმერთზე ლაპარაკობს, სიტყვა ღმერთზე. და არ ვიცი ვინ არის ესა. ხო, აი ასეთი გაგები სტუდენტი ვარ და რა თქმა უნდა, უფრო მოწმუნე თვლი თავს და მე ვარ მოწმუნე რაღაცა აბსტრაქტული ფილოსოფიური ღმერთისა და რა სიმჭიდრება როეთქვათ, კი თქო არ ვიცი. ამჭიდრო და მორალი და ეთიკაサブჯოური ხო აბა არ უნდა მოკლა კაცი არა გაბედეთ ტყავს გაკაცრებენ ამხრივ მე მორალურად საბჭოური გაგებით მორალიリ ვარ და კაი ტიპი ვარ და რწმენით კიდე არა ვარ ათეისტი ვარ აღ მე მოწმუნე მისტიკოსი მისტიური ციგნები იგი შტაენერები იგი რაცაა შტინერები და რაც რაც კი რა ინფორმაცია მოვიizie ციგნები კი იგზალებოთა ხო, ვეტაკი ამებს. მე რო თუ ვინმე რამზე ლაპარაკობს, თუ ღმერთზე ლაპარაკობს ვინმე, რა წავიdevkitხავ. ნიცე რაღაცა გამო, ნახე რო ეს ღმერთს აგინებს, ეე, გადავდე კერძეს, ფილოსოფია მაგრამ მე რო მორწმნევარ, ეს კიდე ღმერთს მიგიენებს, გამიგე? და ანტიქრისტე არის რაღაცა, ეს ვინ არის ეს ქრისტე? ნეტა რა გააკეთა ამან? აი ესე ბიბლიური ციგნის მეშვეობით, ესე იგი, ადამიანი ჩემთვის არ უთქია რო ქრისტე არ ღმერთი არც ინსტიტუტში ლექტორებს მეუღელად ვთქვი იმის რომ სიუჟეტებს გვეუნებოდენ აიმათე მარკოზი, ლუკა ივანეთან სიუჟეტებია მაგრამ ისენი არც ერთი არ გვეუნებოდა რომ ეს ხალხო არის ღმერთი ჩვენი ჩოდებული ბუნების გამოსაცხიდოთ. მოკლედ არც ინსტიტუტში არ მე მეღია ინფორმაცია რომ ისო დაავამთავრ ინსტიტუტში რომ მე არა ვარ ქრისტიანი ამ გავაგებით ხო აი მაგრამ მოწმნე ვარ აຊეთე მოწმნევია დღეს საქართველოსი ხო დაამატეს ქრისტიანი მე არ ვიძახე რომ ქრისტიანი მოწმნა მე მოწმნე ვარ არ ვიცი რომ ქრისტეს და როგორ აתქვა ქრისტიანი მოწმნე ან მართლმადიდებელი მოწმნე აა არავის არაფერი არ თქვა წავედი მგვდელ მართლერიცის განხივლა მივიღე და ეს ნაციონალური ა ეროვნული რაგაცებით სასულე რომ წერლობა გადაახდეთ და ესენი აა ქრისტე შუშანიკის სამება იქ იონე საბანის ძე აზრები რაღაცები რატულკავშირდება ამას ვიძახი მოკლედ აი ასე თავის ტკივილში ვიყავი მე. და ბიბლია რო ჩამეvaldა ხო ის დამიწოს, იმასა გითხოთ, მერაფელი ვერ გავიკი. ახლა ფანტაზია, ლიტერატურა არის სიმბოლო ეს ედემის ბაღი რაღაცე gada vakte imasa miveli rabke levitelebamte gada vakte is tsesebida sazepirebi ratminda is verguebulob ratminda gada vakte zinatsarvetqles magram ar gada vakte ara kanonikur tsigenebs siibrzenebia zirakhisa solomonisa igavebi kematakeba ragatsieqvarulisis davinakhe ragatsa da chemebuli interpretatsiatits meunde aiset adiqeles qitkhulobi da biblia rogorc bibliotekasi literaturuli ertianoba davde tarose magram ikidan იქ ღმერთე არ შემიცunia. ეს ნამდვილად არ ვიტყوي. და როდის ხდება ეს? რატო რატო ლაპარაკობ მას მევალი ქამდე? რომ ღმერთთან ურთიერთობა არი ინტიმური. სხვა თუ გასავლელი და დარწმნებული უნდა იყოს რომ მან არ დაამახინჯა. დარწმნებული უნდა იყოს. და რო ქთავაზობს სახელმწიფო რელიგია, ქრისტია და პერჟურის წერა, აი ბევრი ასეთი მოrzმუნია საქართველოსი და ბიბლიას არ ეკითხულობს. ეკ ჩემნაირი მოწმუნეები, მე რო ვიყავი, ადريس მოწმუნეები არიან. თან პლუს ქართელები. ხდებით და როდესაც მე ეს დავიწყე ამ ციგნის კითხვა და არ ვიცი ეგრო აქვე დავამატებ იმას, რომ მე არ ვიცი როგორ ხდება შე აი შეხება, აი მაგრამ ეს ასწავლოთ მე მაჩნია. აი, სასაуსખો გარეთ ეძებ თქვენ აი განიკურნა ტიპი, მე სასაウლის სწორედ დავინახე იმაში, როგორ ვინ არის ის მასშტაბიერი, რომ ეს მასწავლამე. კონკრეტული მასებელი არ ამყავს. თორე მაგა დაშ დაუკრავ და ყოველთვის ისეთ რამე მასწავლა ამან მე რომ ამას დამალვა როგორ შეიძლება ეს ეს დაისჯები მასშტაბელი ამ საკითხში თუ მალავ და შენ ხარ დამწები მოიგეთება მე მასშტაბელი არ ვყოლია არ ამყვს მასშტაბი ამ საკითხში და ბედნერე ის ოჯახის წევრები ვისაც мама ყავს ასეთი მაკარტური იქნება თუ ვიღაცა ბაბუა რა აი წრესში გაიზარდა მაგრამ მე ეს ეს შემოწდება მე ხო ხო უფრო გაადვილებული მე ტანჯვა ჯახირით ბიბლიას თამი ვედი კიდე დაუბრუნდი ერთხელ წა და ნენელა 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 და არ ვიცი როდის ერთ კონკრეტულ დროს არ შემიძლია გითხრათ არ მწიფდება ეს და აი მე erre ხებ ამის გააზრება და რაღაც გულითსა უკვე აღიარება ბიბლიდან ქრისტე ღმერთის ის ნამდვილად ღმერთია ხო ეს არის შეხვedra შენი ღმერთთან ამ ციგნის მეშვეობით ამ ციგნის გარშე ვერავის ვერ ვერ მივიღებ რომ იგი მორზმნი არის იქნება ჩემნაირი ადრე როიყავი. ქრისტე თუ არ შეგხვდა, გამონა ან შეგახვედრა виноებ, როგორც პავლე გახვედრებს თავის. პავლეს შეხვთა დაავალა დაახვედრეს. როცა ქრისტე შეგხვდება ამ ციგანის მეშობით, შენ ამას აცნობს ხ્વાસ და ის ტიპი იტყვის რომ აი ამან გამაცნო ეს ციგნი და მადლობა და გაგიშვა. ჩვენ თეორია კი არ შემოგთავაზე მე. ხო, აი როგორც კი მე ეს გავიგე და ჩემთან დაახლოვებულ ადამიანს ვისაც არსმენო და არაფერი ჩემგან გაიგეს ეს მაგრამ ჩემი თეორია კი არა მიდი იყითხეთ ბიბლია და რა ვქნა მე რა გაგაგებინოთ ეს გაგაგებინებს ჩვენ მე კიდე დაგეხმარებით მე როგორ გამაგებინა ა მაგრამ ის რომ მე გავიგე და მენეჯერი ვარ და თქვენ დებილები ხართ ეს არი არაქრისტიანული არ შეიძლება ადამიანი დებილი იყოს ბიბლიიდან ეს მაინც ის საუბრი მაგრამ მე ვერ შემოვალ შენთვის რა. მე მინდა რომ აი შენს უცებ გაიგო. მაგრამ მე გეუბნები რომ თუ შენს ინტიმური საკითხია და შენი გულის საკითხი ეგ აგრეს ეგენი გიგითხარი. წიგში გითხარი ეს ნამდვილად ესეა. ნამდვილად ესეა და მე მჯერა. ეხლა ყველა ფერი შენზია და მოკიდებული და შენ თო ამას აი გითხა. დამიჯერე სასწაული მოხდება, rato გაგცირავს ღმერთი. ამიტომ შენ უნდა დაიცნო ღმერთი ბიბლიდან. ამაზე კიდე ხები რო საუბრობენ, უკვე შენ თანაზე არის ხარ. შენც უკვე უკვე ნათესავად გწურობ. თავს და ნახეთ ბიბლიიდან ღმერთი ვინ შეხვდა, ის ხალხი არის ჩვენი ნათესავები. დეビდი, მები, შვილები თუ რა არ მგინდა, რაც გინდა დაარქვი. მოკლედ, ქრისტეში ყველა ჩვენ უკვე ვართ ერთი ნათესავები. ჭეშმარიტი ნათესავი თესლი არის ქრისტესის. ნათესი, ნახეთ დათესილი. თესლი, ეს ღმერთის სიტყვაა. აქეთ ნათესავი შენ ჩემი ნათესავი, იმიტომ ახარო ეს ქრისტეს სიტყვა თესლი შენში არის. შენ ახარჭეს მარტი ჩემი ნათესავი და არა ბიოლოგიური ჩემი ძმა, არა ბიოლოგიური ჩემი და ეს შეუراجყვებს, კი არ ვაყენებ იმას, ეს გამორიცხულია. ქრისტემ ეს კი არ ვითხრა. მაშინ არასოთად რო გაგაგებული ესე და არ უნდადაც, ეს ვინ გითხა თეგრა? არა. ლაბარაკი სუწყვარ მეაზია, აი თესლი რო შემოდის ჩემთან რამდენად მე ახალი ადამიანი გარდავიქნებ. ნახეთ, აქიდან არის მოპარული სოციალურში ევგენიკა. და ადამიანით თვითონ ადამიანს უხეშად გადააკეთებს. ამის უფლება არ აქვს. ადამიანის ცნობიერებაში შესულ, აი, უფლება იმისაც არ ამაქვს მე, ღმერთიდან რომ ვისარგებლო თქვენი ცნობიერებით და მანიპულირება მოვახდინო. არაფერთა შეიძლება ესა. ხო, გენდობ ადამიანები. და მანიპულირება არ გადააკეთო რა ცნობიერების რა. არის არგებლო კიდე იმით რომ უყარხარ იმას. რა იღა უყვარხარ არ დატანჯო რა აი უყვარوار და ეს დაავალე ის დაავალე ყველაფერს აავალებ და გემსახურება ბიჭო ის კი კარგი ტიპია უყვარხარ მაგრამ შენ ეს შეიძლებაა ქრისტე უყვარდა ადამიანები და ეს ემსახურებოდა იმას რა გავგიჟდი ხო თითქოს ისინი იმას შეებიან და ასდევენ კიდე მაგრამ ეს ინიციატივა ქრისტე იჩენ სამსახურში ხე ხედავთ და არავის არავალებს მე ახლა ქრისტე ვარ წადი ეს გამიკეთე ის და პირიქით დაფაცურდა რა ორიデბიდან ერთ-ერთი ერთერთი კიდე უსმენს. იმა რა არისო და მომეხმაროს რა სამზარულში ასე ძირფასტომარი მოხვედი. ხო, რატო არ უცხხე? აწი კაცო მეეხმარე იქა. ეეხმართა მართა, ამან უკეთესია მოირჩიაო. იონეკახსოთ, სახარება. ხედავთ როგორი როგორი ისაა, როგორი ადგილები არის ბიბლიაში? ასე რომ არანაირ უფლება არა გვაქვს ჩვენ რომ იმის გამო რომ მორწმუნეიარი ადამიანი და მე ვარ რაღაცა ლიდერი, მე ყველაფერ გავაკეთებინო, იმათ czymთვის სასარგებლო. და ვიქומდებარო მაგალითად ოჯახი ავაშენებინო, რემონტი გავაკეთებინო. მე სადღაც გავუშვეს საქმეზე ეს მომიტანემ, ვიმსახურო. ქრისტიანობა კი არ ვიმსახურო ადამიანი. მეც ვემსახურო რა ჩემი ჩემი უნარები და თუ არ შეგიძლია არც გეტყვიან რომ მემსახურო. მოვალეობა ხომ არ არის? ხო, შენი რა შეიძლება გაკეთება? ნუ დაავალებ იმას იმისთვის რომ იმას შენ უყარხარ და გამოიყენო ეგა. არ არის სწორი ხო? მაგრამ როცა აუცილებელი მომენტია გასაგზავნა, მაგრამ და ქრისტე აგზავნის შემოაგდოთ საზდოთ და ეს წავიტრენ. თვითონ არ გასულა. ამას რომ შეიძლება სამარიტელ ქალს ელაპარაკება. ისენი მოვიტრენ მე. აი ესეთი რამე რა თქმა უნდა, რომ უყარს ქრისტე იოანეს небеის მე დავალება სიყვალეში რა კარგად გააკეთებს და ამხერ ქრისტე უნიკალური პირवणება. ის არავალებს ისეთ ვიღაცას რომელსაც არ უყარს ქრისტე. ცხოვრებაში დას უნდა გადმოიტანოთ ჩვენს შულებიც როყავს. თუ არ დარწმუნდები რომ მაგრა უყარხალ რომელიმე შულს, დავალება არ მიცე რა. ისეთი შულს რომელსაც ზાન ისე რო ეზარება რა, იმას არ მიცე დავალება. და წემით და ტყეpid და სიმკაცრეთ კი გააკეთებს, მაგრამ გროლდება ბოღმაშენს მიმართ და ის მიგატყევს. აი ესეთი რაღაცები მე ბიბლიდან ვისწავლე. ურთიერთობა ხო სამყაროში ურთიერთობისთვის არის ესა ადამიანთან ურთიერთობისთვისogadgeba ახლა ყველა გავასწრო ჩვენ დონეზე გამوريცხეთ რა არა ახლა ახლა და მე ვარ და ჩემ დონეზე გა თუ არადა დაマネვე თავი ეგრე არ არის იმიტომ რომ ქრისტე არ თხოთ ადამიანის ჩემ დონეზე მოდით ეს რაღაცაი ურთიერთობა სoret ინტიმური არის როგორ ხდება რა მოხდა პავლე რო შეხო მე არ ვიცი სასაულია მანამდე ციგნიდან რა არ შეხოთა პავლე ხო ძველი აღთმის ძალიან ძალიან დიდი თეოლოგია, სინოდის წევრია. ხო, აა არ მოიგენეთ, ხო? და რატომ იყო ისი დაუძინებლა დაძდებდა ქრისტიანებს? სტეფანეს ჩაკულოს თავის თვალს უყურა. უყურეთ, რა მღთა, არ ვიცით, ეგ არ არის. შვინვერი განაცდები პავლესი არსად არ არის, გარდა ერთი ადგილისა, რომელთან მეშვიდე მერვე თავი. ხო, მისი სამშვილის მაგრამ აი რა როგორ ხდება. ეს ეს თეოლოგიური მიდგომა არის, მაგრამ მის რაღაც საკითხები ეს წვილმანები როგორ მოხდა ის ნიუანსები რა ეს არ არის დატანებული იმიტომ რომ ეს არის ღთივსულიერი ციგნი და პავლეს განცხდება საერთოდ არ გჭირდება და თუ დაგჭირდა იმ კონტექსში როგორ როგორ ხდებოდა დაბადება მასში და რა რა ერბზოთა ძველი ახალს მეშვიდე თავი რომელთა და მეორე გამარჯובה ვინ იყო სა საწინდარი გამარჯობის და მერვე თავში გვეמונה ამას ეს რა საკითხები, როდესაც ვეცნობთ ამას და კიდევ უბრუნდებით ამას, როგორ უნდა მოხდეს ადამიანის გაქრისტიანება. ადამიანის გაქრისტიანება ჯერ ტერმინი ცოტა უხერხულია. არ ხდება ისე, რომ ბავშვობაში მოგრძнала დედმამა. ამხრივ მე არ მithქვე არასოდეს, რომ მე მოორწმნა, იმიტომაורה დედმამა მომათლა ყმურსურ ქვეყანაში. ეგ იყო რიტუალი. ყველა ინათლებოდა. და ინათლებოდა და მე არც მახსოვს ეგა. არ მახსოვს ხო? ნათლიას მოგიყვანდნენ, რაღაცას ჯვარს მიყიდი და მგვდარის პოლიციის ცენტრენ იქა. მერე დაჭერდნენ და პურს გადეს. ჭამას და დამთავდა. ნათლია მყავს, რომელსაც არ მიცნობს, არ მიცნობს. რაღაც ეს რა არის? რა, sakralizatsiya ratoa ხდება ამოვლენისა. და დღეს საქართველოში რელიგია sakraluri არის. ერიც sakralizაცია ხდება პიროვნებებისა და წერლებისა. აი ეს არის წარმართობა. და მოშახლებამ საერთოდ არიცის ბიბლია. ამიტომ მოწმუნე რო ხარ შენ მე ის მაინტერესებს ვინ გითხრა რომ მოწმუნე ხარ საიდან ვიცი და როგორია შენ ერთზვენა მე მოგიყევით შენ ერთზვენა რა იყო ბევრჯერ მეთქვი ეს კიდე გავიმეორებ ახლებსთვის ხო სადაგზა ხო მე ახალი არ ფილარი მე თქვი ახლა მე ვინც მომყვება და მის მე მისმენს ამწე ვიცი მას შეიძლება લખნებს სხვადასხვა შეიძლება რა კურსი დავამატო შეიძლება ან გავაფართოვო აი ეს რაღაცა ის რაც ადრე ვთქვი იმის გაფრთხილება შეიძლება ეხლა იყოს იმისთვის ვინც მისამართს მოისმინა მე მაგაზეც მეკითხა რა საკუთარი თავიდან და გამომაგარეთ შენ რა იცი რომ ორწმენ ხარ აი საიდან ხტები რად მინდა ესეთი უსორმა სორორწმენ რადგანა რწმენა იმისა რომ ეპოქა შეიქმნა ასეთი კომუნისტობა გადავარდა და სადღაც ამunda შეეტენო ყველა ეს ხალხი მე ხო ვიცი რომ კომუნისტები იყვნენ მე ხომ დავიბადე არა ქრისტიანულ გარემოში აა 80% სადაც მოძრავდი ათეისტები იყვნენ და კამათობდნენ. და ხმას ვერა მოიგებდი, ფილოსოფიური ღმერთზე ვლაპარაკობდი და დამესხმებოდნენ თავზე. აი ვერბალურად რა, ანაფიზიკურად. კამათი. ახალგაზრდებიც კი ფილოსოფიურ ღმერთზე, აი პლატონიდან, პლოტინიდან, ესე მისაუბሪያ მე. ახალგაზრდებს აინტერესებდათ ეს. ხო, აი პლატონი გამირჩევია, პლოტინი. და ასე გარკვეული სქემატურად დაფაზე დამეხატა რა არის ესエმანაცია და რა რა ლამაზე ფილოსოფიაა და ვისაც მინდრეკილება გქონდა აი ღმერთისკენ უფრო ამაღლებამდე დავიცა ეს მოწონდა ეს ციგნები ხო წაიკითხავს რაღაცას მაგრამ ეს ხო ქრისტიანობა არ არის შვასაუკუნეების ფილოსოფოსი არცერთი ქრისტიანი არ არის არც თომა აკვინელი არც ორიგენი შეიძლება გაგიკვირდეთ არც აუგustინია ყველა ქრისტიანული მამები დასავლეთის აღმოსავლეთის არ არის ქრისტიანი, აი იმ გაგებით პავლე რომ მეונה წერილებს. მაგრამ ესეყარულებიან მაგ ადგილებს, აი რაღაცას იყენენ, და აი ამის დამახინჯება არის უნიკალურია, იცად, უნივერსალური დონეზე, მე-17 საუკუნიდან და აიერ მე-23 საუკუნეში. დღეს ამ სინამდვილეში ვართ. და რამდენი არ ქრისტიანი ეს მარტო ღმერთმა იცის. ჩემი ქრისტიანობა ეხლა არ დაწቀბულა საქართველოს რო არის ქრისტიანი, იმიტომაა ვარ. ძველი ისტორია ქრისტიანულია ჩვენი, დაძრებია, პირჯვარს უიწერ, ჯვარჩამოკიდებული მაგ და სახში ხატი მაგ. ხო, ანუ უძელთან დავტივარ. ეს ეს არ არის ქრისტიანობა. ეს არის უბრალოდ სურვილი იყო მოწმუნე, მოწმუნეობა არის ადამიანის თანდაყოლილ თვისება და ძალით რომ მოახვიეს ათეიზმი, ბევრმა მოირგვა სა და იმ შიშის გამო რომ ამაზე თუ ილაპარაკებ და სამსახურს დაკარგავ, არც ლაპარაკობდნენ. მაგრამ როცა უკვე სახელმწიფო მას დართონება ნეელელა წავიდა 70-იანი წლებიდან ნეელელა იძლებდა დესიდენტური მოძרוვა, ქართლობა და რელიგიური རწმენა დაუკავშირდა ჩვენ ისტორიულ ერის რწმენასაც და ამიტომ ქართულ სივრცეში რწმენა არის ისტორიული ისტორიული გმიები, ამიტომ არი გაცმენდავები. ესე იგი ქართლობა, ქართლობის შენარჩუნებისათვის შიოლაშვილი მისაღებია აზრები დამწოლები მისაღებია და ამან გვიშველია მართმა დედლებობამ გადაგვარჩინა. აი ეს არის მაგარი სიცრუე დასიყალდე. და ამ სიცრუეში არის ადამიანები. ღმერთი კი თვითონ ეძებს თავის შვილებს, არ მეატოვებს და ეძახის და თუ გამოეხმაურები, აგერ ხმა მოგძნება. ხო და ადგlibc რო წავიgitხე ნახეთ, ქეთელი מצემსის თავი. იგივე იმidan. აა ამ მეათე თავი ეყונה сахарება. უცნაური მეტაფორაა, ხო? აი აი მცეკ ეтели თავის იმას როგორი ჩნობს, ხო? ძვარი ჩნობს ხმაზე. რაღაცა ნისტეკურიც არის. დაძახებაზე როგორ ჩნობს? აი მეტამხრა, ხო, ძვარისა და მწეკისა. ძეცეკი მე ვარ ძვარი. თუ ძვოთ, ხვათ ხავარ მე. არა, სა გადახტები, გადმოხტები. აი ძვარი რატო არის შედარებული? აი როგორია ძვარი, ბრიყვივი, წაიქცება, ვერ აყენდა. თვითონ ვერ ადგება, თუ ამოტრიალებულია. мери სადაც შევე შევეთა შუჩამშორდა ფარას დამთავრებული ამ სიამბავე. უნდა წავიდა და რა კარგი სულ მუდამდე. წყვარი, როგორი მეტაფორა და სიმბოლოა ბიბლიაში. და აი როგორია რომ აი ეს აბელიც კი აი აი ამ საქმეს აკონლე წყვარს წირავს და თელი მერე ხერ შეწირები ლევიტელებში. აი ეს მეანიშნებს თო არა სისხლის დაღვრაზე. და فين უნდა დაღوارო სისხლი? გამერც სისხლი აქ? ამიტომ გამერტი უნდა განკაცდეს. განკაცდა ღმერთით არიგინდა ეს მიიღო ხელაცმენით. და მitho მედესაც მიიღო ხელაცმენით ის რომ მარიამა მუცლად იყო სული წმინდისგან და იბადა იესო ქრისტე და პატარა ბავშვია და მזיის შემოქმედი და ალაქტიკების შემოქმედი აღვაში უსუსური უმწეო არსება არგინდა ეს იцамო და თუ არიцамებ რან არი ღმერთი რან არი ქრისტიანი ხარ. აი საკითხებს ზე რო ტრიალებს ადამიანი როგორ ხდება ამის გაგება და ანთება ესასწავლეთ ამას სული წმინდა კეთებს. ამის სწავლارش შეიძლება. ეს ამას ვერ ისწავლე. ინფორმაციას გგבלობთ, მაგრამ როგორ ხდება ტრანსფორმაცია? ეს უხილავია. და ტრანსფორმაციის შედეგებს შენ თვითონ ხედავ ნაკვში. ესეც ბიბლიდან არის. როგორ შეამოწმო შენი თავი? შენი თავი შემოწმება მოردمელ ხარ, იმაში კი არ არის რომ 10 დოლარი მეაჩუქე ადამიანს. ან კიდე პური მოუტანე. ეს არის საქმეები. საქმეებით ვერ გადარჩები. ამიტომ საქმეა ადამიანის საზოგადოებიდან რადაც აკეთებს. საზოგადოების მოთხოვნილება ვიყოთ კარგი ადამიანები. თვითონ კანონი ყარნახობს ჩვენ რომ მოიქცეთ კარგად, არ შევაცხოთ ადამიანი. ამიტომ გადარჩენა რწმენის საკითხი არის და შენი საქმებით ვერ გადარჩები. აი, რაც იცახის პავლე და იაკობი რო რწმენით გადარჩენილი ადამიანები და პავლე იცახის პრაქტიკა ესე ორივე კი არ ეკამათება ერთმანეთს. ერთმანეთისას იცახიან. ორივე იცახის რომ გადარჩენა არის мадრიდ ჩვენი საქმეებით არა მადლი კიდე არის ღმერთი არის აქტიური მონაწილე ჩემი დაუმსახურებელი საჩუქარი არის მადლი მადრიდ გარჩენა ამიტომ ვინც ცდილობს რომ ისე საქმეებით მოიპოვოს გარჩენა ის შეცდომაა ამიტომ რელიგია ყოველთვის არის საქმეებით გარჩენა და ტოვებს ესე იგი პიროვნას ღოდილbonebashi ამიტომ ქრისტიანობა ამ თვალსაზრისით რელიგია არ არის ამ თვალსაზრესით რიტუალები შეესრულა ეს არის ქრისტიანობა და იაკობი როცა წერს ახლა ყური რასაკეთებს იაკობ მიიღო სმენელმა რომ მადლith ვარ გადარჩენილი არაფერ შემზე არ არის დამოკიდებული და მოვენانيه ქრისტემ მიიღე და გადავჭი გადამარჩინა მადლობა მას ვიწამეს ეხლა თუ მე ამ წმენაში დარჩი და არაფერს არ ვაკეთებ ესე რა ზრიაქო სარგეს чайხელე და როგორი ხარ არ არ მკურე იაკობი გვეოვნება რომ ამ შენი მადლით გადარჩენა შენ ზიარ არის დამაკეთებელი ღმერთმა გადაგარჩინა, ეხლა რას აკეთებ პრაქტიკაში? ერთმენით როхал გადარჩენილი და შენი პრაქტიკა ამადასწורებს მადლით გადარჩენილი შენ ზმენას. ესე იგი, როგორც აブラამს ჩაეთვალა, ერთმნა აブラამა და მას ჩაი გამართლა იგი და მაგის პრაქტიკული გამოვლენა იყო მეერე რასაც აკეთებს ერთმენის მეშობით რომე უნდა შვილი შემოწირე რომელიც აი გაუგებარი და ამას ასრულებს. ნახეთ აブラამის მაგალითი იმიტომ არის დაRenderTargetული აიმაში გალატელებში და შიგადაში კიდე ხვდება ჩვენ აブラამი როგორც რწმენისა და პარტის ერთიანობა. და ეხლა საქართველოში რწმენის შესატყვისი პრაქტიკა არის? პირიქით პრაქტიკით ამაგრებ რო შენ მოწმუნე ხარ. პრაქტიკარ იმngModelთან სიარული ხატები გაქვს არაცთენ რიტუალებს ესწრები პარაკლესებს თელირიკ რაღაცებს და აი ეს არის პრაქტიკით საქმეებით გადარჩენა ქრისტიან ეეუნება ამით არ გამართლდება შენ შენ მე უნდა მიმიღოთ მიღები შედეგად ხდება ტრანსფორმირება ახალი ადამიანის დაბადება ესე ქრისტიანობაში არის დაბადება ხედა ამჯერად თლიანად ფიზიკურ სხეულში ადამიანი იბადება ახალი ევგენიკა ქრისტიანული გაგებით. ახალი ადამიანი თუ ეს არ ვიწამე მე ქრისტიანობა რჩება რელიგიად. და რელიგია უკვე 1000 წელიღარვე აი აი უპირატესობა ყველა იმ რელიგიური გაერთიანებისა. ყველა რელიგია საქმეების გადარჩენაზე არის. გვეუბნება, "კაი ადამიანი იყავი". ამიტომ საზოგადოებიდან საზოგადოებაში რო რჩებ მე ვერა ვარ კაი ადამიანი. ხიბლი მომის აკიდან, იქიდან, ხალი არის ეს არის. ამだけに და გავიქეცი. იმ გაერთიანებაში ბერობა რო ქვია. შევედი მონასტერში, იქ არის მტრისაც და ვისაც რა ხდება, მაგრამ ახლა ის ისეთი აფარულია რომ მის გამოტანა არაფრით შეიძლება გარეთ. თუ რა მე არ დამეპირისპირდი რაღაცა, ჩვენ რაღაცა გავიბუტე და აგიჯალე და მინდა გამოვალ და მე მე ვიცახი, აი რაა მამათ მავლობა. ყველა ის ხალხი ვინც გარეთ გამოვიდა, იმებმა დაიწყეს ხილება იმისა, რომელი ხილウェブის მონაზილები თვითონ იყვნენ და როსა იყვნენ ამს არის წახდნენ. ჩვენ ამიტომ დავდეთ ის აი ეს არის რომ ადამიანმა გაიქოს და შესამამისად. აი რადიკალურად შემიძლია ვთქვა რომ მართმლოვი დოქტრია სატანურია. ასევე კათოლიკური. და პროტესტანტების ნაერსახება. მას რა გქნათ ვიღაცა იყვის? რა აბა ეკლესია? რა გქნათ? ყელენაზე არის საფთო წერილი და დაუმახინჯებელი. აი ეს უკვე ღმერთმა მოაწესრიგა. არავითარი ადამიანები გამოყენებულია. აი მოაწესრიგა თავებად, მუხლებად და დაიტო 66 წიგნი კანონიკური. тушенიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი მერე აქეთან მარჩენებდა მერე დააბლა ეს თუ სწორად არ გააკეთე არ ჩაგეკეთება რომ მოწმუნე ხარ დატანჯეს ხალხემ რაღაცისულელებით განსაკუთრებით ამ რიტუალებს გამკაცრებული სახით ასწავლიან ბერ მონაზნობა მონასტრში ესე იგი სამყაროდან გაქცევას იესო ქრისტე გვეუბნება? ამდენად რამდენად ქრისტიანულია ბერ მონაზნობა? აკატეგორიულად მეუღებელია შვასაუკუნეში ესე და ამიტომ ისინი შასაუკუნების ბერები დამსახურებას თუ ჩაუთვლი ის არის რომ მთელი ანტიკური ისინი გადაწერეს ხელი და ჩვენამდე მოვიყვანეს პლატონი, არისტოტელი. ამათი დამსახურება. ესე ქრისტე ფორმა გამოყენებულია და რაღაც ახლა უნდა გააკეთო ბერმა. ეხლა ჩვენი ბერები რასაკეთებენ საქართველოსში? აი რასაკეთებენ? მოგვდელებს ემსახურებიან. აღმასვენიც თხნიდნენ. აი ჰაუბუნას მაინც იცხუიან. საზამთრო მოყავლეთ კაცო. აი რასაკეთებს საქართველოსში ბერები? როცლო ბერ მე თვითონ ხيشეთა ანალიზებით არიან დაკავებულები. იმიტომ რომ ყოველს მობილური აქვს და გინდა არ გინდა ის შეიჭიტინებს სწოდული ბუნება ის უჭიტინებს იმას, ეხლა რო აიკრძალე ის რაც მაგერ ერთ მაგეთა ღმერთმა გენიტალიები იმიტომ მოხსა რო აიკრძალო ეგა? მაშინ ღმერთს შეჭტომა რატო გამოჩინე კაცად და ხალათ და მოთხოვნილება რატომ აქვს ის? აღიკრძალა ეს ღმერთი მოთხოვნილების შესრულებას, მაგრამ ღმერთის ნებაში უნდა იჭდე შესრულების დროს. ძროხალი მან გაგვიჩინა და შენ ხალს გაეხეცი ეს ეს რამდენად მისაღებია თუ ეხლა შენი თავი შენ თვითონ დაისაჭურისე ბოლონდე შეასრულე მანქენსა და ნуга სუბლიმირებ არ არის სწორი არანაირად არ არის სწორი არ არის სწორი რომ მარხვას მიწესებ თქვათ გათხოვილ ხალს ხმარს რომ ესა ცოლი ყავს და 40 დღის განმავლობაში არ გაეკარო ხმარს არ გაეკარო ხალს და თუ ვინცობა გათან გაფთილებ ერთი მოდელისა რექტორმა მიაცოდა იმას რომ ორალური კავშირიც არ კონდეთ სოლთანო გადაირიანენ რა სემინარელები ეს უხეშად უთხრა მას და შეგნებულად უხეში სიტყვას არხმარობ ლათინური მოიშველიე ესეც ინფორმაცია ჩემამდე მოსული ჩანაწერით სახით პიროვნება რომელიც სემინარეში სწავლობ და ამ წყაროს ვენდობი ახლა ჩემ ფანტაზიას არა ესე იგი ეს მარხვა ბიბლიურია რა თქმა უნდა არა მაგრამ როგორ არის გამოყენებული აი ქრისტე მარხულობდა მერე შენ ქრისტე ხარ? მოსე მარხულობდა, მერე შენ მოსე ხარ? მერე მოსე ვისი მითითებით აკეთებს ამას? ქრისტე ვისი მითები თი აკეთებს ამას? შენ ვისი მითებით აკეთებ? მერე ისინი რომ მარხულობდნენ ამ მარხვით რამეს აკეთებდნენ? შენ როი მარხულე 40 დღე და თან კიდე მარხვებში აურიე სამარხულო საჭმელები და ისეთ საჭმელი რომელიც ზვირიღილს ეს ესე იყო ესე იმე ბრინჯებითა და იმებით ადიოდა მოსე იმე სამარხულო საჭმელები თავი დაシナის ფთაზე თუ იესო ქრისტემ უდაბნოში წაიღო სამარხულო საჭმელები იმას არწყალი დაウલેვია 40 დღე და არც არაფელი აღჭამია აი თუ მარხვა ეს გააკეთ თუ ტრაკი არა გაგ უკაცრავად პასუხია მაშინ ექშენი ეს რა თქმაのだ მარხვის მოდერნიზაცია რას მე მაიმუნები ახადა დორბლები გადმოყდეს და სამარხულო საჭმელები rato ღირს ძველი ამ დუხანში როყიდი შენ სამდლებებთან თავისი თითი ინფრასტრუქტურა რო გააფართოვა და მოდლები და მონაზვნები გამყიდლებებად თორე დამისვა მატა არ არის ასე? ამიტომ ქრისტიანული აეს სახელით მართმენდებობა სატანური რელიგია, სატანური საწინააღმდეგო იმისა რაც ბიბლიის 66 წიში ჩაწერილია. ამიტომ იყო ქრისტიანი ქრისტეს უნდა შეხვდეს. სატ сақтыო წერილის მეშვეობით. ამიტომ გაფსიგნი ხოდა გადაშალე და ნუ გეზარება. ნუ ბჟუტუროფ. დაიწყე, იქ ხოდა დამხმარე სახელმწიფოებრივი მოხება, ქვეყანა ღმერთმა დაგვიტოვა ქვეყანა ხალხი ჩვენამდე. ხოდა მოძებნეს ციგნები. მოგაძებინებს ღმერთი, ვინც ეძებს იგი პოულობს. ვინც გულით ეძებს ღმერთს, როგორ შეიძლება დაემალოს? შენ კიდე მღდელს ეძებ და აგრე მღდელი არის შენთან. როგორეთყვია მგდელი მამათმავალიაო მე რა მოხდაო კაცო გამტარია რა პრობლემაა მე ჩემი мама უკაი мамаა რა მოხდა მე მამაო ᱥემсахური მამაო ისეთია მამაო ასეთ მოგрет ნახეთ მორალი რელიგია რომელიც არ ამართლებს იმქმენებას რომელიცქმენებასაც ადგილი აქვს და ჭუმად იგი მეძაობენ და ძუკნაობენ შედაלוჩილო ეს აშკარად გააკეთე აგერ ხალიც მოგცა ღმერთმა და გითხრა და მოიყანე სოლი რათმე აგერ ვერა თუ აღიყვეცი 20 წილის ბიჭი რა ამიტომ მონასტრებში ვინ მიდიან საქართველოს განეცით? ოჯახი რო არა აქვთ. უპატრონები რო აენ, სახყარი არა აქვთ, ან ზარმაციაა, შეხედი და რელიგიურ ჯარში შეაფარე თავი. როგორც მაგალითად უპატრონების ჯარში რო მიდიოდნენ, ჩააცვეს აჭამეს და ასე და უდამთარდა სამსხურში დარჩენენ ჯარში. ეფრეიტორებად, რაღაცეებად და ძალიან ბევრი რუსული ციხეში ქართველი არჩェბუდა ხო? ისუათი გამონაკლისი არ ვიცი მე, ქართლს ხანაერია, ქართველენოვანი. მაგრამ რუსეთში ძალიან ბევრი რუსი აი მიგა უპატრონო ჩვენთან მაინც პატრონები ყავდა ყველას როცა ვიდოდა ჯარში ახლა რო შევიკითხეს პირადად რა არის მეთქესა არავინ არ ამყავს აბსოლუტურად იკადა და ასაცმელი მაქო სააცმელი მაქო ხელფასიც მაქო ყველაფერი და მაგარია რატომაც არაო რა ნახეთ აი ესე მსახუროდნენ უპატრონები ჯარში ასევი არის რელიგია ჯარი რა ზლოცულობ ეღლა დედიშენისამა იცნო ეღლა ღმენა ლოცულობ ეღლა და ნაჭი პარტა აი რა, წედა გამერ ვაგინაზე რო ფიქრობს ისა გამიგე და მე რო გაიფიქრე ზო ვაი მე მაპადი ღმერთო ამაზე ვიფიქრე აბა რაზე უნდა იფიქრო? ხალი გაგიჩინა, ხაზე უნდა იფიქრო აბა. კაცე ხვალ უნდა იფიქრები, შენ چه გადარიყილო შენა? იფიქრე, ხაზე წესერად გაეცანით მოიყვანე ცოლად და ღმერთმა ესეთქვა და შეზღუდული ცხოვრება, ეს ჰარი არ არის ცხოვრება, დაიყვანე შეზღუდული და მიხედე, ბუჭულები რო გაგიჩნდება და იბუჭულე და იყავი და ნაკურთხია შენი ოჯახი. აცა იღეთ ტვინი. და ნუ გამერავლე პრაიმას, თორე პრობლემები გექნება ხო. சாலომონ იმით კი არ დაიგმა გამიგე რომ, აი, მაგას ქალები ყავდა. მიუხედავთ იმისა, ეს დაარღვია მითითება. ჭირი გექნება ბევრიო და მართაც მტერს 1000 ქალი კაცო. ერთი არის მაგა წემალზე გაგიყვანს და ეხლა 1000 ქალი კაცო. თან ქალები ერთად ერთмесяც რო შეჩავენ და უნდა უყურო იმას, წარმოიდგინე რა. ხმერთმა ჩვენი სიყვაリ თქვა, არ გამრავლო ეგ ცოლები, არ გამრავლო მაგრამ თუ გამოიመረლებს შედალოცილო ისინი კალები შემოიტანენ ისეთ რაღაცას შენ იმჭქუაზე იყული და სოლომონმა გადაეწყო ჭაკაჭუკი მათ ჭქუაზე და აესხა ეთავლა მას ცოდვა და მონანიები შედეგად მოეხსნა anderat סოლომონი ღმერთთანაზე და ეს კი ბიბლიაში სიმართლე დაგვიტოვა წუისასსავლებლად ხედავთ ანუ სახელმწიფოში კიდე უკიדורესები ცელიბატი ღმერთმა თქვა პროტესტანტებმაში როარი კათოლიციზმში და მეორე мама თმავლობა გააჩინა მან რატომ გინკითხრეა, კაცო? და თუ შენინები თარი ესა, რატომ გინდება მაშინ ეს ეს ლტოლვა რატო გაკაცთან? ხალე რა აღარ არის. რა რა ხდება, შენ ფსიქიკის დამახინჯება არ არის? რატკმობა არის ეს? ხედავთ, აი ეს ყველაფერი თანამედროვე სატანამ ნახეთ რა გააკეთა, გამოიტანა, გამოიტანა რელიგიაში ჩაისახა კათოლიციზმში. მართლმადებლობაში და მერე ეს აშკარად გარეთ გამოიდა სეკულარებში და ეს უკვე დაკანონდა და დაკანონების შედეგად არც ოფიციალური რაღაც სახელმწიფო რელიგიებს პროტესტი არ გამოცხადებიათ. არც მართლმადებლობა გამოცხადა პროტესტით. გამორიცხვა, ჩვენ ქვეყანაში არა რა, იმიტომ რომ მოიცა, მოიცა ხოლმე, მოიცა რა. შინაგანი ის ხო თავაზობს ეს რაღაც არაკეთებს წორს. წახვედი ბერად და იქ კაცებთან ახალ ან რანდერჩენო განაცხადოს ძალიან მერო მამათმავლობის რაღაცა წარმო წარმოამდგენელია შიოლაშვილი რანდერჩენო განაცხადოს კოსტავას ხოვნნო და მაგის გან გამსახურია მე არიცო და გוניათ კოსტავა მარიცო და სირცხვილი მათ ისე წავიდენ რა მაგის დატოვეს ეს კაცი რა ამიტომ დასაჯაღ მ ერთმა ორივე ორივე დასაჯა და ადამიანების გამო სათაყვანად ხალხი წარმოამდგენებით ეს გმირობათარი გამოცხადებული და არიან კოსტა კოსტაიზმი და ზუიატიზმი აი ეს საშინელება არის ხალხნო. ეს ქრისტიანობა არის ძალიან ინტიმური ამბავი. თუ ეხლა პავლე იქნება და ესეთი პასტორი და გასწავლის კარგი რამეა. ეხლა მაკარტუს მამა ყავდა, მე იმას მამა ყავდა და გაუადვილდა მაკარტუ ზან კარგ ოჯახში, სადაც ქრისტე ზელა პარაკო და მაკარტუ იტყვის რომ ბაბუა ჩემიდან, აგერ გავიცანი, მე მამაჩემი ბაბუა შევიდან. მე საწყალი მე და თქვენ. არც მამაჩემი, არც ბაბუა ჩემი, არც იმის ბაბუა ტრადიციულად არ მომიტანეს ჩემამდე сахарება და არ მოაყოლეს ორი სიტყვა რომ ამაშია ჩემო შვილი და შვილი შვილი სულის ხსნა. ხოდა თავად სახთო წელიდან ღმერთი დაგველაპარაკა. ეს უფრო კარგია. მე ამის შედეგად უკვე იმ ადამიანებს უსმენ, ვინც ამაზე ლაპარაკობს და ბიბლია ამოწევს, ვისთან ვიმეგობრობო. ვინც ამას არ ამახინჯებს ის ჩემ მეუბარებია, გარდა ცვლლების სახით ციგნები ბიბლიოთეკაში. ფაქტშეეს ბიბლიოთეკა sorts gardatsvli adaminis, kargi iseni midersak mekhmarebian raga sheumchervelis shesamchnevashi. da gamert ekua khmarips asit adamianebs ხო რა ბანცენტებით მათო ბიბლიები აი ხედავთ აი ეს ფართოვდება ჩვენი და მსოფლიობად ყალიბდება ქრისტიანობა და მსოფლიობად რო ჩამოყალიბდება ამ ცხოვრებაში გამოვლინებები, ყოფერება სუამრავი რო აქ ამას აანალიზებ რო არ შეცდეთ და როგორ მოვახდინოთ არაწესიერი ყოფერების გამოვლინებიდან დისტანცირება, ამას ჩვენ ვახდენთ და მაქსიმალურად ნახეთ казиноში არ დავდივართ, ბარდელი არ ვიც სადარი, ჰომოსექსუალური პარადექს არ ვესწრები. იმიტომ კი არო ზიზღი მაქვს შურიເລ არ ამაქვს. რესტორანში არ დადიوار ყველა ყველა ზე კარგი რესტორანი ჩემი სახლია. ყველა ზე კარგი რესტორანი. არ მედიوارით, არ მე შეამონებს, ხო, მოთხმნილება არ ამაქვს. და თუ ეხლა გაგქოქუშაში გავედი და სადღაც სახლს მოშორებული ვარ წოლობით და მომშივდა, უნდა შევიდე სასადილო რესტორანში, მაგრამ სასტრაფოდ შეჭამდანაც ამ өлიქნან. ეგ არ დავჭდები ეხლა ეგ ოფლიანი ქალი რო გველივით იკლაკნება, რაღაცა რომელი რაღაცა იმაზე, რა ქვია, კინაზე. და ასახური შეიძლება დარჩევალი მე ახლა სტრიპეს ბარებში. მე ეს არ მჭირდება. მადლობა ღმერთს რომ ახალგაზრდობაში არის ესეთი რაღაცე გამიგე და ეხლა სულ აი სწორედ ახალი ადამიანის მოთხოვნილება არის ძველი ადამიანის ღირებულებებთან რაღაცა ზიარება. ეს არის ახალი ადამიანის მოთხოვნილება. ამიტომ ქრისტიანობა არის ახალი ადამიანი. ახალი ადამიანი, ხო? წერო წერი ესე ხომო. ესეთი ნაწარმოებს აგნიცეც ბიბლიდან არის აღებული. აი კაცი ლათინური ეს ჰომო აი სწორედ ა ეს კაცი რომელიც ჭეშმარიტების განსახიერებაა და უცნაურად ვერ გაიგეს რატო დასაჯეს ესე იგი რელიგიური საჟელი დაათო რელიგიის არ მომთგელი მაგრამ გადასცეს მაგრამ რომის სამართალში ეს დამრჩევეთ არ იყოს წნობილი არაფერი არ დაურღვევია მას ამიტომ არის პილატერო ეს შეღეში არაფერი არ დაუშავებია ამ კაც რა ამ კანონებით არ დაუშავებია და რა ხנה ბატონო მე მithარით ისანია უგურ გან. ჩვენ არა ხარ რომის იმპერატორის ერთგული თამას შენ არდაშჭი. შეშინებული იმავე წუთში გამოვარდა და რა ვქრათ ვინ გაგინ თავისუფლოთ კენჭის ხრა გააკეთა. ეს თუ ბარაბა ისარგებlambda ამით გამოიდა დაიძorderLine პროკურატო. აი პელატემ თავი დაიძრინა. ბარაბა იღრიალა ხალხმა რა. ცოდვილი ხალხი ბღაუდა. რომ მოგვეცი ცოდვილი კაცი ბარაბა. ჩვენი ნათესავი ეგ არის და ქრისტე არის ჩვენი ნათესავი. ხოდა ეს ბღავილი დღესაც ურში თუ გესმით чатვალეთ რო თქვენს გაგიკრათ ჯვარზე იესო ქრისტე და არც კი დაფიქრებულხართ რატო ეკვრებოდა იგი ჯვარზე თავისინებით რომ შენ გადაერჩინა თო ეს არ არის ქრისტიანობა რა თმენდა ახლა მუღდელთან წანწალი ამიტომ ის თეოლოგები რომლებიც მართმადებული თეოლოგები რა მაგაიცი რა არის ძמעნა არის თეოლოგია ძמעნა არის პიროვნების ძמעნა იესო ქრისტესის და თეოლოგია ტერმინი არის მოძღვრება ღმერთის შესახებ. მე ადამიანმა შეიძლება ღმერთი შეიცნოს, შეიმეცნოს, არავის არ უხლია ღმერთი წერია. ღმერთი თუ არ გამოល인다 რაღაცა ფორმები და გამოვლენების გამოვლენებას აღწert. მე გამოល인다 განს განკაცთა და ის აღწერეს, ჩაწერეს და სული წમેდან ეს მისი ადამიანური ბუნება წარმოაჩენა და ხვთაებრივიც ორივე დატანებულია მათ. ადამიანური ბუნება აღწერილი არ არის, გამსმაღლე იყო, ბეჭები განერი კონდა, სხვა ლამაზი ცხვირი კონდა, არ არის პორტრეტემოცემული. არ არის პორტეტი, იმიტომ რომ არ დაგვეხატა. მიუხედავად ამისა, მაინც ხატავენ და არღვენ 10 წელებიდან მეორე მცენებას. და ჩოდვა სoret ღმერთის მითითების დარღვა არის, აცтена არის. ჩოდვა აცთა. ხედავთ, აი შოთას ძირი ქართულში არის აცтена რომელიც უშუალოდ ბერძნულიში შეესწრა ხამარტია მიზანსაც სამხედრო ტერმინია გამოყენებული და ბერძნულად რო არის ეს დაწერილი და თარგმნილი მთელ ძველ და ახალი აღმან ესა მეორე საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით იმ საზოგადოება ამ ტერმინების მნიშვნელობა იცოდა და ხვდებოდა რა არის ეს და ჩვენ რო დახშორდით ამას ამიტომ საჭირო არის ამის ეთიმოლოგიაში ჩასვლა და სიტყვა სიტყვეთ უნდა გავიგოთ შოდვა რა არის ეს? ხო, და როგორ გამოხატოთ სიტყვაში რა მოხდა? რა მოხდა და ღმერთთან დამიზნებული ადამიანი ღმერთს აცდა. და რო აცდები, დანაშაული ხარ, დავარტყი პენალი და ავაცილე კარს. აი ეს არის შოდვა. შეგცთი. ცთომილება გავაკეთე და ჩამეთვალა, როგორს დაავის წამოვე, წავახე. ხო, და გამოვარდი, დავარტყი და მიზანს ავაცილე. মিজানি কি কারებსiune შევარდნიყო. აი ესე დამიზნებული იყო რა ადამიი ღმერთთან. ვიდრე იქამდე სანამ ეს mizani არაცდა. და ერთ ჩვენი დღეს ეს დარტყმა სიტყველი დარტყმა ღმერთისკენ არ წავიდა და აცდენი სახით შემოვიდა და აცდენი ადამიანი ღმერთთან გამოуშვა. გამოуშვა დაპირებით დამელოდეთ. მოვა throro თქვენ ყველა ვინც აემ ესვენით ველოდება ჩემთან იქნებათ. შეესაბამისად რომ არ დაიწყებოდა ადამიანს ეს დაუტო ყველაფერი უთხრა და ადამი დაება ზეპირა ზეპირა თამას თავის თაობას ეთხანს იმიტომ იყო ცხოვრობდნენ ესენი ახლა 60 წელი რომ ეცხობდნენ დაიხოცებოდნენ დამთავრდა ამბავი 930 წელი ადამი ამას გადააგებდა ყველას უყვებოდა ადამი რა შემხვთა ედემის ბაღში და თან და თან დრო თავითარება ამის ლეგენდებად იქცა ეს ამიტომ არის სოფლეში შემორჩენილი წარმანზე ლეგენდები ყველა მითოლოგიაში ამისათავე ბიბლიარი. ასერო რელიგიები რო შეიძლება ეროვნული რაღაცა ნაციონალური ჩემო კარგებო ეს სატანურია. აიღა და აქ იდე ყველა ზეა. ახლა რომელი რელიგიური ციგნი არის ნათარმი სოფლიოს ყველა ენაზე. შეიძლება ხართო წელს რომელიმე ციგნი თვათ ხაგავადგი და იქნება ეს თუ რაცა სხვა ან ბუდიზმის ტრამა გადაერთი ამაც რო თარგმანი მოგაწოდოთ ვერ გაიგებთ იქ რა წერია არ სიუჟეტი არ წარმოიდება არაფერი არ არის ეს არის ფილოსოფიური ლიტერატურა რაღაცა უპიროვნო ღმერთზე ლაპარაკობს თამ ხატული ნაწერმოები და მოღებულია મહაბხარატა და ნამოიღეს ის ადგილი არჯუნა და ის რო არის კურუქშეტრას ველზე რო ხდება და ეს გამოყენებული ქნა სექტისტების და დაარქვენს ფხაგავადგედა და კომენტარები პრაპუパთან რაც გააკეთა საქართველოს ცელდებოდა ასე დაედო საფუძველი ახალ სექტას კრიშნაიზმი. კრიშნა კნიშნა ხარი ხარე რამა ხარე კრიშნა ხარი და ცეკვა თამაში დადიოდენ ამერიკაში. რა არის ეს? აი რისი მოცემია? რა? რაღაცა თან ფორმები, ტანსაცმელი, რა რატო უნდა ვიყოთ ხა კრიშნას მღავილით და რაღაცა საჭმელი და ვიკრიბებით. რა არის ეს? არა ქრისტიანობა ზ hẳn მაგარი არის. ქრისტე არაფერს არ გძალავს და მოცემულ სამყაროში თავისი წესებით ცხოვრობას იმითო აწესებს რომ naklebi tanjaa bkhondes am dasats'va dedaemitsaze qelas ro daejerebina zalien kargat tsaviduda chveni saqme vara khmerts meitsero amas ar daijerebs bevri da amito mari ro dedaemitsis daqva 100% ani realoba ikreme ert chveni ertqhes ese nagavid agrovebuli unda daiqves da akidan amogebuli is khalkhe vind kristes telitskhovrebit fikritats iqo ragatsa da me arvic randomenia moqolebuli adamitan me arvis khmer tsaisis alseni kit gatavlas azu ro autoa realoba ari ა თუ ეშ არ აღწამთ აღდგომა თუ ideia არის ეს რაღაცა სიმბოლო არის ეს არის რაღაცა სიკეთის სიმბოლო ეს და რაღაც მეტაფორა ამის მე არ მივიღებ აღდგომა czymთვის არის რეალ რეალ ზღადზე ზღად რეალობა ეს როგორცა მესამე თხეს აფтка ამიტომ გზა გაუხსნა რას ქრისტეში ყველა ადამიანი კുടდება და განახდება როგორც აი ესო შე სიკთელი განიცადა ყველა ცოდვილ ადამიანმა ვინც თავისი ცოდები აღიარა და გაატანა ნიშონ ბარაქ დროდა სივცას, როდესაც იბადები, აგიერებ შენ ცოდვილ ბუნებას, დაფიქრდები ციგ წაიგითხავ და განმარტყობდები და ო რაღაცა გულს გახსნი და დაილაპარაკებ. როგორც მაგალითად ძალიან зლიერი ემოცია შემოვიდა რაღაცა ხალის ემოცია სიმაზით გამოწეული და შენ აგალაპარაკა მુંჯი და ლექსი დაგაწერინა სატრფიალო. სიტყვა გათქმევინა თალის ლოცვა ხო შენ საყვარელ ადამიანს იმოქმედა შენზე და აგალაპარაკა აი ამარმეფე მაალაპარაკა რუსთაველი ბარათაშვილი და ასე შემდეგ ხო ასევე ჩემო კარგებო როდესაც ეს შემodis ეს სიყვარული შენში აგალაპარაკებს და ლოცვა მასქვია კავშირი გაგხმერთან რომელიც ჩვენ გვისმენს და ეხლა მეც წმენალ არ მქონდეს მე რა გამერთი მისმენს მე ვერ ვილაპარაკებ ვილაპარაკებ ბოდვერს აი ის ავიკიხე მოგიყვებით საკიფთულ ციგნებს და ანეკდოტებს აგალაპარაკებით და აი რაндай ხანია გაუჩერებლად ლაპარაკობ. იმიტომ რომ მე მწამს და მჯერა, რომ ღმერთი გვისმენს. იმიტომ ჩვენ შევიკრიბეთ არა გასართობად, არამედ ღმერთის ნების რაღაც გარკვეულიების გაგარათ. რაღაც მე წიაღშვლებს შესასვლელად და ასეთი ადამიანები ისმენენ ამ საუბარს. ჩემი ხვიდან კრეხელობა იქნება რომ დიდესი დრო დაყალო თქვენთან ურთიერთობაში, გართობაზე, რაღაცა სისულელეებზე. არა, თემებს მოვაქცეთ სულ კრისტალო მსოფლიოვაში და რაით მოტივათ მაინც ქრისტე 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 და ჰიმი სევერიანი წიწუვაც არის ყოს თუ საתამაშო. თუ საתამაშო, რატომ ოგონება ჩუნგი რევოლუციამდე, იმიტომ რომ არ ხონდა საתამაშო. ხოდა რატოა დგონება ჩუნგი სოფლიოში ადამიანები, იმიტომ რომ არ მივიღეთ იესო ქრისტე გამოცხადებით. თუმცა ვარ დარწმუნებული, ჩვენი სამყარო ეხლა რომ არის ეხლა, აი იმ გაგებით სწორი და ქრისტიანული რომელიც დაგვსააღმერთება, აი ამაზე არ შეიძლებაო თ რა. რო ეს სამყარო მიდის კატასტროფისკენ. და კატასტროფის ვერავინ ვერ ხედავს. არის გалبي ჰუმანიზმი, გалبي ზეიმი, გалبي მოჩვენებითი, ერგული სიყვარული ყველა. თითქოს ერთმანეთს ყულას გუყვარს ერთმანეთს. ეს ხოサブჭუტა კავშირი კავიაレც. და როგორც კი მოხდა კოლაფსი თურმე რაზიზღი ქონია ოსებს, ქართველების მხარდამ ქართველ ოსების მხარდამ აფხაზებს, მერე რუსულ აზი სიძულილია რუსულ ქართულ სივრცეში. რა სიყვარული იყო და სამხებიც გუყვარდა და აზერბაიჯანელებს გუყვარდა, აი ეს ელექსები იყო და იუცინოდით ერთმანეთს, ეს რა არის, აი მიხსენით. ასე რომ მოჩვენებითი სიყვარულიც არსებობს. ხო და ამას ამის უკან 사ტანა არა თქოს. რაღაცა წინა სახეებად იყო ეს რომის იმპერიაში, კომუნისტური იმაში. სუ წინა სახეებია და ვის წინა სახეები არის და ვისი და როდის მოხდება ნამდვილად ამის გლობალურად ამ წინა სახეების გაერთიანება და შეチェრება. ხო და აი ეს წელი 7 წლიანი პერიოდი 3 წელ짜 და ნახევარი რო ყველაფერი აე დაიწყო. აჰა, მოვიდა ალა ბედნერია მეტი არ არის ჩემი წერი ჩვენ ბედნერ პლანტაზე არ ცხოვრობთ და აი ესე დადგა ცხოვრება აი ესე მოაწყო დააჯერო ადამიანები რომ ბედნერი ხარ თან კიდე აი ესე აშკარა თეონები საბუთებიც დაუდე რომ აი ეს შენიngModelი ეს არის ეს არის ეს არის და ის არა არა ვერ ხედავს ამას ეწოდება გრუდა ბლუ ამას ეწოდება ბრამა გაიხსენეთ ფარისეულებზე როგორი იმით ამკოფსი ესოქრატე ხო ყურ ხარ ურები gak harke har har vargas misra thali gak da verxedav ay khel ay thala es hasaus khedav da ax izaghis verxedav lapara ki gesmis magram arigeb rautsnauria ra damiani eset saidunlebet ari motsuli ratom ari ro ademias ar esmis arunda gaivos da inakha ro ari ratsotskhla iesokriste lazare kho da inakha im khalkma da aes khalki izaghta jvarsatsvegeo და ადამიანს აქვს შეუძلي, აჰა. მ, არ ვიცი ხო. აი ეს გამოცანასავით არის ცი. ან თან კიდე კაენი ღმერთს ელაპარაკება, და მაინც აკეთებს ისულელს რა. რაბოცნაურია, უბნევ არ გააკეთო წინ გააფთხილა რა, გააფთხილა რომ აი ცოდვა კართან. თავი აცი არ იმას ახლა კართან ცოდვა, გააკეთა მოკლაცმა. ცნაურია რა. და ეგ ხო არის ყოხლა რაღაცა შაბჭოთა კავშირი შეაბადებული კაენი. ღმერთები პირველი აი ესენი იყო, ვინ-ვინ და ეს ოთხეული მაგრაი ცხრობდა ღმერთს, იმიტომ რომ ცხადებოდა რეალური. ციგნი კი აქ უნდა ბიბლია ამ ამողლებული კაენს. ეს ბიბლიის ჩანაწერები მოთავესება უკვე ლიტერატურული ფორმით. ეს არის მე-15 საუკუნე ძველი წერთა აღრიცხვა. მანამდე კიდე წერილობითი ფორმით არის ყველა ზეძველი იობის ციგნი, ეს არის 21 საუკუნე და მერე ეს ყველაფერი მოგרוב და რაც მოგרוב და აი დატანებული არის და ამიტომ ყველაზე ძველი თუ შეიძლება ითქვას ლიტერატურული ფორმით წიგნი ბიბლიაში არის თარიღი 21 საუკუნე იობის წიგნი და ქრონოლოგია ისეა გაწყვეტილი რომ სხვაイმაშია განყოფილებაში ჩართული თემის მიხედვით და სამყაროს წარმშობაზე იობის კი არ გველაპარაკებო უცნაური აგერ მოსეს ადღაც მერე 500 წლის მერე მოსესე უნდა ჩაწერე ა ისე დაწრულებით არის დაწერილი, თითქოს ამას მოსე უყურებდა. რითი ხელწვალებული და ციგნები ochonda ბიბლიოთეკაში დადიოდა, თან არ მეაქცეთ ყოთა უდაბნოში ხეტიალი ძрос ხდებეს ჩაწერა. თუ фараონის კარზე ეჩში შევალ რო ალბათ ციგნები აქ ჩაჭდა ბიბლიოთეკაში გადაწერა მანამდე წყარუების ზე დაყვნები და მოაწესრიგა და რაღაცა ناشრომი გამოაცხო. არა მეგობრებო, გამოცხადების ნიატაკზე და რამდენი არის ჩამონათვალი გენეალოგია. ხო დაწრულებით არის აღწერილი. ახერო თუ წმენდა არ მიიღებთ რომ სული წმინდა ავტორი 10 წელი რა აღზრია კითხვა. ამიტომ არ ეკითხულობს ქართული საზოგადოება ამას და თუ ეკითხულობს ზოგი აგდებული დამოკიდებლება და ყველაზე მეტად დაფასებული არის სამოდელო ინსტიტუტი, იმიტომ რომ ამას ხედავენ და უკვირს კიდევაც თუ რამე გამოიტანეს არა ადამიანურიიკიდან და მინტევებლები ვიყოთ რა. მოხდა მე მინტევებლები ვიყოთ რა. აყაჩაგი მოდელების კურთხევა არ გამიგია მე რა. და დღესაც ძალიან ბევრი ქართველი გونية რო შიოლაშვილი რომ არისო საქართველოს დაიქცევა. მე შევატრიალებ შიოლაშვილი რო არის საქართველოს იმიტომი ქცევა და დაიქცევა საქართველოს თუ ჯყვაზე არ მოვიდა და პრინციპულ პრინციპულად დაქცეული დაქცეულია. არცვიდაუთ მაგაზე, არ შეჩერებულა საქართველოსოდან გადინებ ადამიანებსა სამუშოსად გასტალბაიტერებად. ეგ არ შეჩერებულა ჯერ. უფრო და უფრო იზრდება. ვიდრე 10 წელს უკან. ეგ არ შეჩერდა ბიზნესად რომ მოვიდა. ბიზნესა მოსული იყო. რო გამოჩნდა ბიძინა მოსულიყო რომ გამოჩნდა ბიძინა. ეხლა დაიმალა. ბიძინა არის, ბიძინა არის, უჩინმაჩნეო سكudz დაიხურავს გაქრება, მოიხდის გამოჩდება. ბიძინა ი ბიძინა ფინანსები და სააკაშვილის რაცა მე ვაფინანსებდი ამ თქვენ. უბრალოდ გამოჩნდა მე, გამოვიდა. გამოვიდა, აიქ ფენომენში გამოვიდა რა, აი სატრანსცენდენტიდან შემოვიდა ფენომენში. მერ აბაბიძენა, ბიძிரம் გადაგვაჩინა, ბიძინა ეს არის, ბიძინა ის არის, ბიძინა, ასე ბიძინა ისე, ბიძინა ეს არის, ბიძინა ჭუენია. ბიძინა მისაშენა, ბიძინა მისაშენა. და ორი აღმშენებელი ყავს საქართველოს და ერთმანეთს პირველობას არ უთმობენ. აღმშენებელი სააკაშვილი და აღმშენებელი ბიძინა. და სააკაშვილის ამა საქართველოს აშენა, ნეტა რა აშენა? აი ეს სუცარიელი სიტყვებია. რა შენა კირკალაფატკე დარბოდა, კაფჩით ახა, კაფქერი თუ რითი დარბოდა, მე ვერ გავიგე. რითი დაფრეალებდა, ფრენავ იმის შეერქვა. იჭენავა წინ დაუკანდა და არმოდა თეთევისქმნები და არ დაუკლია არაფერი და რა ვიცი, ცფეხები აუცია, ყველა იხბარა და ეხლა ესეც ტყუილია რე? თლიანად გაიჯეჯილა. მეისი შეზღუდული ცხოვრება ფსიქიკა დაანადგურა და اخლაც როგორი სასაცილოდაც, იმიტომ კი არა რომ სცემენ ურტყამენ. ეგ რო არის ნეტა? სხვა პატიმრები იყოს ასე. და აფფინებენ თავზე, ციხეში ეგ არის კლინიკაში, ა მთელი სართული ამის ხელშია და ერთხელ და სამუდამოდ გაგვაგებინოთ, რა ჯდება ამის ეკ მონალობა რა. ბიუჯეტს რა უჯდება, სათუ ბიუჯეტიდან ფინანსდება. თუ კერძო, კერძო კლინიკაში უფასოთ ეს რატოა? ვინ ვიცეთი კიტომარა? იმიტომ რომ სხვა ქვეყნის მოქალაქეა, საქართველოს მოქალაქე არ არის. რატო ვახარჯავთ უცხო ქვეყნის მოქალაქეს ამდენ თანხას მაგ კლინიკაში? მე ამიხსნას ვინმე მესა რა. ამიხსენით ნო და ეს gautaeveli natsko tsuri da pirispirbats gulis amrevia. Televiziya 1 imidan mishase anusi dan laparakopsi, meure televiziya biznes imidan anusi dan. Da anusebshi ro katsi ikherba imas raunda mouusmino. Deya, kismet. Gaesvit chemi? I, i, rogora ra mesmes. Moges. Mogesalmevit. Asve mecs gibruneb salaps keteligulit. Kismeni ra. Ai eseti ki khodamy sves eha mashina ultreshi, ra zustad ro gitrat ro. ਉਹ ਲੋਕ ადამიანები როchitzit როგორიები არიან უკრა შეਖੁਮਾਨიზმის განਖੇਰਿਆ ხომ და ადამიანი რო სიტყვაზე სოფერਜੀ რო სწორობდა ਉਹ რა გაჭਿਰებული რომ არ ਖੁੰਦਾ ਵარჩინენი საშვალებო რო რაღაც კანათლებული უფლი იყო მოკრეტ ძალიან წვალობა შეიძლება რო სიტყვაზე და თან ਇਸੇ პერიოდში რო მაშინ როგორი თქვენ საਉਤផលმა ესე ბიბლია არ ყოფდა კარჩელები ნახოთ ესეთი ადამიანები ეს მერცაც სამდა უკ੍ਰਿਸტესიო იერი და وان ყოველ ფშმარა აი ცხოვრებაში შეიძლება რა საფამდაო რა როგორც აი ნამდვილად პრესტიჟანები როგორც უნდა ვიყო და ესე გარდაიცვალა და ეხა მე ადამიანი ამ პალტს უყურებდა რომ აი ესეთი ადამიანი რო ეხა სინამდვილეში რაღაც ესეთი ცხობის ესე კეთებამდეა ცხოვრებაში რატომ უნდა ქონდეს ესე ყვაზე ესეთი ნაპოლეონ როგორიც სიტყვაზე ლენიინს და სტალინს და ესეთ ადამიანებს ხო რა აი ამ კუთხედან ამშოიიეთ ყვა და ნე რა ვიცი, ესეთი პასუხი გავეცი ცოტა კი, რომ მოიცონა ოქეშტადრო. მე 100% თუ არა ადამიანს არ წમેნა, როგორც ესა მენუ პორა, ოქედან მე პირველი ყვარდო. შენს ნიმ ადამიანსაც მე ესეთი წમેნა, უა კონდა რო წესე რეალურად იუნის ხომ მე არ მიღო მე ხო? ნიმას რა ვიცი ან გამოშრიგული მეテ არიქნებოდა. Old the house of the town წუხდა და აი თქვენც რომithat რავენო სწორად გავეხვი პასუხი. ხოა, ბევრიცワს მაკითხებს, მარტო თქვენგან არიყოს, სადაც ჩვენ თვითსაც ადრე დაუშვიათ ძალიან ესეთი. ისე ცოტა გულუმწყინო კითხვა არის და ცოტა თვქათ რაღაც ესე. თვითონ სიცი უნდა ჩაგჭერან კითხვა არის ესეთი. მოდი, ციტრარი ესეთი საკითხები, რომელი საკითხებიც აბსტრაგირებული არის ჩვენგან. და ჯერ ერთი ადამიანმა სხვაზე კი არ ნაიღოს აქცენტი რომ რა ეშველება იმას. მოდი თქვათ ასე, ჯერ შენ რა გეშველება. საუბრის პროცესში არისო კითხვის, მაგალითად, შენ სხვის კითხواس, თავისიც არისო სხვის კითხواس პასუხს გაცემინებს. შემდედა გეტყვა რომ აეს შენ გაწუხებს ეგ პრობლემა. მე რა ვიცი ის კაცი როგორ იყო, რა იყო, რა ელოდებდა. ეს არის ილუსტრაცია. და ამ აბსტრაქტულ ილუსტრაციაზე რა პასუხი გაქვთ? კარგი, შევეცადოთ, გაიცემა თუ არა აბსტრაქტულ რაღაცა ილუსტრაციაზე მაგალითად პასუხი ბიბლიდან. და აი როგორი პასუხი შეიძლება მომgetNextა, ისეთი რომ არ დაგემწუხრებინა. არ დაგემწუხრებინა. ჯერ ერთი მართლაც იმ ეპოქაში, რომელ ეპოქის შვილიც იყო ისა და მართაც ცხოვრობდა ნორმალურად, არც გიტლერი ყოფილა და არც სტალინი, თუმცა გიტლერ და სტალინი ღმერთისნები თარიან განწესებული როგორც ამოკოდონოსორი და მაგაც სხვა მისია აქვს, რაღაცა ღმერთის პროექტიში ყველა ვივართ. ამ პროექტში ჩვენი როლი უნდა განსაზღვროთ ჩვენი მდგომარეობა. მართალია ბიბლია არისო, არაფელი არისო, მაგრამ თົმსა ხა როგორ არისო, დამალული იყო და რაღაცა შემონახული იყო. იყო, მე ვთქვა თუ იყო. ახალი ათქმემიც იყო ყველა ფერი, მაგრამ ესეთი ტირაჟირება არ იყო და არ იყო ამის აგიტირება და პროპაგანდირება. მაგრამ რიტუალები ხო არის. რიტუალების სახით ხო უნდა დაფიქრდეს ადამიანები, რომელ ქრისტესაც ამ თაყვანს ვინ არის ეს ქრისტე? ჯერ ერთი ხო უნდა თქვა ვინ არის ეს პიროვნება. მაგადად რო გავიგებ რაღაცა გარს და სახეს თუ არ ვიცი ვინ არის, იმავე წუთში მაინტერესებს ვინ არის ეს და ვეძებ თუ არი ინფორმაცია ამის შესახებ. აი გავიგე რაღაცა, ის პიროვნების გვარი და სახელი. აი ლაპარაკობს ერთი, ლაპარაკობს მეორე, მესამე, მეოთხე. და აი აეს მივიღე მე დაინტერესდი ამას, მე მეუახლოდე და გავიცნო, თუ მასე ინფორმაცია არის. შესაბამისად, ქრისტიანული რიტუალებით მე უნდა გავიგო, ვის ემსახურებიან ეს რიტუალები, ვინ არის ეს კაცი რა გააკეთა და ამ ძიებით მე მივიდა საერთო წერილთან. ан кითხвებს სვამს რომ აპონეთ ეს სიგნე და რა თქმა უნდა 1966 წელს საპატერ კომაც გამოსცა სიგნე ახალი არქმა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ძველი სინტაქსით მაგრამ გასაგები იყო ყველაფერი ასე რომ კომუნისტები უშვებენ ამ ციკს პირაში რვა იყო მცირე და ვიღაც ვიღაცებს ხონდა ეგრეკი ალარი მართლა ახლა რა არის ესე ასე დონეზე არ ყოფილა თავისი საქს ამას მაგრამ კონკრეტული კითხვის კონკრეტული პასუხი რა ეშველება იმ კაცს რომელიც არიწნობდა თქვა ბიბლია არ ხონდა და არ იდენდა ისეთი ცოდვებს როგორც აленმა და ლენმა ერთ ჯამში რატო უნდა მოვათავსო თეგა. ზან ისეთი კითხვა არის რაციონალური კითხვა. ჯერერთი მოდი ესეთი פסოხი თქვა შემდეგში ამას ესე פסოხი უთხრათ. ღმერთი არავის არ დატოევს იმ დგომარეობაში რომ ადამიანმა თქვა რომ მე არიცნობთ მე არ ვიცი გარდაცვლის პროცესში შეიძლება ადამიანმა აი როცა სანამ გარდაიცვლება ადამიანი რაღაცა წანები ხوარი ხო შეიძლება ღმერთი ამასთან მივიდეს როგორ მე არ ვიცი თუ მას არც ბიბლიაზე წარმოდგენა აქვს არც ახელი გაუგია როგორ არ გაითვალისინებს სამართლიანი ღმერთი ამას როგორ არ გაითვალისინებს მე ვარ უსუსური ხო და მე თუ ვარ დაყროვებულ ქვეყანაში ვარ კონსულზე და არაფერი თუ არ მსმენია შენს ახელ როგორ ვიცამო რომელიც არស្ვენია ღმერთო ჩენზე. აი ასეთ მდგომარეობაში ხوئცხადებოდა ბიბლიაში ძველ აღთქმაში ადამიანებს. ხო გამოიცხადა მოსეს. მოსეს ხო გამოიცხადა? ამოიცხადა დავალებაც მისცა. ასე რომ, ამით ვისარგებლო ქრისტე, რომელიც მოვიდა, გამოიສყიდა ჯვარზე ჩვენი ცოდვების უნებოთა, რომელიცა პირונებამ ეს იმის გამო რო ქვეყანა კرزალავდა. არც ეგენი იყო საენდერ, აღარაფერი. აი ესეთი ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ გარდაიცვალა გადაცვალებო ხوارს ისეთ რა პროცესი არის და რა წამებში ხდება და როდის ხდება ციკლი როდის ფიქსირდება კი სამეთვის თვალსაზრისით დაფიქსირდა ის მაგრამ ჩვენ ვიცით რა პროცესები მიდის და ღმერთს ხო ყველგან შეუძლია შეაღწიოს და შევიდეს მით უმეტეს ადამიანთან როგორ ფიქრობთ ბატოებს ღმერთი ასეთ ადამიანს ისეთ დონეზე რო ინფორმაცია არ მიაწოდოს მის შესახებ ხო და იმწუჩი თუ მიიღებს ეს გადარჩენელია თუ араდა დაუპულია ასე რომ ახანერცი ეს რა არ დატოებს ადამიანს რომ არ შეხვდეს აი აი ქვეყანაშიც მიუხედავთ იმისა რომ ციგნი არა აქვს მაგრამ როცა ციგნი გაქვს როცა ქვეყანაში ცხოვრობ რატო ხარ ზარმაცი რატომ არ გინდა უფრო ღრმად მომზებნო მოძებნო მე ხომ ციგნი მოძებნე მე საიდან დაიწყე გამიჭთა სურვილი ამ წიგნის მოძებნისა და მოძებნა. დავიდა სახში, მაგრამ ვერ გავიგე. ვერ გავიგე, ნიშნავ გადავედი, კიდევ მკითხულობ, კიდევ ეკითხები რაღაცებს, ხედავთ? ესე იგი, აი ეს სურვილი რო გამიჭთა, ეს გაძლიერდა, გაძლიერდა და გამიჭთა ეს ცოტა ისეთი სიტყვა, ვინ გააჩინა? გამერცხა. შესაბამისად, იმ მოხუცებულ ადამიანს, ამის კარგი ტიპი იყო, არ ფერცოდი არ გაუკეთებია. გარდა იმისა, რომ დაბადებიც ცოდვილი არის და ინფორმაცია არის ეს, რო გარდაიწულება, რა ეშველება ამეთ ადამიანს? vela jojochi tsava isadameni vents gmertidagmo ra dgomaroba sheidleba gmertis dagmoba gmertis dagmoba sheidleba tsignit gak ts'ovrebaši gmertze informatsia da gmob meore variantshi gmertid dagbe iset kritikul momentshi rotsa uqe midixar uqe tsukhotses gaqrarit da ik gmertis shemodis arvici rogon meverkheda almas da shen mashineobeli ara sadiqavia khakde ase ro gmerti mozodetubulia qela adameni galash gadaarchinos da arikneba sopfloši adameni რისაც ექნება იმის საშუალება თქმის რომ მე შენ არ გიცნობ. არ მენახი ხარ. გამორიცხულია. ასე რომ საიდუმლოთარი მოცული ის კარგი ადამიანი ღმერთი არ დატოებდა და დაფარულია ჩვენთვის როცა შეხვთა ამ პიროვნებას ღმერთი გარდაცოლების წინა პერიოდში. უკვე გონება როაკ უკვე ათიდან ჭირისუფალი რო უқуრებს რო ვითომ მოკვდა და ის ეთყოდა გამოეცხადებოდა და ის მე ვარ. მიღებ. აი რა გადაწყვეტებას მიიღებდა პიროვნება ის განაპირებებს მისი საბოლაო პერც ასე რომ პასუხი აქ არის ღმერთი არ tỏებს ადამიანს არავისთვისაც არ მივა სხვადასხვა ფორმით ამას იგნორირ კონდა ყურქვაყანაში იყო არავين არ უთხრა გადაწყველების დრო შეახლება რაღაც საგნებიდან და ელაპარაკება უраძღება უნდა გაამახვილო საგნებიდან მოვლენებიდან მე არ არ დაგანებებს თავს კარგი გაგები და საბოლაო ადაწვეტელებას იღებს და როცა შენ ეს დაგმე არ მიიღე, ხoare ადამიან არიღებენ. დაგანებებს თავს ძალით არ უნდა ვიყო. ასე რომ ვინც წავა იქითა ქვეყანაში, აი ახრო კაიტები იყო, ამ კაიტიპობით ღმერთზე არავის არ ა ამ სტანდარტებით არ უდგება. უბრალოდ საქმეებით გასამარტლდები შენ. აი საქმეები არის ქრისტიანები, როცა გამოხსნილი ხართ საქმეებით, შესაბამისი სატყვისი, ჯილდები ელოდება ადამიანს ეს ეწერია. ხო, თქვათ, ვინს რა სააკეთებდა? გადარჩენილი ყველა ვართ. ეხლა რო აკეთებს, ზოგი კარგ რაღაცას აკეთო, უბრალოდ რაღაცას. ზოგი უჩა, ყველა თავისი საქმებით მიიღებს შესაბამისი ჯილდოებს. ყველა ფეხბურთელია, მაგრამ ჯილდოებს იმსახურებს პირველი 2-3 მეული. პირველი ადგილი, მეორე ადგილი, მე-3 ადგილი. ესენი ჯილდოვდებიან. მაგრამ ყველა ფეხბურთელია. დანერჩენები გამიძრენ იქით ხო? ასე რომ ქრისტიანები გამიხილოთ სწორედ იმ პირველი მეორე საფეხურზე ჩემპიონები ხო ქრისტიანები მეტაფორები ხმაროთ. და საქმეებით არ მეკნება შური რომ მეორე ადგილზე გასული არ შურს პირველი ადგილისა, მაგალითს ვიძახი. ქრისტიანები ერთში ვარ ელა გათანაბრებული, გამოხსნილი ვართ ყველა ნეტარებაში ვართ. და ვინ რა საკეთებს და აკ იმის საზღაურს აგენაზღაურებ თუ გინდა მაგასაც არ არის პრობლემა. თავად არის ქრისტიანობაში გამოხსნილი, გადარჩენილი თუ ხარ თუ გამართლებული თუ ხარ? გამართლებული იმ შემთხვევაში მიიღებ თუ შენ ცოდვილ ბონებად ზღმერც გაატან და თუ არsad არ შეგყვედრე რა როგორ გავატანო ესა? როგორ ფიქრობ არ შეგყვედრე? არავის არ შეხდება. აღმართი რა იცი თორე შეხდებოდ? როგორ გამოცხადება შეიძლება აღმართს? რა სიზმარში არ ეცხადებოდა მამან და მამან ადამიანებს არაფთხილებდა. იოსები არ გააფთხილა სიზმარში? ადეთა წაიყვანეს შვილიო? არ გააფთხილა კიდე რომ მოიყვანეთ სოლათეგავო? და ხართ გამერთი როგორ მშოებს, გაიგებთ? მაგრამ ერთ რამემ ღარმათ დავიმახსოვროთ. არავის არ დატოებს გამერთი ისე რომ მან თქვას რომ მე შენგან არაფერ არ გამიგია და როგორ არ მიგიღებთ. ასე რომ ვინც ქრისტეს მიიღებს და რამ დრომორებაში როგორ რანერად ჩვენ არ ვიცით ის გადარჩენილი ვინც არ მიიღებს აუ აიცი શકે ძლი ამ ყვაიო კაცისტვის გეთქვა პასუხი და აღარ დამწუხრდებოდა ეს არ არის ლოგიკური ოპერაცია ეს მართლა ესეა ჩვენ რა ვიცით ის რამგדורებაში გადავით ამიტომ არეგებს ადამიანად 1000% თქვა რომ აიბუს სტალინი ჯოჯოხეთშია თქვა ჯოჯოხეთში წავაშიო ლაშვილი ჯერ საცხლები არიან მე რა ვიცი როგორ მოკდა კი საქმე მისი ჯოჯოხეთური იყო მაგრამ ღმერთ შეუძლია როგორც ის ავაზაკი ერთ ისეთ ავაზაკი ქა ნიზამაქცევარი ეს დეკლასირებული ადამიანი ეს პოლიტიკოსია აი ეს ერთ სამ საათში შეცვალა მისი ურთიერთობა ღმერთთან და ღმერთს მომთხამაღამ ჩემთან იქნებია აბატონო იქო გვერძე იყო რა მომთხა მისი მასი აი როგორ როგორ მიყვწა ეს ტიპი რა ამას არაფერი არ ჩაუდენია ჩვენ ვიშჯებით მომიხსენი რა ახე მონანიება გეუბნები ჭეშმარიტ და თამაღამ ჩემთან იქნება ეს მეიღო მეორე არ ასეთები მდგომარეობაში იქნება გარდაცვლის წინ სიმბოლო კანჯვის წין პიროვნებამ ნახე მიიღო იესო ქრისტე. დაავადებაც, სასიკპლოისაც ეს კანჯვის ბოლო აკორდი არის. სასაზღურო სიტუაციაში ღმერთი ადამიანს კიდე მიუახლოთა. მაგრამ ჩელვა თუ გაქვს შენ ამბიციური და ამიტომ ძალიან დიდი ალბათობით შიოლაშვლის თარიხალხი არ მიიღებს. ესენი ბრძენები არიან. მაგრამ არაფრით არ დატოებს მაგას და ამას ვისაც მეტი მეცავება მეც მოთხოვენ. ანუ ჩვენ არა გვაქვს მტკიცება იმისა რომ ვანტკიცოთ ეს ჯოჯოხიჩი წალა. შენ ჯოჯო, ჯერ ცოცხალია, ჯერ ახალი, შანსი აქვს. მე არა რომ ამა თელი ცხოვრება იმაიმუნა. შენ რა, აბოღმილი ხარ, იმან იმაიმუნა და მონანიების შემდეგაც ისი მისი და ჩემი ხედი ერთა იგივეა და ეს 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 უნდა მშურდეს მე. ნეტარებაში შური არის? პირიქით გვიხარია რომ ეს მოobrunda. სიოლაშვილი მოobrunda, სტალენი მოobrunda იქა. აი ახლა ღმერთო ამ ადამიანი ჭრიჭინაა ხადა. ახლა აქიჭრიჭინა და აი მაგას თავის მისია აქვს. მაგას თავის მე რამდენიც ლუნდება რამდენიც იქნება. ასე რომ სანამ ცოცხალი ადამიანი ყოლა საკ შანსი. მაგრამ ეს დამოკიდებულია შენ მიღებაზე. როგორ იქნება რა ღმერთები თავს არ დაანებებს არავის და პავლონამდე უნდა ყველა გადაარჩინოს. როგორ ახლა ჯვარზე გაეკრა და აღარ მოვიდეს ჩემთან რომ შესაძლებელია არ მაქვს არავين ინფორმაცია არ მომცა გამომაშტერეს გამალენჩეს თავისუფალი ნება მაქვს. მე ვიღო, არ მე ვიღო. ადრე ავაზაკო მე ვიღო. თეოლოგია კიდე დაჭირდა. ერთ რამე იყო, რომ მომიხსენიე რა, მე ვიღო. ხო, წეშმართა, ჩემთან იქნებიო. აი ეს ჩემო კარგიო, ამჟამდელი იმისათვის, ირა ბატონო, რომ აი ეს არ დავამწუხროთ ადამიანს. რაც უთხარი ჩემთვის გასაგებია და სწორია. აი რაც უთხარი, სწორია. მაგრამ როგორი ფორმით მივაწოდოთ ეს. ეს არის რადიკალური სისწორის სიმართლე. მაგრამ ამას ის ვერ გაიგებს და შეიძლება icit-ი არის დაგმოს ესეთი რამე თქვით. ჩვენ რამე თქვით, რომ დავაგმობინოთ მოსაუბრეს, უნდა შევაყაროთ. და ისეთნაირად უნდა გავაგებინოთ თელირიგი რაგაცები, რომ არჩევანი მას დაუტოვოთ და შანსი დაუტოვოთ ადამიანს. მე ხო არ ვეტყვი, icit-რა. ჯოჯოხეთში წახვალ. შენ რა იცი? მე შანსი გამართე მამემ მომცა და მე როგორ ვეტყვი ადამიანს იმის გამო რომ მამათ მავლობს ან კიდე რაღაცა ნარკomania მე უთხარი რომ შენ დაიგუპები თუ ასე ამაში მოკვდები ამ რუსმენით მოკვდები რასაცაკეთებ რა თქმა უნდა დაიგუპები ხო და ეს ახლა როდის მოხდება შენი ფერიცვალება მე რა ვიცი ეს შენ დაგმერთ მაიცეთ ანუ რა შეიძლება ადამიანს გავწიოთ აქედანვე აი სამბდოლებ ამროჩის ჯოჯახეთში წახვალ არმოენათლები ჯოჯახეთშია ეს ეს ესquelaფერი სატანულია სხვა რას მეტყვის ამასთან დაკავშირებით იქნება სხვა რაღაცა კიდე სხვა რაკურსით წარმოადგენოს ეს რაც მეტყვი ჩვენ ახლა რაც არ უნდა ჩვენ შევალამაზოთ ბიბლიარასაც მეულებო თუ ჩვენ მორწმუნე ქრისტიანები ვართ, აქედამ უნდა ამოვიდეთ და ეს კითხვა როცა ისმევა ხო, განსაკუთრებული царსულებ ზე და ადამიანი სოციალური ძეხარი ხო, ის აუცილებლად იადვილებს, ან უნდა დააღანაშაულოს უმრეთე არასამართლელობაში. აი ეს უნდა დავიჭირო ჩვენ თავારે და აუცილებლად ეს კითხვა უნდა მიმართოთ ისე ამ ადამიანისკენ და ამ ადამიანისკენ, რომ царსულზე რა მოუვიდა ამ ადამიან ჩვენ არ ვიცით. უერთდება ბიბლია გვეუბნება სასაზღვრო სიტუაციაზე რაც იყო აქ ლაპარაკი პირველი რაც ადამიანებმა არიციან მოდესწაც გიტელენის ხო ბუტანული ხო რომ არ შეიძლება არანაირად გაიგივება ესე იგი ჩვენ წარმოდგენაც არა გვაქვს აი ეს ბიბლიის ბუხლები მე რაც დავგვი წარმოდგენ არა გვაქვს მერティს გზები როგორ უყურეს მერティ და ადამიანის გზები და ადამიანური იმითი, რაც არ უნდა ჩვენ აუფსთ ადამიანს ხო, შეიძლება ამან ძალიან სული შედეგები გამოიღოს და რასაც ბიბლია ამოს, რაცა მოცემულია ხო და მაგის იქით აღარ საუბロス, ის აუცილებლადა ყოფილი იქნება. თუმცა, რომ კაცს არ იყოს. მაშინ აი ეს ჯონათან ედვარსი უწინა ადამიანები იყო, ხოლო შესაძაც ჯოჯოხეთზე ესეთი ცნობილი საეკითხა. იმიტომ რომ ადამიანები ესე წილობენ, ყავლებს დაიტოვებენ და აი ეს ეკლესიამ რა გააკეთა ზუსტად ამ פסוקზე, სამქონკაშის გადაცულებ ზე, მოდით მონაცხოვრ ის ხალხი ილოცეთ და ეკლესიას მიება მაგრამ ბიბლია ნამდვილად არ ამოს ამ იმეებზე თქაფტებზე ბიბლიამოს დღეს არის და დღეს უნდა იцамო არ იцам პარმიიჭეთ და მე რა ხდება ჩვენ არის აუცილებლად ჯოჯოხეთში წაცყვა ბიბლია ამას აღასტურებს ხო ამაზე არის მოკასახარება აქედან იყო მოტანილი კიდე მეमोरी ლალიმაჩრო მოიტანა იქიდან ბიდარი და მაზარესი და ეს ადამიანს აძლოს იმ წვენას. აი მაგალითად მე არ دویც მოვიტანე არცის პრობლემა რო ჩაატარა დეგუსტაცია ძალიან კარგი იყო და ზუსტად ისა აдекვატურია პავლებოციკუვით უпру აღმოს არის რა ქვია სატანასთან უკაცრავად გიტლერთან ვიდრე ღმერთთან. ისეთი ძმიდა არის ღმერთი და ისეთი ძმიდა ღმერთი არ გაიქარებს ადამიანს და შედარება გიტლერი ანალოგიური ადამიანი მოუნანებელი ადამიანი რაც არ უნდა ჩადებლი კონდეს თუ არ კონდეს ჩადენილი ხო და რაც შეიძლება იმ იმებს საფეხურები ჯოჯოხეთში წારે. ჯოჯოხეთში ნამდვილად წერია ბიბლია ამოს ამას მე არ ვიკონებ და მუხლებს შემიძლია კიდე დაგიდოთ რომ იქ არის საფეხურები. ასე რომ რესტრაი და არიქნებიან აი ესეც פסוקი არის. ჯუჯუხი ჯარის განსხვავებული. 64-ში არის, 64-ში საჩუქრები და ესეთი რაღაცეებია ლაბარატორიაში, 1000 ლუში ასევე ადამიანები ვინ რას იმას მიიღებენ. მაგრამ ჯუჯუხი ჯარის საფეხური, ყველა ერთნაირად არ დაიტანჯება. უმრავლესობა ორიან ყველა. აიქაც პასუხი მაგანზე, მაგრამ ისო მაგალითად ადამიანს ჩვენ იმასაც რომ ადამიანებს მაგ კითხოს, რომ წარმოძგენარად, ღმერთი როგორ უყურებს ადამიანს საერთოდ და იქ ხო ჩვენ რო უთხრათ მაგას და qalbi imedi miset. მეკური არანაერად არ იქნება. ხო სწორი, იმიტომ რომ ბიბლია რასაც კონკრეტულად გვემონება ჩვენ და რა შეიძლება არის აქცენტი გაკეთებული რომ ღმერთი არის ძალიან ძმი და თუ შენ ეს ღმერთი არ იცამე და არ მიიღე და იმან არ გამოისყიდეს, არ გაგიკარებს აბსოლუტურად. განაიმედებო რომ არ ხარ ადამიანი, არა ის ყოველ მოსიყვარულია, ყოველ ertguliა, ყოველ მადლიერია, მაგრამ იცლებო ამას მოწუნი ადამიანსაც ვისაც მას მიიღებს და იცამებს. და როგორ ხდება ეს რომათ წერილში აღწერილია, ვისაც არ გამოჩნდა მათ ახ ძალიან ბევრი ნიშნები. ეს ნიშნები მოდាត់ საქართველოს თავში ისწრას ადამიანებსაც, რომ მიიღოთ და სოციალური მერტი დაენახა გამსარყოში ამქმნილებაში. და მე როგორია, როგორია უცებ მოაძებნინო თავისას, აკაცი ყველა პარაგი დღეს არ არის ქვეყანა ისეთი, რომ სადაც არ იყოს ამაზე მისასვლელი. თუ დანახეთ, უსერიმანებს ყველგან არის ამაზე ნიშნები, რომ მიიყვიდეთ საცხაულობერთან და როგორმე მოძებნო, მაგრამ ეს ადამიანები კითხვას როსვავენ, ზუსტად იმᱤდან სვამენ, რომ მათ უნდათ რომ როგორი ტი დააგანაშაულოთ. ამიტომ მე არ ვცდილობ შენ აედო. კიდევ მე მითხრა, ყოველ ესეთი იმედი კონტექსზეც აღარაცადებდა. და აიხლა ამაში მოცდესაც ვიღაც ამბობს, ჩვენ პირველი შე როგორი ტი უნდა დაუწო და აუშეობა იმ ადამიანს ეხლა ეს შემორება, არ ეშემონება, ეს უკვე სხვა ისარი, რა თქმა უნდა სიყვარულით მას წვენით გააკეთეთ და არანაირი რისი, მაგრამ ის რო ადამიეს დაუტოვდა შასი, იმასაც რა სასაც ეკლესია აკეთებს, ხო? და გუგეშინა გადაშუნდა, მოდი შენ ეხლა ეკლესიაში მომდებ, ილოცე, მოიტანე საერთოდ აკსაჩუქრები, რაღაცები, ჩვენ დაგვეხმორე და აუშეობა იმასაც მიეტევა, ხო? აი ესეთი გამოსავალი ნახე მაგათ ну ჩვენ ახლა ისეთი რაღაცა რომელსაც რა ეხლა аппаратი ხო ეს მე მგონი ცოტათი ის იქნება რა კეთ რაღაცა არა ადამიანისთვის იმედიც ნცავა ახლა ჩვენ არაფერი არ დააქეთო ისედა მე лай აგონიაში რომ ვიქნები მერე გამოგეცხადებოდა ის აბაზა აგონიაში არ იყო ის რულჭუაზე იყო აგონიაში რომ ის ადამიანი იქ რა ხდება ჩვენ არ ვიცით ეს მე ნუ და უрал პროблеმის ეს რაც კიდე აქვს რე მე მოსთან თა ყვ შეიძლება ა რეზო მე ვიტყოდი ორ შეტყვა თუ შეიძლება ემა მოგესალმები მარკოზი მოგესალმებით ყველას. თვითონ თემა და ვინ საერთოდ როგორ მედის? ეს არის პატერა, საბერტის პეროგატივა. რაវិញ? არ ეცის ზუსტად. თუცა ადამიანებია, სადა როგორ მედის? და რა თქო, ესეთადერთი ადამიანი, რომელიც ჩვენ ვიცით, რაი ნაბილად, ნაბილად პოტო ჯოჯოხი, ეს არის იუდა ისკარიეი, ხო? იუდაზე ახაზე დაწერები, აი დამერჩენე, ცოტა რთული თემაა. გეთახხვები 100%-იანად, ესაა იმას რომ მერტი მოצאლია, მას დიდი ყოველას მიცეს, იმის შანსი, რომ გადარჩეს. აი თუნდაც აი ნოეს დროს, ოდესაც გამზადებდა წარმარ და 120 წელი აშენებდა ნოა თურჩები კიდोपას. და 140 წელი მან ეს იგი მოუწოდა ხალხowiდანი. აი ხაც აი იმაში სიბნელეში ყოველთვის მიცა ყოველას იმის შანსი, რომ გადარჩენილიყო. მოצאლია მერტი ай думат за авазакис ორი ავაზაკი რომელიც გააკეთა სუფლის გვერდზე ხო ის ყველასთვის მოყვა როგორც ავაზაკი ეს რა დაწერილი იყო ჩვენ დღეს აღგეწოდინებოდა რომ ის მოყვა როგორც ავაზაკი და წავიდა ჯოჯოხეთში ხო თვითონ ისიც იძახის რომ ჩვენ ვიმსახურებთ იმას რაზეც ვისჯერებთ ესე იგი იმის იმ ცხოვრებამ და იმსახურა ის საშელი რომელიც წვარზე გაყვა რო მე ყველაზე ესეთი საშენელ საჯერები თქვა რომ იმპერია მაგრამ აი ბოლოს თუ შეხდება, მيسي გამოსkelijkeვა. იგი უფალზე უნდა, კარავინ არ გიცი ჩვენ, არავინ არ იცი გვერდზე მიცდგან. თიმა თვითაც ის მოყვდა როგორ დაავაზაგე, მაგრამ აი ბოლოს ამში ხდება მيسي გამოსkelijkeვა. იგი ღებულობს უფალს და იგი უფალი ი захисно მიჩენ იქნება პირველი, რომელიც შეხვალდეს ჩემპიონატს 100-100-ს უშენ. მაგრამ ეს მიგონიშნებს იმოზე ქუჩას ვეთახმები არ შეიძლება როგორ ჩვენ ენთუზიაში, მაგრამ ეს არის სიფტილისცი საძрого რანაირად ხდება გამოსყიდვა შეიძლებაა გამოსყიდვა მე მგონია შეიძლება და ეს ფარდს კარგა ჭანს იმავოზაკის მაგალითზე მაგრამ თანახმობა რემეზორო მე ზივიზია შეგონდეს მაგრამ ის რომ რომელი თ სამართლიანია და ყველა ადამიანს მიცეს გადაჭერდეს გამოსყიდვის საშუალებას ამასეც დასრულებული მიტომ მას იმ ტрос როდესაც კავ მე როკი და ნოას ტрос როცა მერხმა გამოიხედა და 24 საათი იყო ბოროტება აი იქაც კი ამდენი ხანი რო მეხმა მიცა საშუალება რომ გამოიშედა ეს ადამიანი აზეობლე ორი ისე თქუთ მითხდა მეყარე ზო ამ საკითხთან დაკავშირებით გეთილი მართლა მარკოზისაც შეგვეხმენა ხო ბატონო რეჟო დიახ უცოდ კიდევ ვიტყოდი ერთ რაღაცას და მე რავი შეხდოს როცა არ გეკნევა საშველებო მე რო ისაუბროთ. აი ვერ გავაგებინე ადამიანებს რომ საქმებით გადარჩენა არის შეუძლებელი. აი ზაღ რა რაღაც მუსულმანურად უყურებენ რომ თუ ჩვენ აქ кай რაღაცებს ხałוקეთებს, იქ მერე მეთი ამ საქმეების მიხედვით მოგყედავს და დაგვიფასებს. მე ვეუბნები ესე რომ ერთ წვენ 100% იანი რო ქრისტიალი შენი უფალი და იქენა გამიმნარე მე მისი სახენის განხილადibilitობა უნდა აგეთებინათ კეთესად, როგორც და არემიტო შეხალ გაიგეთ. I must verify get me the might chair და უფრო საკნებს უკეთეს გაგეთებინათ ეს არის მარტო საკმარისი და აი თქვენ მე როცა ისაუბრეთ ამაზე მიჩანაცეს მერე ალბათ დაგუგინეოს და გაუგელავნი ამ ადამიანს. თორე აი თქვენ ნერვს მიშნე ხოლმე რა, იმიტომ რომ აი როან დააჯამიეს, გაგებ ამართოს როები, გასაგებია თქვენ airliner-ს, აუ და გაგებ, ნერვს მიშლი ხოლმე რა და რა ზო. აი ხა გ बोलो ისარი რომ მაგ ჩანაცეს მერე გაუგზავნი როცა ისაუბრეთ. მალეა. კეთილია. ხო ახლა გაგება ესეთი რამეა მეც მქონია მსკავს შეჭრები ყველა საყავსი ცი გაგება ცოტა რთული რამეა მოდი ასეთი მასილუსტრაციას შემოგთავაზებთ ახლა ცოტახანს დავაყოვნებთ მაგალითად პიროვნება მიცის კარგად ბიბლია და არის თანამედროვე ფოლიოში თანამედროვეა ავიღოთ ორი პიროვნება ისტორიული ერთი გარდაცვლი ვერნორ მაგი და მომქმეტი ინგლისურ სიყვწეში ჯონ მაგარტური ეს ორივე ადამიანი თუ გინდათ მე სამეთს გარდაცვლი დოზერიც ნახდენთ აი ხო, ჩემ განწყობას გეტყვით ამ სამ ადამიანთან. ხო, ასე პირადად ესე კი არ ვიცნობ, როგორც ვთქვა, აი შეხება ხელს ვიცნობ და უსწრებლად. აი, როგორც თქვენ დაუსწრებლად გიცნოთ და საუბრობთ ასე, ხო? და პირადად თქვენ სივრცეში არ მომყოფები. აი, მე ამაზეც მიფიქრია, თუ ფიქრობთ, ახლა ასაკი ხელს მიწყობს ამისთვის, მე არავარ ახლა დიდი რომ ეს ჰორმონები თაზრუნებს, მოხიბლული იყოს სამ პარუს რაღაცა matérit. matérit ვერ ამერ გამაუწებს უკვე იმ სტადიაში მე ვეთი. აი, გუნგურიlever ძალიან ა საკიც ხელს უწყობს ამას. ხო, თან უფრო მეტი რაციონალიზმი და მეტი ის შემოგვდის ასაკთან ერთად და ეგ არის გასაღები. აი როუსმენ ახლა ამაც ციგნებს კარგად უცნობ, ხადაგებს ყველაფერს. თითქმის თუ ზეპირათარა მაგრად ვიცი. ეგ არის რამე ისეთი რომ მაკარტურის ან ციგნები ყველაფერი მიყრია სახში. აი თითქმის ყველაფერი. ხო, აი თელი თელი კომენტარები ახალი აქვს მე და ეს ინფორმაციისა. ჩემთვისაც თქვი ესეთი რამე. საკმარის იქნება განა რომ შენ მწochondელი ხარ ბიბლიისა? და ჯერ კარგად ხარ. ციცოცხლე, აი ფერხორცი გააკ, მედი ხარ, მომიხარ. პატივდებული ხარ, ასგეკ რავენ, ხალხი ყავს, თელამა. კარგი, აი сахар, საგნის კარგი მასწერული. არ ხდება, არ ხდება რაღაცა გადახება ერეტიკულის აციკთანmembership-ში ვიצאხარ. membership-შია თქვათ მაგი და membership-შია جون მაგარტური. ნუ ხედავთ იმის სა, რომ შენ კარგი ეს ახალ დიპლომიცა გააკ, რომ ასაებელი сахар, არ გადაውხვი ამას. მაინც ძგება საკითხი ასე. შენ გჯერა ის არასაცასწავლი? აი ეს ყველა თეთოლ ადამიანს, მტრის ხში მეც დამິດგებ ეგ იმ სასაზღრო სიტუაციაში ყოფნის დროს და არ ჩემს საბოლოო არ ჩემს ვაკეთებ გარდაცვალებამდე მანშენ. თორე არ მარა მასავლებელი ვარ. მაშინ შესულა ყველა ქრისტიანი მასავლებელი სამოთხეში. აა სახوار უқуრების ამერტი. ეს როგორც აკითხვა საიდუმლოებეთარი მოცული. ერთადერთი იუდა მახლავიც. სხვა დანარჩენი ჩვენ არ ვიცეთ. მერე აი ამ ცხოვებაში უნდა მეიღო სათანადო სანამ ციцоცხლი აქ აი ამ ცხოვებაში და ეხლა იმ მაგალითს ესე იგი რო უსმენდი ორივეს უყურე rato დავაყენე უფრო რო rato შეიძლება შეეხო ჩემი ჩემი უფრო მაგის ლექციებს რა გააკეთა ამაგეთყვით ერთ-ერთი თავის გამოცვლაში პირატულ გამოცვლაში მან თქვა ესეთ რამე რომ ხშირად დადიოდა მომაკვდა ადამიანებთან ახსარების მისალება საავადყოფოებში რამეში აი ამ ძიმედაავადებულთან და და ერთვენე დღეს რაs წარმოვიდგენდიო რომ იგივე მდგომარეობაში მე აღმოჩნდებოდიო ერთვენე დღეს სამედიცინო დიაგნოზი დაუსვეს თავის ტვინის სიმსივნე აი ეს ისე იმოქმედა ამ კაცზე სულ ყველაფერი დამავიწყდაო არავის გაკარება არ მიდოდაო ალატაში მარტო დავრჩი და დაბრუნდი კედლისკენ აღარავინ აღარ მიდოდა და და თელი ქული თაი აი აი ტიროთა წარმოიდგინე კაც თეოლოგი კაცი რა ცხრევლები ჩამოდის და გულიდან გახსნადა ლაპარაკობს და რაღაცნაირად ღმერთს თხოვს რა ნებას რაღაც და თუ ეს რაღაცა გაუხანძლებ სიცოცხレス აუცილებლად ეს შეცვლის ურთერთობას ღმერთთან და მოხდა სასწაული და თავად სამედიცინო მევიც გაუკუ რებელი იყო იყვნენ რომ შემდგომი ანალიზის მერე ეს შეჭერდა რა ეს პროცესი და მას მე 25 წელი იწოცხლა და მიცემული პიროვა რაც ამან ღმერთს უთხრა, პირწმინდა ჩიასრულა. ეკლესიას თავი დაანება, გადაიჭდა რადიოში და გულწრფელი აღხსარებების გამარტებები მოხცა. მისი საუბარი არის აღხსარებები. აი ჩემი ლექციების საუბარიც არის აღხსარება. მე ეს მე საუბრობ. ეს ხო არ არის თეოლოგიური განსწავლულობა. აი ეს კაცი გულწრფელი იყო. JSON-maker-uri kargi masszavlebelia, magra magasats da udgheba egdroda, tu mashin miigebs, aga nakhed magi, kho iqo masszavlebeli, magra miigeba magisi nandvilat moxta mashin, rotsa ayes simsimeles tan shekhvedra movida, siklisitsotskhles tan da roitsoda informatsia, mashin daghsna guli gultsplobisakenda is aghtkhamatseiasroda, khutsliyani bibliuri gasageb jogis enaze, inglisuri sazogadevichlis bavshitsro gaigebsise თავის ახსარება ჩაურთო. აი ეს კაცი შემთხვეში მისადებიარ. აი როგორც უბრгун წფელი არის. და დანერჩენები მაგრა გადმოცემენ ციქს. განსწავლულები არიან აი ხალხი პასუხრასა. ეს შემოწნება იმ სასაზღრო სიტუაციაში, როგორც მაგი აღმოჩნდა. ასე რომ არ ვიცით, რო განმარტობდა მაკარტური საკუთარ თავთან, სჯერა ეგ რასაც ლაპარაკობს. ერთია რომ ერასაც ლაპარაკობს. ეს სწორია, მაგრამ თუ მჯერა მე ესა. ხო ვიცით რომ საგნის მასშტაბლებები, ლაპარაკობენ საგანს ეგარად გადმოცემენ, მაგრამ რო დაუსვა კითხვა თუ ჯერა ლაპარაკობ. აა ეს უკერძმენა? მად რა ხდება, არ ვიცით. ასე რომ ყოველს დაუდგება სა და ვერც ერთი ადამიანი ვერ დაანაშაულებს ღმერთს რომ მე შეიძლება არიცნოთიო. ასე რომ ვერც იმ ადამიანებს ევითყეთ რომ ასებელია და ეს ამოთხეშე შევა. ბიბლიაიცის. ხო, მაგრამ ჯერ შეხვდა? დაუდეგ საკიფი შეიძლება ერთობა, კარგი მასშტაბები არის. ცხოვრების პიროვნები აქვს ასეთი ბაბუა, мама, განათლება, ყველაფერი და აი ეს ყველაფერი სწორად გადმოცემს წიგში ჩაწერილ ამ წნებებს. მაგრამ გულში რა ხდება ჩვენ ხო არ ვიცით. მან უნდა იცოდეს. და აი სწორედ გულთან შეხვედრა, მაგ იმ სამათყოფოში სამათყოფოში მოხтина. راس წარმოვიდგენდიო რომ მე მანამდე მე გონა შევიკვდებოდაო აი ესეთი გულწრფელი ადამიანები საერთოდ მას ამარჩევს. აი ეს პერჟენი იყო ასეთი. ეს იყო მ khảდაგებელი ახსარება, თან ახსარება ლაით მოტივად რო გაზდებს. აი ახსარ როგორც ახსარება აქვს, თქვათ ავგუსტინეს. მაგრამ ის ლიტერატურული ფორმაში იყო, როგორც ლიტერატურა ისជា შემოსული, მაგრამ რა ხتبهუდა მის გულში? ეს მარტო მომთმეც. ასე რომ rato ვიძახე არკ, მაგრამ რა ის რომ ბიბლია იცი კარგად. ეს არ არის მიღებული თო კაკ, ასაც ლაპარაკი. და ყველას დაუდგება ეგ მომენტი. და ამიტომ არ ეგები ის ჩვენ ადამიანს მკაცრად უთხრათ რაღაცები. ერთია რომ თუ არ მიიღე იესო ქრისტეს გადარჩენილი რა. ეგ დამტვილი არის. აგი გინდა შეწუხდები, რამე შეწუხდები. ა უკვე აქედან აღარ არის თვას ويمშვიდებთ ერთ-ერთი პოსტი წავიკითხე ესეთი 10 წლის გადარჩენილობა მას ერთი პიროვნება იხსენებს, ამაჩემი 10 წელი შეცულა რაც გადაიცवला და მართო უხსენი თუ რამე ჩაუდენია რაღაცა და სიສული გაანათლე. 10 წელი გარდაიცვალა და აქედან ეს ლოცვა, ეს ლოცვა არა ქრისტიანული არის. გარდაცულიათ ამენ ლოცვა გამორიცხული. ამასა ეკლესიაა ეკეთებს. ეს მართმადებლური უკვე ის არის რაღაც ასკოლკები თუ შეიძლება ნახხროები. ამ სიცოცხლეში უნდა მეყო. აი ახლა როცა გესმის, აი ამ წუთში ახლა. აი ახლა ამ წუთში, აი ეგრე წერია. და რა მოხდება იქით, რა მოუვა იმას მე რა ვიცი. ანტო ყველაზე კაი თქማሪ არ ვიცი. რატგონია ყველაფერი ვიცით. დაფარულში შესვლა მიკსალ აღმერთმა, მაგრამ რაც ვიცით, ეს არის რომ აი აქ უნდა მიიღო სანამ ცოცხალი ხარ. სანამ ცოცხალი ხარ მიიღე და არ არსებობს ორი ინფორმაცია დამალული იყოს ამის შესახებ. არა თუნდაც აი მოვლენა ვარსკვლავიცაა, როგორღმერთი არ როგორ არის, რომ ღმერთი როარი. და თუნდაც ამის დაფიქრებაც ხომ მიგვიყავს იქამდე განაღაც ახალი რელიგიის ფუძემდებელი იქნება. ხო და ასე რომელთა წელიش ეს არის განმარტებული და თქვენს ვერ დასმული კითხვის როგორც საქმეებით ვერ დავაჯერებთ ვერავის და საქმეებით დღესაც ძალიან ბევრი კატეგებს ამ საქმეებით გადარჩენა თუ აშკარად არ იzxian ასე გამოვლენდება კათოლიციზმის სახით საგმარისია მოენათლო საგმარისია ინდულა მიხვიდა ახსარება ჩააბარო ვიღაცაკაც ბუტკაში ეს საქმეებით გადარჩენა და რომელთა წერილი და გალატთა წელი სწორედ ამის ხილება არის და վერ გავაგებინებს შენი მაგას თუ ამას არ უნდა გაიგოს რომ წაიკითხოს და აღარ მიუთითოთ ესა და ეს ტექსტი გავაგებინოთ გავაგებინოთ არა ჩვენ ინტერპრეტაციებით არამედ ტექსტის მოchosenებითი ბუნდოვანება ცოტა ვაჩვენოთ რომ თვითონ დაენახოს ეს პარალელებით და აღარც საფრთო წელი მეუნება რომ საქმებით ვერან ვერ გადარჩება საქმები კარგი როგორც თქვენ აღნიშნეთ წორი იყო რომ აემ წმენით გადარჩენილი მერე საქმეები აკეთე კარგი უნდა გააკეთო ღმერთის გასადიდება არა შენი გასადიდება ეგ წორია აი ეს ახლა პრობლემა არის, ეს ახლوبهც როგორ გავაგებინო კამათის ფეროში და პირველ ეტაპზე მე მგონი მე კი ვერ გავაგებინებ, ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენი წმენით, არ შეერყოს მათ ჩვენი წვენა და მე როცა მოისმენს ეგ სული წმენდა მაინც იმშაებს მათზე. ესე იგი, მეც ხო სმენელებთან ვარ, ისე სმენელებთან არ უსმენენ. ამიტომ არ ვილაპარაკო? მე მისერ წმენა მაქვს რომ ა ეს სიტყვები ხომ იმის თუ გულიდან წამო სული არის ესა და საფრთო ნებით არის სიტყვები ამას ღმერთი მიყვება და შენ გული შეცვლის მე კი არ შეცვლი მე კი არ ვცვლი ამას ის სიტყვა სწორად როცა ჩემი გულიდან გამოდის გამიგე შეცვლის ესე იგი თუ მე არ შემცვალა ამ პიროვნებამ და მე ილუზიაში ვარ რო ა ესე ვარ ვიტ აი მე ნაიდან მასებელ არ მაგარი ტიპი ვარ იმის გამო ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს ამასე სწორედ იმ სასაზრო სიტუაციაში მე ვიღებ როგორც მაგი მეიღო. ამიტომ ყველა შემოწმება. შემოწმება მასშტაბებელი ქრისტიანიც, ყველა ქრისტიანიც ბოლოს წუთებში. აიქ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეგ ანაპიროებს ადმოხდება. ბოლოს არჩევას ახლა გონება დაკარგული twinaryuli ადამიანი ჩვენი ხრიდან არის, რა რა უნდა გავაგებინოთ, ხო? გონება დაკარგა. მანამდე რატო არ მიიღესა? მაგრამ მე მაინც თავს ვიკავებ, რომ გონება დაკარგულიც მეხედა, მაგრამ მე რა ვიცი ის იქ რა ხდება. ჯერსუნთქავს მე ვხედავ, რომ ჩემთან კომუნიკაცია არა აქვს, მაგრამ ფიზიოლოგიურად გაგებთ ის ცოცხალია. ხო და იქ რა ხდება, მე ვერ შევალ. ამიტომ ღმერთხო შეუძლია შეselectedValue ისაც მე არ შემიძლია. ამიტომ დატოევს ღმერთი ასეთ ადამიანს, რომ ბოლო იმაში კიდე, აა, ან გაუადვილოს ეს ტკივილი, ტანჯვა, გადაიტანოს და აკმე მერეს და მერე რაღაცებს უთხრას. ეს ჩემთან აღარ არის კომუნიკაციაში, ვხედავ, რომ გონება დაკარგა. მაგრამ ცოცხალია. ხო აიქ რა ხდება არ ვიცით ხო იცით ესეთი ესენიც არის ბროშურები რომ კლინიკური სიკლიან გამოდა მე ტუნელში გავედი წე სინათლევ ნახე გვირაბში რაღაც გაប្រები სიცულელი ეგა ხო აიქ მართლა რაღაცაში ყავა რომ შემოხედე ყველაფერი დაივიწყებულია წაშლილია არ შეიძლება გიქ ინფორმაცია გამოიტანო იმიტომ რომ უკვე ოკულტიზმია ეგ უკვე მისტიციზმია სატანის სფეროში ხარ უკვე ხო და რო სატანაც ხო ჩალიჩობს შემოვიდეს, რაღაცა შეგაწუხოს, ტივი გიჩურჩულოს, სატანა არეჩურჩულებოდ და იესო ქრისტეს ის არმოშორებია ბოლოს სული სამოსლამდე. იქნება დავაცხნებინო, იქნება ამ სიმწარემ ხელი ჩააკრევინოს დაგმოს. არა, გამოიმარჯო აღსრულდა. და მართლაც განწირული ადამიანების თავყრილობა იყო, მღავილი rato ნიმატოა ღმერთო. აი, სწორედ ესე მოკდება ადამიანი, რომელიც ღმერთს თვითონ ტოვებს და აბრალებს rato ნიმატოა. შენტონ მეატოვე გამერტი არაფერი არ გააკეთა მაგისტვის. ისე ვწtildelობ რომ საქმეებით გადადრჩენა, საქმეების გაიგივებული არ წმენასთან, ნაკი გამყოფელთან დადიხარ. კაცო, ეს ადამიანია ჯერერთი სტატუსირებული მღვდელი, შენ ქრისტესთან უნდა მიხვიდე. თუ ქრისტეს გასწავლის ეგეც კარგია და ახლა მღვდელთან განსხვავებით ის პროტესტანტები, ვინც სახთო წელს ასწავლიან, უпро წინ დგანან, იმიტომ რომ ის არ ვიცი მე როგორი ღმერთთან მიმართებაში, მაგრამ რონახე რომ ბიბლიას კარგად მასწავლის, მე მოვედი ამ წინის მოსასმენად. და შენ რა ურთიერთობა გქონდა მერთან? მე ჩემი განსაკითხავი არ არის. და რო ვნახე რომ цიგენი კარგად დაასავლე და მასავლებელი ხარ, ჩემში ამ цიგანმა შენი მეშვეობით დამაკრა ეს სიტყვა, გადმოვიდა ჩაითესა. ჩემში აღორძინება მოახтина და ეხლა შენ თუ არა ხარ აღორძინებული და მე რო აღორძინდი და ამა შენ મતყობ შეიძლება გაოცდე. და შენთვისაც იმოქმედოს ამან. ასე რომ ერთია, კარგად გადმოცემა საგნის და მეორეა, ესაგარი მე რო გადმომეცი შენში თუ არის ეს სიტყვა. ეს მე არ ვიცი. ახლა მგდლებზეც დავაყენებ ახლა ჯონ მაკარტურსაც ყველასაც მაგრამ როდესაც ჯონ მაკარტურს უსმენ მე და მაგის აი მაგი უფრო გურწფელი არის აი გურწფელობს ხო მაგარია შეცდომას არც ერთი არ უშვებს თქვა ზან ისუяти გამონაკლისი ნიუანსირებული რაღაცა ისეთ რო ერეტიკული არაფერი არ არის ამ ადამიანში ანუ სამი წამით წიგნებიც არის და გადაგებიც არის ხო და ყველა ენაზე თვითონ ეს მაგისის ლექციები ბიბლიური ლექსები და რუსულ ენაზეც არის თქვენ წარმოიდგენი თურქულ ენაზეც اومყული სამი ვარიანტი არის ქართულად არაფელი არ არის აკა საქართველოს საერთოდ ბძენია და ემიტომ ხო და აიცეთ როგორი როუსメდე რა რა გურწფელოთ ლაპარაკობს აი მაგალითად მე მშიშარა კაცი ვარ იძახი სისტები აი თვით პროგრეს ჩაჯდო მის მეシია აი გურწფელობა რა მართლაც ღმერთის გარი შე ყველა მეშიშარა და ნუ ვაშკაცობთ აი ეს არის ახსარება ლექცია ახსარება ბიბლიურ რეлекციებში თავისი პიროვნული აღსარებები. გასდევს ლაით მოტივაத். ხო და ეს პირადათ მე არ შემჩნენია ჯონ მაკარტურისგან. და საინტერესოა, ოჯახის როლი არის. და მე რა მერტი ის რომ თეოლოგი არის და ქრისტიანი არის და სწორი ციგნების და ბიბლია გვაღემინებს ხელში, ამაზე არ წვიდავთ. მაგრამ როგორია მის გულში მე რახნა, როგორი გავიგო მე სა ხოდა იცრასაც გაიმცემს ამას უსმენ. მეც ის კითხულობ, ხელ შემიწყობს. თურმე ისეთი არის უკვე როცა მე უკვე წინ წავედი ამ თითოეული თვენთაგანი და მე რაღაცა შეცტომა დამიჭირეთ, ეს მე მეტყვით კიდევაც და თوار წაგეჩხვებებით გავასწორებ. მაგალითად ბიბლიურ რაღაცა 1-2 მუხლი შეცტომა ჯორ მაგარტურთან არის და 10 თილოს ამის გამოსწორებას. მაგალითად მე 6-ს თავი დაბადების წიგნი. რომ გადახედეს ღთის შვილებმა რაა يا რაგაც კაინესაც ამ რა ლამაზები არიან და შევიდნენ ქორწინებაში ღვთის შულები მათ ანგელოზებთან აყავს მოსხენებული جون მაკარტურს და იმეორებს კალამიცები ეს არაბიბლიურია მაგი ამას არიმეორებს ამიტომ ამ ორიდან მე ნახეთ მე რატო გადავიხარე მაგის მხარეს იმიტომ რომ მეც რო წავიdevkitხა ესე გავიკე გონებაში ესე უფრო დაλαგ და პარალელებს და თან ქრისტეს დავესესხე ქრისტემ თქვა რომ ანგელოზები აქ როწინდებიან რატო შემოვა სულიერი ანგელოზი ადამიანის შეხურში და განაყოფერებას მოხდენს ხალთან. რატო არ მესმის? რატო მოვიდა ექსეჩტომა, თქვა ჯონ მაკარტო, საიდან არის? ეს უკვე სხვა საკითხია. თვითონაც პასუხი ამაზე, მაგრამ იგი ერეტიკული ხო არ არის ამ აბა, ყოველფერში? ესეთი ეგ ინტერპრეტაცია არ ამარტო მაგის, უამრავ აზრი ორათარია განაყოფილი ამ საკითხთან. ამიტომ 2000 როა ბიბლიდან და ბიბლია ტექსტი, ახლა მე როგორ როგორ დავწებ ბიბლიას? ახლა არჩევანს მე ვაკეთებ. განა ა პიროვნებები მაგებინებს ამას ან მაკარტურიანის ტექსტს ახლა მე მე მინდა მე მე გავაკეთო დასკვნა დასკვნა გავაკეთე დასკვნის შედეგად ნახეთ გადავხედე და დასკვნა მე რაც გავაკეთე იმ ბანაკში აღმოჩნდა ძალიან ბევრი მაგიც და მაკარტური არ აღმოჩნდა იმ ბანაკში მაგი მე დამაჯერა მე აი ეს კიდე როგორ ხდება მე არ ვიცი ხოდა მე რომ უფრო და უფრო გაფართოვდა ესა და ბიბლიური ტექსტისquela პარალელებით რატო Habs-ის კითხვართ, ხატო მოვიდა ამკაც ესეთი შეცდომა. და სიტყვა სიტყვით იმეორებს რუსულ სიტზეში კალამიცები. იმტომ რომ ის კონსპექტებით არის. ის დაამთავრა და იმტომ. რატო ვერ გავიგე? ან რატო უნდა გაგიუotide რეგულ. უпро სწორი არ არის ის ის რომ ღმერთთან მორწმუნე ადამიანები შედიოდენ ურწმუნო ადამიანებთან კონტაქტში. ლამაზები იყვნენ ეს ურწმუნო ხალები. მორწმუნე ხვთის შვილი, არის მორწმუნე. რა თქმა უნდა ანგელოზი ანგელოზი რათ უნდა მიწერი ხალი არმე ეს რაღაცა მითოლოგია არის ეს ბერძნულიივიდან ხო და აი ახაცანს რომ ჩვენ ადამიანები ვართ და პავლეს ექშეცტომა არ მოვა იმიტომ რომ ძალიანაც sulit zemindis განსჯვალული არის მისი წერილები და ეს არის მოთავსებული და არა ვთქვათ იმ ხალხის სახარებები რომლებიც მოსკოლები იყვნენ მაგრამ არა კანონიკურია თომა პეტრე და ასე შემდეგ ესენი არ შევიდა ხმელს მარატო გააკეთე ترى آدمس აქვს زدმეტი სიყვალვის გამეშეწომა და უშواس زدმეტი პირונების სიყვალვის გამა დაბეროს რაღაცა უნებლიე შეწონებები როარი ეს მოსის ადამიან სიყვალვით როგორც მაგალითად زدმეტად მიყარშ შვილი და ისეთ რამები ალكيد რაც არის ეს ჭუიანია ეს არის ყველაფერი შობერცხო ეჩვენება რომ თავისი შვილი ყველაფერსი გენიოსია რაღაც ერთი ნიჭია აქვს მაგრამ ეგ ალბერე ეს სიყვალვით არის გამოწეული ანდენად ქრისტე შეიძლება ისე უყარდეს ადამიანებს წალებს რომ აწინგნებს რო კითხულობს რაღაც რაღაცეები დატვირთა რაღაცეები და რაღაცები შევიდა აი ეს თუნებაა ძალიან ძლიერი ხო და ეს თვითონ და შეამოწმოს ამან ერთ ჩენი ერთ დღეს დაეგრო მოა ეგ პერიოდი მოხუცებულობა მოდის ეგ პერიოდი მაინტერესებს შენ რასაც ასწავლე რაღაც შენ თუ გიჯერა და თუ არ მიიღებ ამას შენვე იმის გამო რომ ამის მასშტაბები იყავი 60 დღეში მაგიტონი არ შეხვალ თო არ გჯერა გამომსყიდველი გამომსყიდველი რომ თუ არ აღიარებ იმას რომ 100 პროცენტეანი წოდვილი ხარ და არაფერი არ შეიძლება ღმერთის გარაშე და არ შეიძლება შემოგეპაროს ამბიცია რომ ძაცკი კრავს ყველა ძალიან ცუდენ ვა ძალიან ძლიერი კაცს გაქებენ და მიჯერეთ იგი რაც წუნება ამიტომ ყოველთვის შენ უნდა როშაში არ გაბედოთ მაქებარი ადამიანები გულგრილად მოვისმინოთ აი გულგრილად ერთმა კომენტარი დაწერა, აი ესეთი ფილოსოფიური სერი მე არ მომისმენია და თქვენ გენაცვალეთ თუ იყვი საკრდა ეს ახლა არის გონიათ მე მოვიხიბლებ ამით ეს არის ეთიკა, ძილობა და ვისი შეთაბეჭილებაა? არა ვარ მე ყოველის მწოდნე შევეკამათე და უსწრევლად მე რომ მომისმენე კომენტარი ჩემთან არა ვარ მე ესეთი აი დახე გავთებნე სატანამ შემოიტანა. მე რომ ადამიანი სიამაუნებს რო აქებენ ჯაუკვიდით მაგას რაც მეტი გაქებს ეს სატანიდან არის. ის ძილობა დიანდა შენ არის ციвина ხარ მე არ ვიცი ახლა მე ყოვლისმცოდნე ვარ თუ არა. იმაც რა იმი შეખება რა თმენდა. ჩვენ ხო ვიცით ვინა ვართ? სადაც ჩვენი სუსტი ადგილები რა ამ ადამიანებილები ვართ. ფერად მე და შენ შეખება. ვაშკაცი ვარ ისევ. მე არ ვიცი რა წარმოადგენენ? და თუ არ ვიცი შავადარი ჩემი საქმე. ამიტომ აეთ კრაიმისა რო ეს წენი აჭყიანია და ხიფათიარი მეგობრო აი ირგული ხალხი გახويهა ყેલા ხელს გართმევს. რა მაგარი ხარ, რაჭყიანი ხარ. გამიგა ორი რო გამოხტება და შეგაგინებს. წორედ ამაზე დავაფიქროს. ეს ხომ ერთგვარად ამბიციის, გარკვეულად თუ ხვარო გესროლეს, იმიტომ რომ ის ღმერთი გიგზავნეს. ასე რომ ნეგატიური კომენტარები ღმერთიდან არის დაშეული. რომ ნამეტანი არ გამაყdte. გამაყება არ შეგვიძლია? არ გამაყდა சாலომონი. ვინ არ გამაყებულა ძველი პერსონაჟებიდან? აბა მითხარით. არ იყო პავლე თავის დროზე ამაყი? ა ამიდიო და ქრისტიან დედა უნდა უტიროთ ღმერთ საქმებს აკეთებდა. ეს ხომ ღმერთ საქმებს აკეთებდა თავი ჭკუით. და გამერცება რატომ დემნეო რა შოკი მე მეო აი დემნი კი არა მგონია ქენგამсахურები რატომ დემნე აეხლა გაჩვენებ რა და აი დენა პავლეს დაუწღესაა აჯოხვა ჩაკოლვა ყველაფერი ერთად რა ამიტომ თქმა იმისა ვინ როგორი იქნება რა ჩვენ ამაზე სხვებს და თავი შევიკავოთ და საკითხი ესე შემოატრიალოთ ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ რასაც ვაкхаდაგებთ ეს თუ გესმის და გაშინაგანებული თუ არი და მეסי შესაძწაა ნაყოფები თუ არის ნაყოფებით ჩვენ თავს ვიმეცრებთ. ტესტი ეგ არის. ჩემი წმენის ტესტი არის ჩემი ნაყოფები. აზროვნებაში, პრაქტიკულ ცხოვრებაში, მე პიროვნებაში ვარ თუ არა ამბიციური? აა გაბღენცილი, მე ყველაფერი შემეძლეა. მეიცი რა, მე ვარ ჭყენი, მე უნდა ვიყო შენადგილზე. აა, რამდენად თავლდალი ხარ? თავლდალი ქრისტიანობის ერთ-ერთი ატრიბუტი კიდე თავლდაბობა არის. რომ ყველას გაუტანაბრებ თავს. არ უყვ럽 ადამიანს, აი მანდამენც მძიდარია რო 2 კილოგრამით უფრო რო უფრო უფრო შენ უფრო მეტად აფქვებს სიყავს მისას. აი მას ყველა შეუძლია ეს დაიჭiros. ჩეულებრივი ადამიანთან ურთიერთობაში დაიჭერ თქვენ მენახართ. აი ვიღაცა მე კუჩის ყიფთან შენ იმასთან და გულით ლაპარაკობ. იმას რასაც შენ აუდიტორიაში ფაქტ პროფესორთან ლაპარაკობ. და ამ მეტიპები ვიცი მინას დაგელაპარაკება. გამორიცხულია. აი დავიჯერე რომ მე რომ მე მე მიკავშირდებიან ადამიანებს სულ იცით როგორი ხალხი მიკავშირდება სრულიად აი აი როგორ გითხრათ რა გულო ყილოები უცოდინარები გაუნათლებლები თელიცხ აქ საკითხებში და მართაც რო გაწუხებენ მაგრამ არავის არ დამალულვალ რა რო ნახავ რომ ამერიკა ვიღაც ამ რაღაც არ ვიცი რა კავშირი აქვს ჩემთან რაღაცა თავის წარმოადგენები აი მე რომ ნახე რომ ამერიკა და არ ვიყავი შეწუხდი და მე მოეწუჩი დაურეკე 2 საათი აი სიგნით ეს ვერ ვოისვენენ რა არ დამალულوار. მე მაინტერესებს, როცა ვინმე დაურეკავს რომელიმე არემალებიან. ესენი კარგი ქრისტიანებია, ღმ დლები. ღმ დლები არემალებიან. გიგანაზი არემალებატებს, აიც მაიცარა, სხვა იქ მოდი, სხვა. ესე იგი, ამით შემოწდავ რომ ესენი ამბიციურები არიან. აიც ახლა ყველას თავი გაუყადრო, წადია კიდე იმას აი. ჩაეწერე. აი როგორც კაბინეტი ჩაეწერე რა, რაუნდა ხელი ჩამოგართვე ახლა, ვინchem ფეხები ხარ. რაუნდა შეგຂვდე. ამიტომ პოლიტიკურ სიტუაციაში რომ აგირჩია დემოკრატიული არჩევნებით ადამიანებმა და განწესებული ხარ კვირაში სამჯერ ყველა ადამიანუდა მიიღო ეს იქნება სულელი აი დაბალიდონეს მოუსმინე რა და მისით კივილი გულთან მეიტანე და პარლამენტში აი ეს კივილი დადე რატო იმალებიან? დეპუტატები ხო იმალებიან? აი შეამაყის გამო აგომებს აკვა გაავიტა დამკაცი და წავიტა. Всё, ტელეფონზე დამთავრდა. და არ მითხრათ რომ ალეკო ელისაშვილის ტელეფონი ნებისმიერ შეეძლო დაურიგოს. გასწოთ რა ويرჩება იმ ყალო, ჩემი ტელეფონი არ გამოირთვება. ისე რა უთხარი მაგას რა. ეს რა არიჩნობს ადამიანებს. იცით რა ძნელია ყელასთან კონტაქტი? იცით რა ძნელია ადამიანი გელაპარაკება არაფერი როარ და როარ შეესიმნა. იცით რა ძნელია რო ადამიანს ვერ აგი. შენ ახარ თუ და თისკი არაა. იმიტომ რომ შენ ახარ მომંદემებული ამას გააკებინო. შენ იღურები ყველანაირ, შენ ცდილობ ათასნაირი ფორმები მოძებნო, რაღაცნაირად ყველა აი იტრელო შენი განათლებით რაღაცა ფორმას მოძებნო, იქნება ან კუთხიდან. ესე იგი დაინტერესებული ხარ იმან გაიგოს. ესე იგი ამ პკისებროის გეყვარს. იმას ფეხებსზე კიდი ხარ. აი მას ოხედავ, მიუხედავთ ამის არეშები. ესეყარული არ არის. ესე იგი რომ ძალადობას ხმარო. და ესენი როგორ არიან, იცი? აა აგერ რო ჩავიდრე ამერიკაში ჩვენი წარმომადგენლები ოჯახის ლევანი და მისი მაუღალი ჩავიდნენ და ვუხაროთათ რომ მაკარტოს ნახავდა ისე წამოვიდნენ ეს კაცი ვერ ნახეს. უნდათ რაღაცა მისულ ახლოს. ვერა, ის გავიდა უკანა კარებიდან წავიდა. მეუბნები ამას რა პრობლემაა ჩამოსული ხარ რო ასქვია დაღლილია. რას ქვია დაღლილია? უნდა დაიხალო აბა მარა როგორ შეხონგინო და ჩახვე და ვერ ნახე. ვერ ნახე, რაღაც არის ხო ამაში, რომ დაესრო იმას, მაგრამ ვერ მივიდა იმასთან, რომ რაღაც ან რაღაც ორი სიტყვაეთქვა ან რაღაც. თუ ის ხوارამოუღებდა. ან ამან მორიდებული კაცი არის და ალბათი, მაგრამ მე პირადად ეს ამბავი ჩემ თავზე გამომიტანე. მე და მე ესე მოიქცეოდი. ხმერתו არ ჩამადე ეგეთი რამე რა, რომ ვიღაცა წინასწარ მეტყველი საერთო ფილა, რაიცოდა რომ იბან ერთი ქართული კაცი რომელიც აი დაუსლმა ტიცნოს რაღაცა დაემთხვა და აღმოჩდა ამერიკაში შენს ეკლესია შემოვიდა და რატო არ დაუში რო ასეთი ადამიანი ერთი ხუთი წთითა მოაინც იყავი გავიდა წავიდა და ამ ნივნები და ისენი დაბლოკეს და გამარტლებოდა აღლილი არ ვერ გამარტლებ. არც არც დამშცი მაგრამ რა ვიცი მე რო ეს ურათები დაუდგება წინ აი იმკაც ხუნდოთა შენი ნახვა მართალია ის კი არც დაწევლის არაფერი მაგრამ მაინც სადღაც ჩაგწდება სიმიცი მინდა რა რაღაცა შეხედარა. აი მაგალითად, ჩემთან შეხედარა, უნდა ვიღათაც, ჩა გადაგებას ისმენს რაღაც და მე მეუცე ფუკანაკარებიდან წავიდა და დავითესე რა. რა და იმავე წუთში, მოიცა, ვინ არის ახლები არინ ვინმე? ვინ არის ახალი ვიკითხე, ვინ მოვიდა? ვინ არის სტუმარი? საიდან ახალ, როგორ ახალ? და მე და მასთან შევთ ხუთი წუთი. რა და არ შეიძლება? ეს მაგალითი მოიცა საყვედური სახით არ გვაპარაკოთ. ფაქტი ისაა, გაანალიზება მოვახდინე და რთულია რა, ადამიანი რთულია. მთავარი ის არის, შენ ამათույიმ სიტუაციაში როგორ მოიქცე. ადველია სხვისი კრიტიკა. ადველია გამოდიხარ, იცი რა, ჩემი ტელეფონი ღია ყველასთვის, ისე რა გითხარი მე შენ. არიცნო ადამიანებს. შენ არ ახარ იმ დონეზე რომ ყველას მოусმინო გულით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია. ქრისტეს გარშემო გააკეთე. და მე თვითონ ეს გაუნათლებელ ადამიანს, იმის შეგონებებს მოусმენ? უციგნური ადამიანები რო გარიგებენ ჯყვას შეიძლება მოსვენო ხო ماشي ხარ ადამიანი რა asemali ikhar ragatsa cheg gigzavnis adamiani რა უნდა მე ორი სიტყვა მე რა გაუთიშე წადი რა პრობლემაა რა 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 თუთაშქიას განზოგადება მოახთინე აღარავის აღარ დაвихმარები თუთაშქიამ რო თქვა იმიტომ რომ რო მეხმარობდი ყველაფერი მოედამიტირეს ეხლა აღარავის აღარ მიხმარები რაღაცა თუთაშქიას ის არის ხო იქით غاديდან აქეთთან გადმოსვლი ვიღაცამ გაგიტეხა და ამიტომ განაზოგადესა და ო ყველა ისეთია, ესე არ არის ჩემო კარგო. მაშინ ქრიステრატუარი მალებოდა. იესო რატუარემალებოდა ადამიანებს, ვინმე საიმალა. არ ყველა გასა ჰაერზე, აი სულ სულ ყველა დაზერდა, აი აი 15-20000 კაცი რომ დაზერდა. ყველა პროფესორი იყო. ჰა? ეი, იყო გაუნათლებლები, წხეიბრები, გაუბედურებლები. ზოგი საჭმელის გოლისთვის დაზერდა, მაგრამ არავის არ ოქეა, ცად დაით ესეთ აკიდან. მაინც დააპურა ყველა რა. თან სასაულიცაც შენა. kada kebis mere mosheuli katsi tsodva she tsoda da daapura 15 20000 katsi ikremo da baxvian khalianat tsarmidgenat dromso qitkhulot mashen magalitebi da ragats akidan aviqot ragai ikidan ro da erku ekhla profesori khare ragats khare mere mera mere mera ek shentvis ari kargi აsetCო შეამაყე არის ადამიანში და შეამაყე მელავარია ჯერ უტვინო ადამიანი არის ამაყი და წარმოიდგინე რაოდენ გასაოული ადამიანი რომ შეtildestas შეtilde შეამაყეში და მაღლდები უკვე ეს ინტელექტუალურად უკვე 10 მეტრა ხარ 20 50 მეტრა ხარ და 100 მეტრიდან დაბლა შეიძლება თოიჩუნებ ადამიანები იმასთან თავს როგორ დაიყატრებ რა როგორ შეიძლება დააელაპარაკო მაიც რა ბიზნეს როგორ შეიძლება ყველა შეხვდეს ეს garedan არის ეს olimpos-ითიდან ეს გეკნება თის გეკნევა და აი ესა წავით ხოდა რა აქვს ხალს აგენ ეტყობა. გაიხსენეთ რეფსი ძახთა. აი არაფერი არ შესრულებულდა რასაც ძახთა. მიუხვდეთ ამისა, მისი ანუსიდან მოলাপარაკი ადამიანები აპარავებენ მაგის ანუსსა და მის ყველაფერს რა. აუჩთები. კეთილი, დაქშორდებით, ყველას დიდი მადლობა და აბა თქვენიც ღმერთი იყოს ჩვენი.